დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობის საქმე ინდილის ეთერს ტელეპიროლზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ვიწყებთ ხუთშაბათს დილიდან. ევროკავშირში ექსპორტი 22.1%-ით გაიზარდა და ესეთში 28.3%-ით საქსტატის ინფორმაციით 2019 წლის იანვარ-მაისში საქართველოდან ევროკავშირის ქვეყნებში განხორციელდა 360 მილიონ 900.000 დოლარის ექსპორტი, რაც 22.1%-ით მეტია წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე და ქვეყნის მთლიანი ექსპორტის 24.6%-ს იკავებს. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის მხარდაჭერით სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშემწყობი ახალი პროექტი იწყება. ამ პროექტის ბიუჯეტი 2 მილიონი ევროა და ავსტრიის თანამშრომლობა განვითარების მიერ არის დაფინანსებული. დასრულებულ მშენებლობაში შენობა ნაგებობების ექსპლუატაციაში მიღების გარეშე მოქალაქეები ვერ შესახვდებიან. ახალი საკანონმდებლო ინიციატივით 2009 წელს გაუქმებული ნორმა აღდგება. თბილისის მერია საქართველოს პარლამენტს მიმართავს და სამშენებლო სამუშაოების დროს დარღვევებისას ჯარიმებს ამკაცრებს. სამშენებლო სექტორს მშენებლობის პროცესში კანონდარღვევის შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დაეკისრება რიგ შემთხვევაში. კვარტალური სტატისტიკით სამშენებლო სექტორმა 10%-მდე კლება აჩვენა, 9.6% არის სამშენებლო სექტორის კლება, 3.8% სამთო მოპოვებითი მრეწველობის კლების პროცენტული მაჩვენებელი არის და 3.1% სოფლის მეურნეობის კლების ტენდენცია იყო. თბილისში გზების რეაბილიტაციის სამუშაოები გეოგრაფიას აფართოვებს. დედაქალაქის მერია მტკვრის მარჯვენა სანაპიროს 700 მეტრიანი მონაკვეთი გზის საფარის მოწესრიგებას დღეიდან იწყებს. საგზაო სამუშაოები გალაქტიონის ხიდიდან ლაგუნა ვერესთან არსებულ პანდუსამდე განხორციელდება. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ლიკვიდაციის პროცესი რთულდება. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის 2018 წლის 5 აპრილის ბრძანებაში შესული ცვლილებების მიხედვით მიკროსაფინანსოების ლიკვიდაციის პროცესი ვერ დასრულდება, თუ არსებობს მიმდინარე სასამართლო საქმეები. აქამდე მიკროსაფინანსო ორგანიზაციის ლიკვიდაციის წესში ეს ჩანაწერი არ არსებობდა. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით სახელმწიფო ქონების პრივატიზების ელექტრონული სერვისი მომავალი წლის პირველ ნახევარში დაინერგება. ამ წლის 5 თვეში სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ პრივატიზებული სახელმწიფო ქონების ღირებულება 35.9 მილიონ ლარამდეა, რაც გასული წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს დაახლოებით 2-ჯერ ჩამორჩება. ბათუმის იბონდის კორპორატიული ობლიგაციების კონგრესის მასპინძელი იყო, სადაც იბონდსმა გალტენ ტაგარტი 2019 წლის საუკეთესო საინვესტიციო ბანკად დაასახელა. აზიის განვითარების ბანკის Asia Bond მონიტორის ბოლო პუბლიკაციის მიხედვით კი ადგილობრივ ვალუტაში გამოშვებული ობლიგაციის ბაზრები განვითარება და აღმოსავლეთ აზიაში 2019 წლის პირველი კვარტლის განმავლობაში სავაჭრო კონფლიქტების და გლობალური ზრდის შენელების მიუხედავად გაფართოებას განაგრძობდა. შეერთებული შტატების კონგრესის ფინანსური სამსახურის კომიტეტის თავმჯდომარემ კომპანია Facebook-ს თხოვა, რომ გადადოს მისი კრიპტოვალუტის ლიბრას გამოშვება იმ დრომდე, ვიდრე კანონმდებლები და მარეგულირებლები შესაბამის შემოწმებებს არ დაასრულებენ. როგორც ცნობილია, Facebook-ი ლიბრას გამოშვებას 2020 წლისთვის გეგმავს. რუსეთის უსაფრთხოების ფედერალურმა სამსახურმა წარმოშობით ქართველი ბიზნესმენის დავით იაკობაშვილის მუზეუმში ჩხრეკა ჩაატარა. რუსული მედიის ინფორმაციით, მოსკოვში მდებარე მუზეუმ სობრანიაში შემოწმება კორუფციული საქმის ძიების ფარგლებში ჩატარდა, რომლის ფიგურანტებიც ამ ეტაპზე არ სახელდება. როიტერის ინფორმაციით, ევროკავშირის სასამართლოს გადაწყვეტილებით კომპანია Adidas სამზოლიან სავაჭრო ნიშანზე ექსკლუზივი ჩამოერთვა.
მშვიდობისა, აგროსექტორის განვითარების 2 მილიონი ევროს პროექტი უნდა დაიწყოს. აი ასეთი ამბებით უნდა დავიწყოთ ჩვენ საქმიანი დილა. დეტალებშიც გაგარკვევთ, გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის მხარდაჭერით სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშემწყობი ახალი პროექტი იქნება და მისი ბიუჯეტი 2 მილიონ ევროს შეადგენს. დაფინანსება კი ავსტრიის თანამშრომლობა განვითარების მხრიდან არის განსაზღვრული. პროექტი მიზნად საქართველოში სოფლის განვითარების პოლიტიკის შემუშავებას, ღირებულებათა ჯაჭვის გაუმჯობესებას, ბუნებრივი რესურსების მდგრად გამოყენებასა და გარემოსთან თავსებადი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკის განვითარებას ისახავს. დაგეგმილი არის როგორც ფერმერთა საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრების გაძლიერება, ასევე კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში ფერმერებისათვის სასოფლო-სამეურნეო გრანტების გაცემაც. ამ გრანტების გაცემის საპილოტო მუნიციპალიტეტებად კი რაჭარე, ჩხუბნისა და ქვემო სვანეთის რეგიონში ონისა და ცაგერის, ხოლო შიდა ქართლის რეგიონში ხაშურისა და გორის მუნიციპალიტეტებია შერჩეული. პროექტი ჯამში 4 წლიანი იქნება და ის გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციასთან ერთად ავსტრიის თანამშრომლობის განვითარების ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდება. ეს კი ძალიან კარგია, მაგრამ სწორედ ხარჯვა გვიჭირს ფაქტია, რამდენი მილიონი და რამდენი პროექტია სოფლის მეურნეობაში ამ წლებში განხორციელებული და შედეგები როგორი გვაქვს, ამას დავითვლით და ახლა ვიგეთყვით შედეგებზე. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა სოფლის მეურნეობის სექტორის შესახებ 2018 წლის სტატისტიკური მონაცემები განაახლა და ამ ოფიციალური რიცხვების მიხედვით გასული წლის განმავლობაში სოფლის მეურნეობის და თევზჭერის დარგში პროდუქციის მთლიანი გამოშვების მოცულობა 4 მილიარდ ლარს შეადგენდა. აქედან 1,8 მილიონი იყო მემცენარეობაზე, 2 მილიარდი მეცხოველეობაზე, 200 მილიონი ლარი კი სასოფლო სამეურნეო მომსახურებაზე. მთლიანობაში სექტორის ზომამ გასულ წელს საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის მხოლოდ 7,7% შეადგინა, რაც გასული წლების მინიმალურ მაჩვენებელს წარმოადგენს. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით 2017 წელთან შედარებით ცალკეული მიმართულებებით გაზრდილი წარმოების მიუხედავად სოფლის მეურნეობის სექტორის მთლიანი გამოშვება წლიდან წლამდე მაინც ზრდით დიდად არ გამოირჩეოდა. მოდით მივყვეთ ახლა დეტალურად და სექტორულად. შოთა ტყეშელაშვილმა BMG-ის მკითხველისათვის ძალიან კარგი ინფოგრაფიკები მოამზადა და კონკრეტული რიცხვები სწრაფ საუბარში თუ გამოგრჩათ, დაზუსტებად ჩვენს ვებგვერდზე შეგიძლიათ. დავიწყოთ ბოსტნეულის წარმოებით. 2018 წლის მონაცემებით ჯამში საქართველოში 142,200 ტონა ბოსტნეული მოვიყვანეთ და ეს მონაცემი გასული წლის შედეგებთან შედარებით არის 16,000 ტონით მეტი. აღამატება 2016 წლის მონაცემსაც, თუმცა ბევრად ჩამოუვარდება 2015 და 2014 წლების პროდუქტიულობის მაჩვენებელს. კარტოფილის წარმოებაში უცვლელია ტენდენცია, რომლის მიხედვითაც გასული წლის მონაცემის გაუმჯობესება დაფიქსირდა, თუმცა 2016 წელს 259,000 ტონა მოსავლის მაჩვენებელს 2018 მაინც ვერ დაეწია. ზრდა იყო ხორბლის წარმოებაშიც 2018 წელს 107,100 ტონა ხორბალი მოვიყვანეთ საქართველოს ტერიტორიაზე. და ეს წინა წლის მოსავალს აღემატებოდა, მაგრამ ბევრად ჩამოუვარდებოდა 2015 და 2016 წლების მოსავლიანობას. ანალოგიურია ტენდენცია სიმინდის წარმოებაშიც. თუ მაგალითად გასული წლის განმავლობაში 194,200 ტონა სიმინდია საქართველოს ტერიტორიაზე მოყვანილი, რაც თითქმის 52,000 ტონით მეტია ვიდრე მიმის წინა წელს, ანუ 2017-ში, სამაგიეროდ ჩამორჩება 2016 წლის მოსავლის ჯამუროდენობას. ყურძნის მოსავლიანობით გასული წელი ნამდვილად რეკორდული იყო. 2016 და 2017 წლების შედარებით კლების შემდეგ შარშან 259,900 ტონა მოსავალი მივიღეთ. კლება ციტრუსის მოსავლიანობაშიც, თუმცა თხილის წარმოებისგან განსხვავებით აქ სტატისტიკა შედარებით მერყევი იყო. თხილის შემთხვევაში 2018 წელს ბოლო 5 წლის მინიმუმი იყო წარმოებული ჯამში 17,000 ტონა შეადგენდა. 2018 წელი დაეწია 2014 წელს ვაშლის წარმოების მიმართულებით 82,700 ტონით, თუმცა მნიშვნელოვანი იყო თითო წელის გამოშვებით ჩავარდნები, მაგალითად 2015-ში და 2017-ში შესაბამისად 25,700 და 19,700 ტონა ვაშლის მოსავალი მიიღო ქვეყანა. კლება იყო ატმის წარმოების მიმართულებითაც, აქ სხვაობა ბევრად ნაკლები დაფიქსირდა, მაგალითად ვიდრე ჩაის წარმოების შემთხვევაში ჰქონდა, ბოლო 2 წელთან შედარებით კი ზრდა იყო ხორცის წარმოების სექტორში და ჩაშლილად რომ შევხედოთ, გაიზარდა როგორც ღორის ხორცის, ისე ფრინველის ხორცის წარმოება. მოკლედ, ძალიან საინტერესო რიცხვებია და კიდევ უფრო საინტერესო აღმოჩნდება ის ინფოგრაფიკები, თუ დავსხდებით და გავიხსენებთ იმ სამთავრობო თუ დონორი ორგანიზაციების პროგრამებს, რომლებითაც ესა თუ ის დარგი ფინანსდებოდა არაერთი მიმართულებით.
ცოტა კიდევ რიცხვები და კიდევ უფრო ახალი სტატისტიკა კი ის არის, რომ 2019 წლის პირველ კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელმა მიმდინარე ფასებში 9,745,200,000 ლარი შეადგინა და ეს წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა გამოდის, რომ იყო 4,9% და დეფლატორი გაზრდილი არის 2,4%. ზრდა აღენიშნებოდა ისეთ დარგებში, როგორიც არის განათლება, სასტუმროები და რესტორნები, ტრანსპორტი, კავშირგაბმულობა, ჯანმრთელობის დაცვა და სოციალური დახმარება, ოპერაციები უძრავი ქონებით იჯარა და მომხმარებელთათვის მომსახურების გაწევა ამ მიმართულებით, ვაჭრობა, ავტომობილების საყოფაცხოვრებო ნაწარმისა და პირადი მოხმარების საგნების რემონტი, ასევე სახელმწიფო მმართველობა, სხვა კომუნალური, სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევა და ელექტროენერგიის, აირისა და წყლის წარმოება განაწილება. ასევე საფინანსო საქმიანობაში 3,7% იყო ზრდა. სამაგეროდ კლება მშენებლობის სექტორში თითქმის 10%-იანი, კლება იყო სამთო-მოპოვებით მრეწველობაში, ისევ როგორც სოფლის მეურნეობაში, ნადირობასა და სატყეო მეურნეობაში, თევზჭერასა და მეთევზეობაში. ამასთან, საქსტატის მონაცემებით მთლიანი შიდა პროდუქტის დარგობრივ სტრუქტურაში ყველაზე დიდი წილით ვაჭრობა გამოირჩეოდა, მას შემდეგ მრეწველობა მოსდევს და პოზიციებს შესაბამისად იკავებენ ტრანსპორტი, კავშირგაბმულობა, სახელმწიფო მმართველობა, მშენებლობა, ოპერაციები უძრავი ქონებით იჯარა, მომსახურების გაწევა და ასე შემდეგ, ჯანმრთელობის დაცვა და სოციალური დახმარება, სოფლის მეურნეობაც ამ ჩამონათვალში ხდება და ის ბოლო პოზიციას იკავებს ჩამოთვლილი რიგითობის მიხედვით. 2019 წლის მაისში კი საქართველოსთან ჯამში ევროკავშირში არის 85 მილიონი დოლარის საქონელი გასული და ეს არის 57%-ით მეტი, ვიდრე მაგალითად 2018-ის მონაცემები ჰქონდა ამ მიმართულებით. ექსპორტის ზრდა ძირითადად რუმინეთმა და ესპანეთმა განაპირობა. ამ წლის მაისში რუმინეთში 35 მილიონი დოლარის საქონელი გვაქვს გატანილი, როცა გასული წლის მაისში მხოლოდ 4,000 დოლარი ფიქსირდებოდა. ესპანეთში კი 16 მილიონი დოლარის საქონელი გავიტანეთ, ეს 13 მილიონი დოლარით მეტია, ვიდრე 2018 წლის მაისის ექსპორტის მაჩვენებელი. 2,600,000 დოლარით შემცირდა სამაგიეროდ ექსპორტი ნიდერლანდებში და 2,200,000 დოლარით საფრანგეთშია კლება დაფიქსირებული. 5 თვის ჯამს რო შევხედოთ, იანვარ-მაისში საქართველოს ექსპორტი ევროკავშირში 22%-ით გაიზარდა და ჯამში 361 მილიონი დოლარი შეადგინა. სამაგიეროდ მაისში დასეთ ქვეყნებში ექსპორტი 13%-ით არის გაზრდილი. უკრაინაში ექსპორტი 57%-ით გაიზარდა. სომხეთში 31%-ით და ყირგიზეთში 146%-იანი ზრდა დაფიქსირდა. 82%-ით 22 მილიონი დოლარით შემცირდა საქართველოს ექსპორტი ჩინეთში. აქაც ლოგიკურია კითხვა, როგორ ვახერხებთ, რომ მაგალითად თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულების ამოქმედების შემდეგ სავაჭრო მონაცემები გავაუარესეთ. იქნებ აქ ბიზნესაც აქვს გარკვეული წილი და მთავრობას ვერ დავაბრალებთ პირდაპირ და ამაზე სერიოზული მსჯელობა და ფიქრიც არის საჭირო. რუსეთის ფედერაცია კი საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით საქართველოს ყველაზე მსხვილ საექსპორტო ბაზრად რჩება. აი აქაც ბიზნესის დაფიქრების ნაწილია მნიშვნელოვანი. 2019 წლის პირველი 5 თვის განმავლობაში ოკუპანტ ქვეყანაში ექსპორტმა 218 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 2018 წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელს თუ შევადარებთ, არის 27,9%-ით მეტი. რუსეთში საქართველოს უმსხვილესი საექსპორტო საქონლის ჩამონათვალი აი ასეთ საერთო სურათს გვაძლევს. სფერო შენადნობების შემთხვევაში 56,000 ტონა გავიტანეთ, ღირებულება იყო 61,600,000, ღვინოები გავიტანეთ დაახლოებით 51 მილიონი დოლარის, მინერალური წყლების შემთხვევაში საერთო ღირებულება 25,700,000 შეადგინა, ფილტრებისა და სხვა სითხის საფილტრავიან გასწმენდის საშუალებების საერთო ღირებულება 15,700,000, სპირტიანი სასმელების შემთხვევაში კი 2,5 მილიონი ლიტრია გასული და ღირებულება 12,200,000 დოლარი შეადგინა. საქართველოს უმსხვილესი საექსპორტო ქვეყნების ჩამონათვალს კი რაც შეეხება, რომელიც როგორც გითხარით პირველ ადგილზე რუსეთით არის წარმოდგენილი, მას მოყვება აზერბაიჯანი 168 მილიონით და ზრდა იყო 4%, ბულგარეთში ზრდა 119% იყო. 23% იყო ბოდიში, სომხეთში 19,9% დაფიქსირდა ზრდა და უკრაინაში 78%-იანი ზრდა აღენიშნება. ამ ქვეყნებს მოყვება თურქეთი კლებით, სხვათა შორის 21,9%-ით შემცირდა თურქეთში ექსპორტი 106 მილიონი დოლარით, რუმინეთში 94 მილიონი დოლარი დაფიქსირდა და ზრდა იყო 245%, ჩინეთში კლება 116% და 3,100, ამერიკის შეერთებულ შტატებში კი ასევე
კლება იყო თითქმის 28%-იანი. არაბთა გაერთიანებულ საემიროებში კი ზრდა ყველაზე მაღალი არის და 166% შეადგინა ზრდის მაჩვენებელმა. კიდევ ერთი ამბავი და ესეც რეგიონის სიახლეებიდან, რომელიც საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესია, ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავინაცვლებდეთ, აზერბაიჯანული გაზი შახტენიზი 2-ის საბადოდან საქართველოსა და თურქეთის გავლით საბერძნეთის საზღვართან მივიდა. ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით კი აზერბაიჯანული მედია ავრცელებს ქვეყნის სახელმწიფო ნავთობ კომპანიის სოკარის განცხადებაზე დაყრდნობით და ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც პროექტის ფარგლებში ბუნებრივი აირი ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს საზღვრამდე დაფიქსირდა. გაზი, რომელიც შახტენიზის საბადოდან 2018 წლის 23 იანვარს საქართველო-თურქეთის საზღვარზე მივიდა, უკვე ევროპის საზღვრამდეა, აღნიშნავს სოკარი განცხადებაში. კომპანია იმასაც ამბობს, რომ 1 ივლისიდან გაზსადენი სრულად იქნება მზად კომერციული გაზის ევროპისათვის მისაწოდებლად. სამხრეთის გაზის დერეფნის პროექტით საქართველოსა და თურქეთის გავლით ევროპისათვის აზერბაიჯანული გაზის მიწოდება განხორციელდება, გაზსადენი კი უკავშირდება ტრანსანატოლიურ და ტრანსადრიატიკულ გაზსადენებს, რომლის შედეგადაც შახტენიზის საბადოდან მოპოვებული გაზი საბოლოოდ ევროპის ბაზარზე უნდა შევიდეს. ტანაპის სამხრეთ კავკასიის მილსადენის გაგრძელება თურქეთის აღმოსავლეთ საზღვართან ეს გაზსადენი და ტანაპი თურქეთის დასავლეთ საზღვართან ტრანსადრიატიკულ გაზსადენს შეუერთდება. აქედან ტაპის გადაკვეთს და საბერძნეთს და იტალიის გაზის ტრანსპორტაციის ქსელში იქნება დაერთებული. სამხრეთ კავკასიური მილსადენის გაფართოების პროექტის ღირებულება კი დაახლოებით $5 მილიარდ აღწევს, სულ რაღაც 100 მილიონი აკლია 5 მილიარდამდე. აქედან საქართველოს ტერიტორიაზე განხორციელებული ინვესტიციის მოცულობა არის $2 მილიარდი და ეს პროექტი სრულდება, რომელზეც არა ერთხელ გვისაუბრია. ახლა კი ბიზნეს სიახლეების დღე საქმე ინტილის ეთერში. თბილისის განვითარების ფონდს ახალი ხელმძღვანელი ეყოლება, ეს ალექსანდრე ტოგონიძე იქნება. დედაქალაქის მერის განცხადებით გიორგი ბაიდარაშვილი თანამდებობას საკუთარი განცხადების საფუძველზე ტოვებს და საქმიანობას ის კერძო სექტორში გააგრძელებს. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ არსებული ბიზნესების გაფართოების ხელშესაწყობად მიკრო და მცირე ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამაში სიახლეები დაინერგება. ხევი უბისას მონაკვეთზე სამშენებლო სამუშაოები დაწყებულია და ჯამურმა პროექტის ღირებულებამ 732 მილიონ 200.000 შეადგინა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ამბობს, რომ მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის მთავარი ამოცანა არის სიღარიბის დაძლევა და ეკონომიკური ზრდის სარგებლის თითოეულ ოჯახამდე მიტანა. გადაცემა 360 გრადუსისათვის მიცემულ ინტერვიუში ნათია თურნავა აღნიშნავს, რომ ამ მიმართულებით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო რამდენიმე ინფრასტრუქტურულ პროექტს ახორციელებს. თურნავამ ყურადღება რამდენიმე ფართომასშტაბიან პროექტზე გაამახვილა, რომელთა დასრულებაც უახლოესი 3 წლის განმავლობაში დაგეგმილი. მათ შორის არის გაზიფიცირების პროექტი, რომლის დასრულების შემდეგაც საქართველოს მოსახლეობის 85% ბუნებრივი აირის მომხმარებელი იქნება და ამ მაჩვენებლით საქართველო ერთ-ერთი მოწინავე უნდა გახდეს ევროპაში. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებით, სახელმწიფო ქონების პრივატიზების ელექტრონული სისტემა მზად მომავალი წლის პირველ ნახევარში სატესტო რეჟიმში უკვე იქნება. თურნავას განცხადებით, კონსულტაციებს იწყებენ ელექტრონული პლატფორმის წერაზე. მუშაობაც დაწყებულია და ეს პროცესი 6 თვე გაგრძელდება, რის შემდეგაც მომავალი წლის პირველ ნახევარში სატესტო რეჟიმში უკვე ელექტრონული პლატფორმის გამოყენება შესაძლებელი გახდება. მინისტრი ამბობს, რომ პრივატიზაციის პროცესის დაჩქარებისათვის სასურველია თუ ინვესტორი იპოვის საპრივატიზაციო ობიექტს და თვითონ პრივატიზების სერვისი ელექტრონული გაციფრულებული გახდება. სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ წელს ვერც ერთი სახელმწიფო საწარმო ვერ გაყიდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოში განმარტავენ, რომ სახელმწიფო საწარმოს პრივატიზების მიზნით 5 თვეში მხოლოდ ერთი აუქციონი იყო გამოცხადებული, თუმცა მონაწილეების არარსებობის გამო ეს აუქციონიც არ შედგა. ამჟამად სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მართვაშია 97 სახელმწიფოს წილობრივი მონაწილეობით დაფუძნებული საწარმო, რომელთაც სააგენტოს მიერ მიწოდებული ინფორმაციით 2018 წელს 16 მილიონ 600.000 ლარიანი მოგებით დაასრულეს წელი. მიმდინარე წლის 5 თვეში სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ პრივატიზებული სახელმწიფო ქონების ღირებულებამ კი 35.5 მილიონამდე მიაღწია, რაც გასული წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს თუ შევადარებთ, ორჯერ ნაკლები არის. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, 2019 წელს პირველ 5 თვეში პრივატიზებული ობიექტების ჯამურმა საპრივატიზებო თანხამ და საფოსურმა კონკრეტულად შეადგინა 35.457.128 ლარი, ხოლო 2018 წელს
პირველ 5 თვეში სააგენტომ 60.984.612 ლარის ღირებულების სახელმწიფო ქონება გაყიდა. 2018 წელს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ სახელმწიფო ქონების პრივატიზების შედეგად ბიუჯეტში 117 მილიონამდე ლარია შესული და შედეგად საპრივატიზაციო გეგმა უწყებამ შარშან 151%-ით შეასრულა. საქართველოს პარლამენტში ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის ავტორობით მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ კანონპროექტი დარეგისტრირდა და კანონპროექტის შესაბამისად აღმასრულებელი ორგანო საქართველოს კონკურენციის სააგენტო იქნება. კანონპროექტის თანახმად კონკურენციის სააგენტო განცხადების საფუძველზე მომხმარებელთა უფლებების დარღვევის შესაძლო ფაქტს შეისწავლის და მომხმარების უფლებების დარღვევის ფაქტის დადგენის შემთხვევაში მოვაჭრეს განუსაზღვრავს გონივრულ ვადას დარღვეული უფლების აღსადგენად ან და მოსთხოვს დადგენილ ვადაში დარღვევად მიჩნეული ან და ამ კანონით აკრძალული ქმედების შეწყვეტას. თუ მოვაჭრე დადგენილ ვადაში არ შეასრულებს ან არაჯეროვნად შეასრულებს სააგენტოს გადაწყვეტილებას, შესაბამისად მას ჯარიმა დაეკისრება. რაც შეეხება ჯარიმის ოდენობას, კანონპროექტის თანახმად ის არ უნდა აღემატებოდეს წინა ფინანსური წლის განმავლობაში მოვაჭრის წლიური ბრუნვის 2%-ს. ასევე დარღვევის 12 თვის განმავლობაში განმეორებით ჩადენის შემთხვევაში მოვაჭრეს უკვე დაეკისრება ჯარიმის ორმაგი ოდენობა. დღეიდან თბილისის მერია მტკვრის მარჯვენა სანაპიროს 700 მეტრიანი მონაკვეთის გზის საფარის მოწესრიგებას იწყებს. საგზაო სამუშაოები გალაქტიონის ხიდიდან ლაგუნა ვერესთან არსებულ პანდუსამდე უნდა განხორციელდეს. სამუშაოები იქნება ამ ტიპის, რომ პირველ რიგში მოხდება მოფრეზვა, ღამის საათებში იქნება სამუშაოები, რომ დღე ვიცით, რომ ძალიან ბევრი ავტომობილი გადაადგილდება და რადგან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება, არ გვინდა კიდევ რაღაც შეყოლნება და პრობლემები შეუქმნათ ავტომობილით მოსარგებლე მძღოლებს. ამიტომ ღამის საათებში იქნება სამუშაოები. 10 დღე დაჭირდება ამ სამუშაოების ჩატარებას, დაახლოებით 900.000 ლარია ამ პროექტის ღირებულება. თეთრყვავილას ბოლქვების მოპოვება ექსპორტის ლიცენზიაზე აუქციონია გამოცხადებული. 5 წლიანი ლიცენზიის საწყისი ფასი 400.000 ლარია, ვაჭრობის ბიჭი კი 40.000 ლარს შეადგენს. მოსაპოვებელი რესურსის ოდენობა წელიწადში მაქსიმუმ არის 5 მილიონი ცალი ბოლქვი. თეთრყვავილას მოპოვება უნდა განხორციელდეს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, გარდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის დაცული ტერიტორიებისა და ასევე 2008, 2009, 2014 და 2018 წლებში განხორციელებული კვლევების შედეგად დადგენილი აკრძალული ადგილებისა. ამ პირობის მიხედვით ლიცენზიანტი არაუგვიანეს 2020 წლის 1 აპრილისა უნდა ფლობდეს ბოლქვების რეალიზაციისათვის მოსამზადებლად საჭირო ინფრასტრუქტურას. საქართველოს ტურისტულ მარშრუტს ახალი ბილიკი შეემატა. ლაგოდეხში შავი კლდეების ტიპის ბილიკი საქართველოში არსებული ბილიკებიდან ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მიმართულება უნდა გახდეს. ტური ლაგოდეხის დაცული ტერიტორიების ადმინისტრაციიდან იწყება. შავი კლდეების ტბა კი საქართველოს დაღესტანსა და რუსეთის ფედერაციას შორის ბუნებრივ საზღვარს წარმოადგენს. ბილიკი 42 კილომეტრიანია და ლაშქრობის ხანგრძლივობა 3 დღიანი იქნება. ფოთის სამშობიარო სამიანო განყოფილებას ახალი ინვესტორი ქუთაისის სამშობიარო სახლი ბომონდი ყავს. MS News-თან საუბარში სამშობიარო სახლის დირექტორი ნინო მორგოში ამბობს, რომ ფოთს მალე ახალი ტექნოლოგიებით აღჭურვილი სამშობიარო სახლი ექნება, სადაც თანამედროვე სტანდარტების ლაბორატორია მოეწყობა. ველოდებით რეგულირების სააგენტოდან გადაწყვეტილებას, რომ ახალი თანამედროვე აღჭურვილი ლაბორატორია ჩამოგვიტანონ, ასევე უნდა გადმოგცენ სასწრაფო დახმარების მანქანა. 8 თვის შემდეგ, როდესაც გაიხსნება ახალი სამშობიარო სახლი, მოხდება ახალი პერსონალის მისი დაკომპლექტებაც, თუმცა ძირითადი ბირთვი მაინც არსებული კოლექტივისაგან იქნება შემდგარი, ამბობს მორგოშია. ფოთის სამიანო განყოფილებას საქმიანობის უფლება 2019 წლის 15 თებერვალს შეუჩერდა, მიზეზად კი სტანდარტებთან შეუსაბამო პირობები იყო მაშინ დასახელებული. მდინარე სურამულას კალაპოტის 12 კილომეტრიანი მონაკვეთი გასაწმენდია. ამასთან დაკავშირებით შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრს ხაშურის მუნიციპალიტეტის მერიაში უთხრეს ქართლიჯისთან ადგილობრივმა მცხოვრებმა გააგზავნა ფოტოები, რომელიც პრობლემას ასახავდა. ხაშურის მუნიციპალიტეტს კი მდინარის კალაპოტის გაწმენდისათვის თანხები არ გააჩნია. ამ ეტაპზე დონორი ორგანიზაციების მოძიება მიმდინარეობს ფინანსური დახმარებისათვის, რათა სურამულას კალაპოტის გაწმენდა მოხდეს. განმარტავენ ქართლიჯისთან მუნიციპალიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში.
PK Construction-მა სამშენებლო კოლეჯ კონსტრუქტორის პირველი გამოშვების მიღების ცერემონია წარმატებით ჩაატარა. 100-მდე კურსდამთავრებულს თეორიული სწავლების შემდეგ საშუალება ჰქონდა პრაქტიკული სწავლება უკვე M კვადრატის შვილობილი კომპანიის სამშენებლო ობიექტზე გაიაროს. სწავლების საფეხურებისა და მათი საომალო დასაქმების პერსპექტივებს კი თათია ჩაფიჩაძე არკვევდა. PK Construction-მა მისი სამშენებლო კოლეჯის კონსტრუქტორის პირველი გამოშვების სტუდენტებისთვის სითიბოლის სამშენებლო ობიექტზე მიღების ცერემონია გამართა. ღონისძიებას კოლეჯის 82 კურსდამთავრებული დაესწრო, რომლებსაც თეორიული სწავლების დასრულების შემდეგ კომპანიის ობიექტებზე პრაქტიკული და თანაც ანაზღაურებადი სწავლების შესაძლებლობა მიეცათ. 82-მა ადამიანმა დაასრულა პირველი ეტაპა თეორიული სწავლება და ჩვენ მოვიწვიეთ ჩვენ შენებარე ობიექტზე. ჩვენ ვართ ახლა ერთ-ერთი ჩვენ ობიექტზე ეს არის საბურთალოს სიტიმული, რომელსაც BK Construction-ი ასრულებს. ეს არის დიდი პროექტი 125,000 კვადრატის შეერაგებლობა და აქ ეს ადამიანები გაივლიან 10 კვირიან პრაქტიკულ სწავლებას. პრაქტიკული სწავლება იქნება არის ანაზღაურებადი. პრაქტიკული სწავლების შემდეგ მათ მიეცემათ სპეციალისტის სერტიფიკატი და ისინი დასაქმდებიან BK Construction-ის მიმდინარე ობიექტებზე. კონსტრუქტორის სამშენებლო კომპანია PK Construction-ისა და საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს საერთო პროექტია, რომლის სრული საინვესტიციო ღირებულება 3 მილიონი ლარია. მინისტრის მოადგილე ირინა აბულაძემ ყურადღება კერძო და სახელმწიფოს შორის ნაყოფიერ თანამშრომლობაზე და კურსდამთავრებულების სწრაფ დასაქმებაზე გაამახვილა. ინტერესები სახელმწიფოს და კერძოსის სწორედ ამაში იკვეთება, რომ ერთის მხრივ ის მოთხოვნა, რომელიც ბიზნესს აქვს განვითარებისთვის, რომ შექმნას მეტი სამუშაო ადგილი, ვერ მოხდება თუ არ ეყოლება შესაბამისი რაოდენობის კვალიფიციური მუშახელი და სახელმწიფოსთვის კი ცხადია ეს არის ძალიან დიდი ინტერესის სფერო, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ეკონომიკურად აქტიური და ის ვინც მზად არის რომ დასაქმდეს, ჰქონდეს ამისი რეალური შესაძლებლობა. ზესტაფონში მდებარე კოლეჯში სამშენებლო მიმართულებით 11 ხელობას ესწავლიან. სასურველი პროფესიის დაუფლება სრულიად უფასო 18 წელზე უფროსი ნებისმიერი ასაკის სქესის ფიზიკური შესაძლებლობისა და გამოცდილების მქონე მსურველს შეუძლია. ჩვენი პროგრამები ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ შესაძლებლობას აძლევს მოქალაქეებს, ჩვენს დაინტერესებულ პირებს, ჩვენ სტუდენტებს პროგრამის გავლის და დასრულების შემდეგ დასაქმდნენ M კვადრატის სამშენებლო ობიექტებზე. დაინტერესება საკმაოდ მაღალი არის. ჩვენ ხშირად ვატარებთ პროფესიულ ორიენტაციის დღეს, როდესაც ღია კარის დღეს, როდესაც მოდიან ჩვენთან დაინტერესებული პირები, ვათვალიერებინებთ ჩვენს კოლეჯს, ვაჩვენებთ მატერიალურ რესურსებს და ვაცნობთ ჩვენს პროფესიებს, რომელსაც ჩვენ თავაზობთ დაინტერესებულ ადამიანებს. ღონისძიებას PK Construction-ის M კვადრატის საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს წარმომადგენლები, ასევე რაგბის კავშირის წევრები და სხვა პარტნიორი ორგანიზაციები ესწრებოდნენ. მოწვეულმა სტუმრებმა აქცენტი ხარისხიანი მშენებლობის გარდა დასაქმებულთა პროფესიონალიზმზე, გუნდური მუშაობის უნარზე და შრომის უსაფრთხოების სტანდარტების ერთგულებაზე გაამახვილეს. ეხლა ამინდის პროგნოზს გადავხედოთ. გარემოსიდერუნული სააგენტო გასცემს ტრადიციულად ინფორმაციას და მათივე ცნობით საქართველოში ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, ზოგან კი შესაძლოა ძლიერი სეტყვაც იყოს. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა ელჭექით და მაქსიმუმ 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ბათუმში 31 გრადუსი იქნება და დღის მეორე ნახევრიდან აქაც ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი. ქობულეთში ასევე 31 გრადუსი იქნება საღამოს წვიმის ფონზე. ქუთაისში საღამოს იწვიმებს, ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი და 34 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. ზუგდიდში 33 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ჰაერი 32 გრადუსამდე გათბება ანაკლიაში, ოზურგეთში 34 გრადუსი იქნება. ონსა და გორში ხანმოკლე წვიმის ფონზე მაქსიმუმ 33 გრადუსს უნდა ველოდოთ. ცხინვალში და მარნეულში, ისევე როგორც რუსთავში 32 გრადუსია მოსალოდნელი და აქაც დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმას ველოდებით. ახალციხეში დღის მეორე ნახევრიდან ასევე იწვიმებს ელჭექის ფონზე და მაქსიმუმ 28 გრადუსი დაფიქსირდება. ბორჯომში 30 გრადუსია მოსალოდნელი. ბაკურიანსა და ახალქალაქში კი 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი. სტეფანწმინდაში მაქსიმუმ 20 გრადუსი იქნება, თელავში
32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დღეს მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექით, იქ როლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 33 გრადუსია მოსაოდნელი. წვიმიანი ამინდები კვირის ბოლომდე გაგრძელდება, ყოველ შემთხვევაში უქმებამდე აუცილებლად დღეს მეორე ნახევარში უმეტეს ქალაქში წვიმა ელჭექით არის მოსაოდნელი, თუმცა მიუხედავად ამისა დღის განმავლობაში მაინც საკმაოდ ცხელა, მოკლედ ასეთი ამინდი იქნება 20 ივნის მთელ საქართველოში. საქმე ინდილა როგორი იქნება, ეს თავად უნდა შეამოწმოთ აუცილებლად მომდევნო 2 საათნახევრის განმავლობაში და პირველ სტუმარს რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მოემზადე ზაფხულისთვის. გამოიწერე სასურველი ნივთები ამერიკიდან მალეოს დახმარებით და ისარგებლე უფასო საკურიერო სერვისით. შოპინგი მალეოსთან ერთად უკეთესია. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი, უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. სიახლე გალფში. განახლებული ეკომეგობრული საწვავი G4C Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G4C ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად ამცირებს ხარჯს საწვავზე, ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს წვეთას. გადადი G4C, მხოლოდ გალფის ქსელში. კარტლის აგროსისტემების ისტორია 22 წლის წინ დაიწყო. ამ ხნის მანძილზე დავამუშავეთ 50,000-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი. 5,000 ჰექტარზე მოვაწყეთ წვეთოვანი სარწყავი სისტემა და მცენარეთა დაცვის საშუალებების, სასუქების, სათესლე მასალებისა და სარწყავი სისტემების მიმართულებით ლიდერ კომპანიად ჩამოვყალიბდით. კარტლისი, მათთვის, ვინც ცარიელ მინდვრებში ხედავს უსაზღვრო შესაძლებლობებს. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყობები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. კალცემინი ადვანსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადვანსი, თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ბაია. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის
ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. ეს ცხოვრების ყველაზე ამაღელვებელი პერიოდია. სწორედ აქ ხვდები, რომ სწავლა მეტია, ვიდრე უბრალოდ ცოდნის მიღება. ამ რამდენიმე წელში შენი ძენ მთავარ ღირებულებებს. აქ ხვდები, რომ შენ შეძლებ საკუთარი ოცნებების ახდენას. 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის ინიცირებით 2015 წლიდან სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის საქართველო სთავაზობს ბაკალავრიატის პროგრამებს საბუნებისმეტყველო და საინჟინრო დარგებში. ლიდერობა იწყება აქ. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური. არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური. სრულყოფილი სხეულის ფორმულა. ლიტვური საცხობი. მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს საუკეთესო ათეული უკვე ცნობილია. ვინ იბრძოლებს საპატიო სტატუსისთვის და რომელი რეგიონებიდან შეირჩა 2019 წლის კონკურსის საუკეთესო მასწავლებელთა ათეული. ადამიანის უფლებები ამერიკულად. მაგალითები და პრეცედენტები, რომლებმაც ინდივიდი სახელმწიფოს მთავარ ფიგურად აქცია. ჟურნალისტისა და მკვლევარის მანუჩარ პირველის პირდაპირი ჩართვა რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. ნეკასების კვერაძე და დათო ნოზაძე კონცერტისთვის ემზადებიან. როგორ იქნება დუეტის რეპერტუარი და რას მოიხმეს ჩვენი მაყურებელი გადაცემაში პირველამდე. ეს იქნება ძალა, რომელიც არ იქნება მესამე, ეს იქნება ალტერნატივა, რომელიც შეცვლის ხელისუფლებას. დღეიდან ის იწყებს. უკვე დაანონსა, რომ ყრილობის შემდეგ იტყვის უფრო მეც და უფრო ხმამაღლა, ვიდრე აქამდე უთქვამს. ყველა მექანიზმს და ატრიბუტს და იარაღს აქვს თავისი დრო და დანიშნულება. ოცნებიდან ხმაურით წასული ეკაბესელიას პარტიის დამფუძნებელი ყრილობა და უკვე ყოფილი მეოცნებეების მთავარი სათქმელი, ვინ დგება ბესელიას გვერდით ოცნების წინააღმდეგ ომში. მე ამ ბრძოლას, რომელიც გუშინ და გუშინ წინ არ დამიწყია, გავაგრძელებ ბოლომდე იმ ხალხთან ერთად, ვისაც სჯერა ამისი. და ყველა ნახავთ ამ შედეგს. დაარტყამს თუ არა უკვე ღიად ბიძინა ივანიშვილს. სამწუხაროა, რომ ჩვენი გზები გაიყო, არასოდეს არ შევიცვალა. ანუ ივანიშვილი წავიდა სხვაგან, ეს არის თქვენი შემაჯამებელი სიტყვა. სამწუხაროდ წავიდა სხვაგან, სამწუხაროდ ეს აცდა იმ ღირებულებებს. ეკაბესელიას რეაქცია საღამოს 8-ზე ის ქართულ ოცნებას პოლიტიკურ სიურპრიზებს პირდება. პარტია სახელად სამართლიანობა დღეიდან ოფიციალურად შემოდის ქართულ პოლიტიკაში. ვისი პოლიტიკური და ვისი ფინანსური კაპიტალი. უკიდურესი დაძაბულობა საქართველოს დედაქალაქში და მუქარები და დაპირისპირებები, რომელიც არადა არ მთავრდება. მე მინდა რომ აპროტესტო მოძრაობას მოვუწოდო, რომ კომბლები შეაწყოს სხვენში. როგორც კი გავიგებთ ადიკრებები ან სუდღეურები, მივიდეთ იქში შველი ხელებით, იმისთვის რომ ნებისმიერი კორდონი დავშალოთ და გავათრიოთ ეს იდიოტები იქიდან. რამდენად სახიფათოა მორალის და რელიგიის სახელით მიმდინარე პროცესები, რომელსაც ბოლო არ უჩანს. ეს ბუდე გარყვნილების ხომ ემსახურება ერთ რამეს, სულიერ და ფიზიკურ გადაგვარებას და გარყვნას ჩვენი ერისა. ეს ოფისი უნდა დაიხუროს. ასევე უნდა დაიხუროს სახალხო დამცველის ოფისი. ეს არ არის სახალხო დამცველი. გამოხატვა არ არის გამოხატვა, თუ კი მიზანი არის ის, რომ დაარბიონ მშვიდობიანი მოქალაქეები, ეს არის უკვე კრიმინალი.
გარყვნილების პროპაგანდა თუ უმცირესობის ბრძოლა საკუთარი უფლებებისთვის. გულწრფელი პროტესტი თუ სახიფათო პოლიტიკური თამაში, სად მიგვიყვანს ეს პროცესები? საღამოს 8-ზე რეაქციაში ვაწყობ დისკუსიას თემაზე და ვიწვევთ სტუმრებს განმარტებებისთვის, ვინ რას აპროტესტებს, ვინ რატომ აპროტესტებს, ვის აქვს უფლება თავისუფლად იცხოვროს და შეიკრიბოს ჩვენს ქვეყანაში და ვის უწესებენ აკრძალვებს განსხვავებულობის გამო. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ჯანდაცვის ყოფილი მინისტრის გაცილებისას საქართველოს პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ 2019-20 წლებში 350 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი დევნილებისათვის ბინების შეძენის და მშენებლობისათვის პროგრამა და პროექტი რამდენიმე ათეულ ოჯახს უკვე შეეხო. ამ ერთი კონკრეტული თემის გარდა საქმე ინდილის პირველ სტუმართან დღეს კონკრეტული მიზეზით უნდა ვისაუბროთ, ზოგადად რა სიტუაციაა დევნილებსა და ლტოლვილებში საქართველოში, რა გამოწვევების და საჭიროების წინაშე დგას ჯერ კიდევ ქვეყანა, მიზეზი კი სრულიად ცალსახად ეს დღეს ლტოლვილთა დღეა და ბიზნეს მედია საქართველოს გუნდთან ერთად დილა საქმიანთი ნუკრი მილორავა, საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრის ფონდი აფხაზეთის დირექტორი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და გილოცავთ ერთგვარ პროფესიულ დღეს. მოდით ფონდთან დაკავშირებით ვიკითხავ პირველ რიგში, როგორ აღნიშნავთ დღევანდელ დღეს, რა მნიშვნელობა აქვს მას თქვენთვის, იმიტომ რომ ეს ერთი დღე შეიძლება იყოს რაღაცით გამორჩეული და განსაკუთრებული, მაგრამ მთელი წლის განმავლობაში სამუშაო დარწმუნებული რომ ბევრი იქნება და ეს ერთი დღე ვერ იქნება რაღაცა მაინც ამ სამუშაოს მხრივ გამორჩეული. როგორი არის აღნიშვნა ფონდის მხრიდან დღევანდელი დღეს? მოგესალმებით. მივესალმები საქართველოს მოსახლეობას, განსაკუთრებით იმ 270,000-მდე დევნილს, რომელიც დღეს საქართველოში ცხოვრობს და არის დარეგისტრირებული. სამწუხაროდ 26 წლის მანძილზე დევნილთა პრობლემების გაქრწყლება ვეღარ მოხდა, ვერ მოხდა მოგვარება იმ საკითხების, რომელიც არის დევნილთა საარსებო წყაროების ხელმისაწვდომობა. პრაქტიკულად არის მოსახლეობის ნაწილი, რომელიც დაკმაყოფილდა, მაგრამ მათი დიდი უმრავლესობა ვერ ფლობს სრულ საარსებო წყაროებს, ბევრს მათგანს აქვს უკვე თავშესაფარი გამოყოფილი, მაგრამ სამწუხაროდ მათი შემოსავლები პრაქტიკულად დღეს არანაირი არ არის, ვინაიდან ეს იყო ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი, ვინც პირველ ეტაპზე მიიღო საცხოვრებელი ფართი და თავშესაფარი. 350 მილიონისას ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, მაგრამ დაახლოებით ბიუჯეტში ყოველწლიურად არის გათვალისწინებული 70-დან 90 მილიონ ლარამდე მშენებლობისათვის, მაგრამ მოგეხსენებათ ინფლაცია, გაძვირებული ბაზარი, თუ დაახლოებით 5 წლის წინ ეს რაღაცას ნიშნავდა, დღეს პრაქტიკულად ამ თანხით შეიძლება მხოლოდ 2/3 შეიძინო იმისა და გააკეთო, რაც გაკეთებულა. რაც შეეხება დევნილთა ეს ყოველთვიურ თქვენ ყოველთვიურ დახმარებას გულისხმობთ ამ 90 მილიონამდე ნაწილში. მე ვახსენებ პროექტი და პროგრამა, რომელიც მომდევნო წლებში ბინების მშენებლობას უკავშირდება. დიახ, მე ბინების მშენებლობაზე მაგალითებული აქცენტი. ასეთი მიზნობრივი პროგრამები დაახლოებით არის 70-90 მილიონი ლარის ყოველწლიურად, რომელიც საშუალოდ 1000-დან 1500-მდე ოჯახს ყოფნის. თქვენ მოგეხსენებათ, დღეს საქართველოში ჯერ კიდევ დაუკმაყოფილებელი საცხოვრებელი ფართით არის დაახლოებით 35-40,000 ოჯახი და თუ ჩვენ ნახავთ პროგნოზირებად პერსპექტივას თუ განვიხილავთ, დაახლოებით 30-40 წლის შემდგომ შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება. რაც ვფიქრობ, რომ არაეფექტურია. ზოგადად დევნილთა საკითხის გადაჭრას, განსახილების გადაჭრას სჭირდება დაახლოებით 3-დან 4 მილიარდამდე ლარი, რომელიც გამოყოფილი იყო თავის დროზე დევნილებისათვის და სამწუხაროდ იმ პერიოდში 2008-2009 წლების მოვლენების შემდგომ ეს თანხები ვერ მოხმარდა მიზნობრიობას, საერთაშორისო მხარდაჭერა იყო სწორედ ამ მიზნით გათვალისწინებული, მაგრამ ეს თანხა მოხმარდა სხვა რაღაცეებს. შესაბამისად, დევნილთა მოთხოვნა არის სამართლიანი, რათა მოხდეს
ღირსიერი დაკმაყოფილება მათი საჭიროებების და განსაკუთრებით არა მხოლოდ თავშესაფრით უზრუნველყოფა, არამედ მათი საარსებო წყაროებისა და ხელმისაწვდომობა, როგორიც არის დასაქმება, როგორიც არის სოციალური კავშირები, როგორიც არის განათლება, ჯანდაცვა და ასე შემდეგ. თითქმის 3 ათეული წელია, რაც ეს ადამიანები იმ საცხოვრებელ გარემოს არიან მოწყობილები, სადაც წლების განმავლობაში ცხოვრობდნენ, სადაც საკუთარი საქმიანობა ჰქონდათ, საკუთარ ცხოვრებას აწყობდნენ. დღეს ამ 35-40 ადამიანიდან რამდენი რჩება ადმინისტრაციულ შენობებში შესახლებული, ან ისეთ შენობებში შესახლებული, რომელიც პირველ ეტაპზე იყო დევნილების მხრიდან დაკავებული, ანუ რამდენი ადამიანი არის დაახლოებით, ვისაც არამხოლოდ ვინ არ მიუღია, დღეს ამ დროში ვერ მოახერხეს, რომ ადაპტირება მოეხდინათ იმ გარემოსთან, სადაც ისინი აგრძელებენ ცხოვრებას. დიახ, მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ ვფლობთ სიტუაციას, ჩვენ ვატარებთ პერიოდულ კვლევებს და ჩვენ სახელმწიფო ამ მიმართულებით არ გვეთანხმება სტატისტიკასთან დაკავშირებით. ჩვენი აზრით დევნილთა დაახლოებით 20-25% არის თვითკმარი. მათ მოახერხეს ადაპტირება, მოახერხეს ინტეგრაცია საზოგადოებაში და მათ აქვს თავიანთი პროგნოზირება. პირველ რიგში ეს არის დევნილთა შემოსავლები, რა თქმა უნდა. მეორე, დევნილთა საარსებო წყაროებზე დევნილთა ჩართულობა ზოგადად საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში, მათი აქტიურობა. მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ როგორც ადგილობრივ თვითმმართველობაში, ასევე საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებაში დევნილთა წარმომადგენლობა პრაქტიკულად არ არის. ადგილობრივი თვითმმართველობები პრაქტიკულად სადაც დევნილები ცხოვრობენ და მათ უკვე 25 წლის განმავლობაში უნდა თავიანთი პოზიციები დაეკავებიათ. თითქმის არც ერთ ადგილობრივ თვითმმართველობაში დევნილი კანდიდატი არჩეული არ არის როგორც წარმომადგენელი. ამის მიზეზი. სწორედ არის ამის მიზეზი ის, რომ დევნილები არ არიან ინტეგრირებულები, რომ დევნილებს არ აქვს თავიანთი სოციალური პლატფორმა, რომ დევნილები ჯერ კიდევ არიან მარგინალური ჯგუფები და შესაბამისად სახელმწიფო პოლიტიკა, რომელიც ხორციელდება, არ არის ორიენტირებული იმისკენ, რომ მოხდეს მათი თავისუფლება. 75%-მდე და ახლობთ 80%-მდე დევნილები მარგინალურ ჯგუფებად არიან საზოგადოებაში. ანუ მიმღებლობა არ ყოფილა ამ წლებებში. დაახლოებით 75% დევნილებისა ესენი არიან არაინტეგრირებულები, მათ არ აქვს შემოსავალი, მათ არ აქვს საარსებო წყაროები, მათი ოჯახები არ არიან დაკმაყოფილებული იმ აუცილებელი პირველადი და ზოგადი სოციალური პროდუქტებით, რომელიც მათ სჭირდებათ. ეს რეგიონების მიხედვით რომ გავშალოთ, სად უფრო დიდი პრობლემაა დღეს დედაქალაქში, სადაც ასევე საკმაოდ დიდი რაოდენობით დევნილები არიან აღრიცხულები, თუ დასავლეთ საქართველოში, სადაც განაწილდა დევნილთა ნაწილი, როდესაც ისინი აფხაზეთს სტოვებდნენ. ბუნებრივია, ეკონომიკური აქტიურობიდან გამომდინარე, დედაქალაქში მცხოვრები დევნილები შედარებით უკეთეს პირობებში არიან, მაგრამ არ დაგვაუწყდეს, რომ ჩვენ გვაქვს ესეთი ქალაქები, სადაც მოსახლეობა თითქმის ადგილობრივი მოსახლეობის ტოლია, მაგალითად ზუგდიდში დაახლოებით 40,000-მდე დევნილი ცხოვრობს. წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება ამ ხელად ჩასახლება განხორციელდეს იქ იმ პატარა ქალაქში, რომელსაც თვითონაც უჭირს და იცით რომ დღეს ზუგდიდი არ არის, თქვა, დიდი არ გამოირჩევა თავის დიდი ეკონომიკური რესურსებით. ანუ ამ მიმართულებითაც ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული ჩავარდნაა ახალი დევნილთა დასახლებები შენდება იქ, სადაც დევნილთა კონცენტრაცია ისედაც მაღალია. არადა არის სტანდარტები, რომელიც ამბობს, რომ ადგილობრივი მოსახლეობასა და მოწყვლადი ჯგუფების პროცენტული შეფარდება არ უნდა აღემატებოდეს 5-დან 10%-ს, იმისათვის რომ თემმა ადგილობრივმა მიმღებმა თემმა მოწყვლადი ჯგუფი, ანუ ვთქვათ, ამ შემთხვევაში დევნილები და ხიზანი ადამიანი მიიღოს და დააპყროს და ინტეგრირება მოახდინოს. რამდენად აქვს თავად დევნილებს თქვენ უფრო მეტი გაქვთ კავშირი, რა თქმა უნდა, და უფრო მეტად შეგიძლიათ რომ საერთო სურათი დაინახოთ, მიმღებლობა პირიქით იმ გადანაწილებაზე, რომელსაც სახელმწიფო სთავაზობს და კიდევ უფრო თუ განსხვავებული, თქვათ, გეოგრაფიით მოხდება მათი სახელმწიფოს მხრიდან შეთავაზებით განაწილება, იგივე საცხოვრებელი იქნება ეს თუ თქვათ სამუშაო ადგილების მიმართულებით, რამდენად არის მათთვის მიმღებლობა იმის, რომ ამ თქვათ სტატისტიკაში ჩაჯდნენ, ანუ საერთაშორისო სტანდარტებს თქვათ იცავდეს სახელმწიფო მონეტაში და დევნილებიც მიყვებოდნენ, იმიტომ რომ მეორე პრობლემა ხომ როდესაც თავაზობენ თქვა ამა თუ იმ ადგილზე ფართს, საცხოვრებელს და ასე შემდეგ, მაგრამ არ არის თქვა მისაღები ეს იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც შეთავაზება აკეთდება. ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმ პროდუქტების შეთავაზებაზე და ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღების მიღწევაზე, რომელიც პრაქტიკულად დღეს არ ხორციელდება. თუ დევნილები კარგად გაარკვევენ იმას, რომ თქვა არის სადღაც მიწის რესურსი, ან სადღაც ტყის ან ზღვის რესურსი და იქ არის ეკონომიკური პოტენციალი განვითარების, ბუნებრივია იქ აგებული მცირე დასახლებები არის ძალიან ეფექტური და დევნილები მომავლის პროგნოზირების თვალსაზრისით, მდგრადობის თვალსაზრისით ამ გადაწყვეტილებას მიიღებენ. მაგრამ სამწუხაროდ არ ხდება მათთან ამ თემაზე კომუნიკაცია
კომუნიკაცია რეალურად კეთდება ის, რაც ყველაზე იაფია და შესაბამისად ის, რაც ყველაზე იაფია, ყოველთვის არ გამოდის ყველაზე ესე ვთქვათ პრაქტიკული და ყველაზე მისაღები. თუმცა მე მინდა ხაზი გავუსვა სწორედ იმ დღეს, რაზეც დღეს ახლა ჩვენ შეკრებილები ვართ, ჩვენ ყოველწლიურად 20 ივნისს აღვნიშნავთ და უпроსტად ეს არის ყურადღების მიქცევის ასე ვთქვათ საშუალება, ეს არის ადვოკატირების ფორმა, ჩვენ სხვადასხვა წელს სხვადასხვა ღონისძიებებს ვატარებთ, იყო პერიოდი, როდესაც სამთავრობო ადვოკატირებას ვახდენდით, ხვდებოდით მთავრობის წევრებს, იყო დრო, როცა საერთაშორისო ორგანიზაციებს ხვდებოდით, ჩვენ წელს გადავწყვეტეთ წავსულიყავით სხვა გზით, ჩვენ გადავწყვეტეთ შეგვეთავაზებია თვითონ დევნთა სათემო ორგანიზაციებისათვის მათში არსებული პრობლემების იდენტიფიცირება და შემოთავაზება თუ მათ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი რა იყო მათთვის. გამოიკვეთა დაახლოებით 10-მდე ჩასახლება, სადაც ისევ დაუბრუნდები, რომ აი არასრულ ყოფილი სერვისებით მიყენებული ზიანი, სადაც აგებულია შენობები და ირგვლივ არანაირი გამწვანება არ არსებობს. აგებულია შენობები, სადაც ბავშვებისთვის არ არის რაღაც სასრიალო, თუნდაც ერთი ან ორი რაღაც დანადგარი ან რაღაც პატარა მოწყობილობა, რომელიც ბავშვებისთვის იქნება ვთქვათ რაღაც გასართობი. აი არ არსებობს ქალები, არ დიდი დასახლებები, სადაც პრაქტიკულად სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოიყვანეს დევნილები და განასახლეს ერთ სივრცეში 600 ოჯახი ზუგდიდში და არ არის შექმნილი არანაირი დასაქმების, არანაირი საარსებო წყაროების საშუალება. ჩვენ მივეცით ამ ქალბატონებს საშუალება და მათ სოხუმელ ქალბატონებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია შექმნეს მცირე საწარმო, რომელიც დღეს აკეთებს სუტაჟის, კერამიკის და სხვა ასე ვთქვათ ნივთებს და ყიდიან ბაზარზე უკვე და გარკვეული შემოსავლები. ჩვენ ასევე დავიარეთ ოჯახები და შევთავაზეთ მათ თვითონ ეთქვათ, აი ვის ჭირდებოდა დღეს სამედიცინო დახმარება. გამოიკვეთა 15-მდე ბავშვი, რომელიც პრაქტიკულად ვერ იღებდა იმ სერვისებს, რომელიც მათ უნდა მიიღოთ. შესაბამისად, ეს ჩვენი აქცია მიმართული იყო იმისკენ, რომ ჩვენ გაგვიაქტიურებია თავად დევნილი თემი. ვინაიდან სხვა გზა არ არსებობს. დღეს პრობლემა არის ადგილობრივ თვითმმართველობებში ამ პრობლემის აღქმის და შესაბამისად ადგილობრივი ბიუჯეტების იმ სტილში დაგეგმვის, რომელიც ადგილობრივ თემთან ერთად დევნილი თემის ჩართულობასაც გაითვალისწინებს. მე მესმის ცენტრალურ ხელისუფლებას ძალიან უჭირს დღეს თბილისიდან მართოს საქართველოს 45 რეგიონში დევნთა პროგრამები. სამწუხაროდ ადგილობრივ თვითმმართველობას უფრო მეტის გაკეთება შეუძლია ამ მიმართულებით და დროა უკვე რომ მათ აღიარონ დევნილები ისევე როგორც ადგილობრივი სოფლის მოსახლეობა არის მათი თვითმმართველობები იყვნენ უფრო აქტიურები. თქვენი სამუშაო რა მიმართულებით ახსენეთ რომ ადვოკატირებას ეწეოდით იგივე ხელისუფლების წარმომადგენლებთან, რა კომუნიკაცია გაქვთ თქვენ ადგილობრივ თვითმმართველობებთან, რა არგუმენტებს იღებთ საპასუხოდ იმ შეთავაზებებზე, რომელიც თქვენი მხრიდან კეთდება და რა არის რეალობა? დიახ, არგუმენტები არის ძალიან მარტივი, ჩვენ ისინი ამბობენ, რომ ცენტრალური ხელისუფლება დევნთა სამინისტრო არის პასუხისმგებელი დევნილებზე და შესაბამისად მათ უნდა მიხედონ დევნილებს. ამას ოფიციალურად რა თქმა უნდა არავინ აღარ ამბობს, მაგრამ თუ ჩაიხედავ ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტში და ნახავ მათი განვითარების გეგმებს, არსად პრაქტიკულად არ არის დახსენების სიტყვა დევნილი ან დევნთა დასახლება. იმიტომ რომ დევნთა დასახლებებს აქვს თავისი პრობლემები, კიდევ ვიმეორებ, რამდენადაც არ უნდა მიჭირდეს ამ სიტყვის გამეორება, არის დასახლებები, რომელიც არის მარგინალური მოწყობილი ადგილობრივ ასე ვთქვათ რეალობებს და შესაბამისად თავისი ცხოვრება მიმდინარეობს. მოკლედ აი ესე მინდა ვთქვა და ხშირ შემთხვევაში ეს არის კონცენტრირებული სიღარიბის ყოველდღიურობა. იქ სადაც თითქმის ყველა ადამიანი არის ძალიან ღარიბი, იქ სადაც განათლების დონე არის ძალიან დაბალი, იქ სადაც დასაქმება ადგილობრივ მოსახლეობასთან შედარებით არის ორჯერ უფრო ნაკლები, სამჯერ უფრო ნაკლები და წარმოიდგინეთ დღეს საქართველოში, როცა არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაა ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით ეს რამდენად მძიმე დაწვება ამ ოჯახებს. ჩვენი მთავარი ამოცანა რა არის? ჩვენ გვაქვს გადაჭრის გზები, ჩვენ მითვალისწინებთ საერთაშორისო გამოცდილებას და პრაქტიკას. გასულ კვირას ჩვენს ორგანიზაციას ესტუმრა დაახლოებით 2 დიდი დელეგაცია უკრაინიდან და შვეიცარიიდან 30-35 ადამიანის რაოდენობით. დიახ, ეს ადამიანები მოდიან და აკვირდებიან, სწავლობენ ჩვენს გამოცდილებას. რამე თუ დღეს ძალიან უჭირს უკრაინას. შვეიცარიელები მომავალი პერსპექტივისთვის ითვალისწინებენ და ქმნიან ახალ დოქტრინებს ამისათვის. აი წელს ახლა სრულდება 20 წელი გაეროს სახელმძღვანელო პრინციპების მიღებიდან, რომელიც სწორედ დევნილებს და იძულებით გადაადგილებულ ადამიანებს ეხება. იქ არის ჩამოთვლილი სტანდარტები თუ რას უნდა აკმაყოფილებდეს დევნილის ყოფა. დევნილი არ არის ადამიანი, რომელიც რაღაც მოწყვლადობის გამო არის ამ მდგომარეობაში. ეს არის ადამიანი, რომელიც პოლიტიკური ვითარების გამო აღმოჩნდა ამ მდგომარეობაში და ძირითადად ეს პრინციპები არის, რასაც ჩვენ ვნერგავ და გვინდა ადგილობრივ თვითმმართველობასთან და ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად დევნილების მაღალი ჩართულობით, მაღალი მონაწილეობით ეს გავაკეთოთ. თუ დევნილ თემის ლიდერებმა
ვერ ისწავლეს ადგილობრივი ბიუჯეტების შეფასება, ადგილობრივი ბიუჯეტების მონიტორინგი და რეკომენდაციების შემუშავება, ბუნებრივია ეს პროცესი ვერ დაიწყება. არის აქტიურობა, რომ აი სწორედ ადგილობრივ თვითმმართველობაში იყვნენ აქტიურები, იმიტომ რომ ამისთვის мотиваციის არსებობა მათთვისაც და აქტიურობა აკრძალული არ არის და შეუძლიათ რომ იყვნენ აქტიურები და ზოგ შემთხვევაში ხვდებით კიდეც გავს ფაქტებს, მაგრამ რამდენად არსებობს ბარიერი მათი მხრიდან, ეს იქნება, არ ვიცი, მენტალური, იქნება სოციალური თუ თქვა სხვა პოლიტიკური მიმართულებით, მაგრამ ჯამურად სად გადის ზღვარი, არა აქტიურ და აქტიურ თქვა ამ თემის წარმომადგენლებს შორის. დიახ. რა თქმა უნდა, რეგიონებში აქტიურთა აქტიურობდევნთა სათემო ორგანიზაციების, მათი არასამთავრობო ორგანიზაციების არ არის ისეთი მაღალი, როგორიც არის დედაქალაქში. შესაბამისად, მათი ჩართულობაც არის ძალიან ნაკლები. მინდა მოგახსენოთ, რომ აქტივიზმს სჭირდება რა, პირველ რიგში შესაბამისი ინფორმაცია და შესაბამისი უნარები, ხო, თემის მობილიზაციის, პრობლემების იდენტიფიცირების, ამ პრობლემებზე ჯანსაღი დიალოგის გამართვის, თუნდაც ადგილობრივ ხელისუფლებასთან. ეს ყველაფერი არის სამოქალაქო უნარები და ტექნიკა, რომელიც სამწუხაროდ დღეს ათემ ორგანიზაციის ლიდერებს არ გააჩნიათ რეგიონებში. გარდა ამისა, საჭიროა ფინანსური რესურსები, საჭიროა ჩართულობა იმ კუთხით, რომ პრაქტიკაზე ანახო ადამიანს, რომ შენ შეგიძლია ჩაატარო კონფერენცია, მოაწყო რაღაც შეხვედრა, გააკეთო რაღაც ადვოკატირება. ეს ყველაფერი ასევე დაკავშირებულია თანხასთან. მოგეხსენებათ, რომ ეს პირობები, ეს ერთობლიობა არ არის რეგიონებში და ამიტომ ეს ჩვენი დევნთა ორგანიზაციები, დევნთა სათემო ორგანიზაციები არ არიან განვითარების იმ ფაზაში, რომ ისინი წარმოადგენდნენ საზოგადოებრივი ურთიერთობების ჯანსაღ ერთეულს. ჯერ სამწუხაროდ მათ სჭირდებათ განვითარება და ალბათ ჩვენი ვექტორი მომავალში იქნება სწორედ აქეთკენ. საქართველოში მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, საკანონმდებლო ნორმატიულ დონეზე ყველა უფლება და პრინციპები არის დაცული, ყველა ნორმატიული აქტი შემუშავებული, ის რაც საჭიროა, ის რაც შეესაბამება დევნილთა საარსებო წყაროების კრიტერიუმებს. მთავარი არის პრობლემა მათი იმპლემენტაცია და ხილვადობა. თუ როდის შეიძლება ამის მიღწევა და როგორ უნდა მივაღწიოთ ამას ჩვენ. და ერთად უნდა გამოთქვათ იმედი, რომ ეს იქნება უახლოეს პერიოდში გადაჭრილი პრობლემა, თორემ პრობლემა აუცილებლად გადაჭრილი იქნება. ამაში საერთო საზოგადოებრივი კონსტიტუცია არსებობს დარწმუნებული ვარ. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ნუკრი მილორავა, საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი ფონდი აფხაზეთის დირექტორის მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ქველმოქმედება ეს არის საქმიანობა, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით უმდიდრეს ადამიანებს ერთი იდეის გარშემო აერთიანებს ხოლმე, თუმცა ამ შემთხვევაში განსხვავება მიმართულებებში. ანუ ზოგიერთი მათგანი უსახლკაროებს ეხმარება, ზოგიერთი სიმსივნით დაავადებულებს. არჩევანი ბევრია და ეს ყველაფერი კი დამოკიდებულია ადამიანების სურვილზე და ხელგაშლილობაზე. სწორედ ამ თემაზე World Six-მა ყოველწლიური კვლევა ჩაატარა და 2019 წლის ანგარიში გამოაქვეყნა, რომელსაც პირდაპირ ეთერში ახლა მარიამ ადამია გაგვასწრებს. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა, სად იხარჯება ყველაზე მეტი ფული? კითხვაზე პასუხის გასაცემად შემიძლია გითხრათ, რომ მაგალითად ამერიკელი მილიარდერები ახალი შენობების აშენებაში დებენ ფულს იმისათვის, რომ გაჭირვებულები და უსახლკაროები შეასახლონ. ასევე პოპულარულია იმ სტუდენტების დაფინანსება, რომლებსაც სურთ სწავლა, თუმცა ხარისხიანი განათლების მისაღებად ფულადი სახსრები არ ყოფნით. არის შემთხვევები, როდესაც ფულს ისეთი ტიპის ქველმოქმედებაში დებენ, რომლის წყალობითაც საზოგადოების ყურადღების ცენტრში ექცევიან და ამ კატეგორიის მაგალითი არის ხელოვნება. კონკრეტულად მაგალითზეც რომ გადავიდეთ, მარიამ, ვის და რამდენს ხარჯავს მსოფლიოში ქველმოქმედების მიმართულებით? World Six-ის 2019 წლის კვლევაში ძალიან კარგად იყო ჩაშლილი და მოდი მაყურებელსაც გავუზიაროთ. გეთანხმები, ანა, ყველაზე მეტი ფული განათლებაში იდება, თუ კი პროცენტულად დავითვლით World Six-ის მიხედვით, ამ მიზნით ფულს მილიარდერთა 79.5% ხარჯავს, მათ შორისაა Bill Gates-ი და მისი ფონდი Gates Foundation-ი. ქველმოქმედების კიდევ ერთი მიმართულება სოციალური მომსახურება არაშიც მილიარდერთა 61.7% ხარჯავს საკუთარ შემოსავალს. ისინი ურიცხავენ ფულს ორგანიზაციებს, რომლებიც სოციალურ მომსახურებას უწევენ ადამიანებს, ანუ ეს გულისხმობს სიღარიბის შემცირებას, კრიმინალთან ბრძოლასა და უმუშევრობის აღმოფხვას. სწორედ ამ მიმართულებაშია ჩართული ამერიკის უმდიდრესი ოჯახი უოლტონები, რომლებსაც შტატ არკანზასის ეკონომიკურ განვითარებაში უდიდესი წვლილი მიუძღვით და 2020 წლისთვის 2 მილიარდ 2 მილიონის დახარჯვას გეგმავენ კიდევ ამ მიზნით. შემდეგი სფერო ხელოვნება და კულტურა, ანუ მდიდრების 57.6% ფულს მუზეუმებსა და ხელოვნების ნიმუშებს სწირავენ. მაგალითად, მეტროპოლიტენის ხელოვნების მუზეუმი ნიუ-იორკში ერთ-ერთი მილიარდერის სახელსაც ატარებს, რომელმაც 1974 წელს 3.5 მილიარდი დოლარი გადაურიცხა მას განვითარებაში. მარიამ, როგორი ამ მილიარდელთა პროცენტული
პროცენტული რაოდენობა, რომლებიც ფულს სამედიცინო მიმართულებით კვლევებში ხარჯავენ. Wellsix-ის მიხედვით 57.4%-ია იმ დიდართა რაოდენობა, რომლებიც ფულს ჯანდაცვის სექტორს ახარჯავენ. ყველაზე მეტი ფული ამ მხრივ კომპანია Salesforce-ის დირექტორმა მარკ ბენიოფმა გადარიცხა 2010 წელს კალიფორნიის უნივერსიტეტში, ანუ მან $100 მილიონი ბავშვთა ჰოსპიტალის აშენებას შესწირა, რომელიც აშენების შემდეგ მის სახელსაც ატარებს. პოპულარული ასევე ეკოლოგიის, გარემოსა და ცხოველების დაცვის მიმართულებით ქველმოქმედება, რომელსაც Tesla-ს გენერალურმა დირექტორმა $6 მილიონი შესწირა უკაცრავად. დიდრების 31.9% კი ფულს ისეთ პროგრამებში აბანდებენ, რომლებიც ახალგაზრდების განვითარებას უწყობს ხელს. ერთ-ერთი ქველმოქმედი ამ მიმართულებით Microsoft-ის ყოფილი გენერალური დირექტორი Steve Ballmer-ია. დიდრების 12.4% კი ფულს რელიგიურ ორგანიზაციებს ურიცხავს იმისათვის, რომ აშენდეს ეკლესიები და დაიწეროს ახალი რელიგიური თემატიკის ლიტერატურა. და ბოლოს დაახლოებით $2 მილიარდ ხარჯავს Amazon-ის დაფუძნებელი Jeff Bezos-ი უსახლკარო ადამიანების შესახლებისთვის. თუმცა აქვე დავამატებ, რომ ამ მიზნით მდიდრების ყველაზე ნაკლები პროცენტული წილი, ანუ 0.1% ხარჯავს ფულს. მადლობა მარიამ, და საინტერესო სტატისტიკისათვის ქართულ რეალობაშიც საინტერესო არის ამ გადმოსახედიდან დანარჩენი მსოფლიოს მილიარდერთა საქველმოქმედო განაწილება, როგორი და რა მიმართულებებით ხდება. მადლობა მას კიდევ ერთხელ საინტერესო ჩართვისთვის. ჩვენ კი წინ სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. თუ თქვენ გლოგინდეთ ბევრი ნივთები, თაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, იქნებ მოგინდეთ წინ რომ სახლი დგას. ფიქრობთ, ვინმე რომ ძეგლი დამიდგას. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ, იქნებ იზგინდეთ სხვას რაც არ აქვს. სურვილებსაც ხომ ბოლო არ აქვს. 1000 ლარსაც თუ სურვილებში თვლით ყოველ თვის ბოლოს, 25 წლით მიდით ინატრეთ რაც გულსადია, ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდეთ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის მტრედი ბარათის გათამაშებაში, რომელშიც თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 5 × 10000, 25000, 50000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე, ანუ 300000 ლარი. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. ენერგია ნებისმიერი მოძრაობის საწყისი. იმისთვის რომ წინ წახვიდე, მეც მიაღწია. აუცილებელი ენერგიის სწორად განაწილება. უნდა იცოდე, როგორ დააზოგო და აგროვო.
როდის გამოიყენა. საუკეთესო შედეგს რომ მიაღწია. განახლებული ენერგი ბარათი. მართე ენერგია. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერის ზღვა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით. საგზურების ღირებულება 600 ლარიდან. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს საუკეთესო ათეული უკვე ცნობილია. ვინ იბრძოლებს საპატიო სტატუსისთვის და რომელი რეგიონებიდან შეირჩა 2019 წლის კონკურსის საუკეთესო მასწავლებელთა ათეული. ადამიანის უფლებები ამერიკულად. მაგალითები და პრეცედენტები, რომლებმაც ინდივიდის სახელმწიფოს მთავარ ფიგურად აქცია. ჟურნალისტისა და მკვლევარის მანუჩარ პირველის პირდაპირი ჩართვა რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. ნეკასების კვერაძე და დათო ნოზაძე კონცერტისთვის ემზადებიან. როგორ იქმნება დუეტის რეპერტუარი და რას მოისმენს ჩვენი მაყურებელი გადაცემაში პირველამდე. ეს იქნება ძალა, რომელიც არ იქნება მესამე, ეს იქნება ალტერნატივა, რომელიც შეცვლის ხელისუფლებას. დღეიდან ის იწყებს. უკვე დაანონსა, რომ ყრილობის შემდეგ იტყვის უფრო მეც და უფრო ხმამაღლა, ვიდრე აქამდე უთქვამს. ყველა მექანის და ატრიბუტს და იარაღს აქვს თავისი დრო და დანიშნულება. ოცნებიდან ხმაურით წასული ეკა ბესელიას პარტიის დამფუძნებელი ყრილობა და უკვე ყოფილი მეოცნებების მთავარი სათქმელი, ვინ დგება ბესელიას გვერდით ოცნების წინააღმდეგ ომში. მე ამ ბრძოლას, რომელიც გუშინ და გუშინ წინ არ დამიწყია, გავაგრძელე ბოლომდე იმ ხალხთან ერთად, ვისაც სჯერა ამისი. და ყველა ნახავთ ამ შედეგს. დაარტყამს თუ არა უკვე ღიად ბიძინა ივანიშვილს. სამწუხაროა, რომ ჩვენი გზები გაიყო, არასოდეს არ შევიძინოთ. ანუ ივანიშვილი წავიდა სხვაგან, ეს არის თქვენი შემაჯამებელი სიტყვა. სამწუხაროდ წავიდა სხვაგან, სამწუხაროდ ეს აცდა იმ ღირებულებებს. ეკა ბესელიას რეაქცია საღამოს 8-ზე ის ქართულ ოცნებას პოლიტიკურ სიურპრიზებს პირდება. პარტია სახელად სამართლიანობა დღეიდან ოფიციალურად შემოდის ქართულ პოლიტიკაში. ვისი პოლიტიკური და ვისი ფინანსური კაპიტალი. უკიდურესი დაძაბულობა საქართველოს დედაქალაქში და მუქარები და დაპირისპირებები, რომელიც არადა არ მთავრდება. მე მინდა რომ აპროტესტო მოძრაობას მოვუწოდო, რომ კომლები შეაწყონ სხვენში. როგორც კი გავიგებ სადიკრებები ან სადღეურები, მივიდეთ იქ შიშველი ხელებით, იმისთვის რომ ნებისმიერი კორდონი დავშალოთ და გავათრიოთ ეს იდიოტები იქიდან. რამდენად სახიფათოა მორალის და რელიგიის სახელით მიმდინარე პროცესები, რომელსაც ბოლო არ უჩანს. ეს ბუდე გარყვნილების ხომ ემსახურება ერთ რამეს, სულიერ და ფიზიკურ გადაგვარებას და გარყვნას ჩვენი ერისა. ეს ოფისი უნდა დაიხუროს. ასევე უნდა დაიხუროს სახალხო დამცველის ოფისი. ეს არ არის სახალხო დამცველი. გამოხატვა არ არის გამოხატვა, თუკი მიზანი არის ის, რომ დაარბიონ მშვიდობიანი მოქალაქეები, ეს არის უკვე კრიმინალი. გარყვნილების პროპაგანდა თუ უმცირესობის ბრძოლა საკუთარი უფლებებისთვის. გულწრფელი პროტესტი თუ სახიფათო პოლიტიკური თამაში, სად მიგვიყვანს ეს პროცესები.
საღამოს 8-ზე რეაქციაში ვაწყობ დისკუსიას თემაზე და ვიწვევთ სტუმრებს განმარტებებისთვის. ვინ რას აპროტესტებს, ვინ რატომ აპროტესტებს, ვის აქვს უფლება თავისუფლად იცხოვროს და შეიკრიბოს ჩვენს ქვეყანაში და ვის უწესებენ აკრძალვებს განსხვავებულობის გამო. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. 19 ივნისის ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად დოლარი გამყარდა და ლარმა პოზიციები კიდევ 2 თეთრით და 7 მიასედით დათმო. 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 79 თეთრია ოფიციალურად. გაძვირდა ევროც თითქმის 2 თეთრ ნახევრით, ევრო შესაძენად 3 ლარი და 12 თეთრი დაგჭირდებათ. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე კი ირწმუნება, რომ აჭარაში არც ერთი გაჩერებული საინვესტიციო და მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი ამ დროისათვის არ არის. თორნიკე კერიშვაძემ ამასთან დაკავშირებით მოხსენებისას ისაუბრა. თბილისის ახალი 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო შეემატება. სოლე პალასი 54 ნომრიანი სასტუმრო ძველ თბილისში ცურტაველის ქუჩაზეა, საკონფერენციო დარბაზი, ტერასული რესტორნებით და ბარით. ამ სასტუმროში 57 ადამიანია დასაქმებული. ათოლობით მილიონი ლარის ზიანი სახელმწიფოს პასუხისმგებაშია 23 მეწარმე, მათგან 17 პირი პატიმრობაში. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით, ბოლო 1 თვის განმავლობაში გატარებული ოპერატიულ-სამძებრო ღონისძიებების და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად გამოვლენილია ჯგუფურად ყალბი საგადასახადო დოკუმენტების დამზადება, გამოყენების და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის 6 ფაქტი, რაზეც ბრალდებული სახით პასუხისმგებაში 23 მეწარმე მიეცა, მათგან პატიმრობაში 17 იმყოფება და 6 პირს ბრალდება წარადგინა. დაუსწრებლად და გამოცხადდა მათზე ძებნა. გამოძიების ინფორმაციით, განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის მიღების მიზნით საქართველოს სხვადასხვა რეგიონში რეგისტრირებული კომპანიების მეშვეობით ისინი ახორციელებდნენ უსაქონლო ოპერაციებს, რა დროსაც ისინი აყალბებდნენ დამატებული ღირებულების გადასახადის ანგარიშს, ფაქტურებს, ასევე საგადასახადო დეკლარაციებში ყალბი მონაცემების შეტანის გზით. იქმნიდნენ ყალბ აქტივს დამატებული ღირებულების გადასახადში, რომელსაც შემდგომში იყენებდნენ საქართველოში იმპორტირებული საქონლის, ძირითადად ნავთობპროდუქტების გამბაჟებისათვის განკუთვნილი გადასახადების გადახდის და მიმდინარე საბიუჯეტო ვალდებულებების დაფარვისათვის. ამ ეტაპზე დადგენილია, რომ ფაქტიურად ყალბად შექმნილი აქტივების რაოდენობა 85 მილიონ ლარს აღემატება, რის შედეგადაც სახელმწიფო ბიუჯეტს ათეულობით მილიონი ლარის ზიანი მიადგა. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის გაფართოება ამ წლის ოქტომბერში დაიწყება და 2020 წლის მაისში დასრულდება. ტავ-ჯორჯიას გენერალური დირექტორის მოადგილის თია ზაქარაძის განცხადებით, ეს პროექტი შეთანხმებულია საქართველოს აეროპორტების გაერთიანებასთან და ეკონომიკის სამინისტროსთან, არის მათი მხრიდან თანხმობაც. არსებული პროექტის თანახმად გაფართოება იგეგმება როგორც მოფრენის, ასევე გაფრენის მხარეს, დიდება დარბაზები და ემატება ახალი სივრცეებიც. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ იზრდება ბარგის შემოწმების სივრცე და ემატება ახალი ბარგის ბილი. ხოლო რაც შეეხება ახალი აეროპორტის მშენებლობას, რომელიც დაანონსდა როგორც აჭარის მთავრობის, ასევე საქართველოს აეროპორტების გაერთიანების მიერ, ეს გამიჯნული არის ტავ-ჯორჯიასაგან. დღეს არაერთხელ გაჟღერდა, რომ შეიძლება ლოკაცია შეიცვალოს ბათუმის აეროპორტმა, შეიძლება ახალი აეროპორტი აშენდეს, ეს იქნება ქობულეთში, მერიაში თუ ბათუმში სხვა ადგილას. ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ ახალი აეროპორტის მშენებლობა რომც დაიწყოს, ამას ჭირდება 2-3 წელი მინიმუმ. შესაბამისად, ბათუმს ჭირდება აეროპორტი. ჩვენ 600.000 მგზავრს მოვემსახურეთ შარშან, წელს ველოდებით, რომ ეს ციფრი იქნება 700 ან მეტი, 700.000 მგზავრი ან მეტი. შესაბამისად, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ვიზრუნოთ ჩვენი მგზავრების კომფორტზე, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ის პასუხისმგებლობა და ის ვალდებულება, რაც ჩვენ გვაკისრია, შევასრულოთ. შესაბამისად, ჩვენ ვაპირებთ, რომ ოქტომბერში დავიწყოთ უკვე სამუშაოები და ვფიქრობთ, რომ 2020 წლის მაისისთვის მოვრჩეთ გაფართოებას.
Dow Georgiasა და Georgia Airways შორის შეთანხმება უკვე მიღწეულია. Dow Georgias გენერალური დირექტორის მოადგილის განმარტებით გარკვეულ ტარიფზე უკვე შეთანხმება შედგა და ორივე მხარე ამ გადაწყვეტილებით კმაყოფილია. მან ასევე BMG-სთან საუბრისას აღნიშნა, რომ დღევანდელი მდგომარეობით შეთანხმებაზე ხელი ჯერ მოწერილი არ არის, მაგრამ მიმდინარე კვირაში უკვე დასრულდება მოლაპარაკებები და ხელი დოკუმენტს მოეწერება. აჭარის რეგიონში ახალი აეროპორტი აეცა. ჩვენ შევთანხმდით რაღაც ტარიფზე, რომლითაც Georgian Airways-ი ისარგებლებს და სამწუხაროდ მე თქვენ ვერ გეტყვით ამათ, იმიტომ რომ ეს არის კონფიდენციალური. ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ვართ ბედნიერები და ისინი არიან ბედნიერები ამ ტარიფით. შესაბამისად ეს შეთანხმება მოხდა. ამ ეტაპზე შეთანხმებას ჯერ ხელი არ მოწერილა, მაგრამ ვარაუდობთ, რომ ამ შეთანხმებაზე ამ კვირაში პარასკევამდე მოხდება, ხვალანზე უკვე მოვაწერთ ხელს შეთანხმებას და ასევე შევთანხმდით გადახდის გრაფიკზე, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. იქ არის პატარა ნიუანსი დარჩენილი, პრინციპში დანარჩენი ყველაფერი დასრულებულია, ასე რომ აირზენა ამატებს რეისებს, იზრდებიან, რაც ჩვენ ძალიან გვახარებს. ბრიტანულმა კონსალტინგურმა კომპანია Skytrax-მა მსოფლიოს საუკეთესო აეროპორტების ავიაკომპანიების რეიტინგი შეადგინა. ამ რეიტინგის სათავეში კვლავ ავიაკომპანია Qatar Airways-ი მოექცა, რომელიც საქართველოს ავიაბაზარზეც ოპერირებს. რეიტინგში მეორე ადგილზეა სინგაპურის ავიახაზები და მესამეზე ავიაკომპანია ANA Nippon Airways-ი. 2019 წლის მსოფლიოს საუკეთესო ავიაკომპანიების რეიტინგში მესამე პოზიციას 2018 წლის იდენტურია. მსოფლიოს საუკეთესო ავიაკომპანიების ტოპ 10-ში მოხვდნენ ასევე Cathay Pacific Airways, Emirates, EVA Air, Hainan Airways, Qantas Airways, Lufthansa და Thai Airways. ევროპის საუკეთესო ავიაკომპანიად კი Lufthansa აღიარებული. ჩრდილოეთ ამერიკის მასშტაბით საუკეთესო ავიაკომპანიად კანადის ავიახაზები დასახელდა, ხოლო სამხრეთ ამერიკაში საუკეთესო ავიაკომპანიად LATAM-ი მიიჩნიეს. რეიტინგის თანახმად აზიაში საუკეთესო სინგაპურის ავიახაზებია, ახლო აღმოსავლეთის ქვეყნების საუკეთესო ავიაკომპანიად კი კატარის ავიახაზები დასახელდა. აზია წყნარი ოკეანის რეგიონში Qantas ავიახაზები მიიჩნიეს საუკეთესო ავიახაზებად. აფრიკაში კი ლიდერის პოზიცია Ethiopian Airlines-მა მოიპოვა. მსოფლიოს საუკეთესო low-costerად მალაიზიური ავიაკომპანია Air Asia დასახელდა. World's Best Low-Cost Airlines 2019 ბრიტანულმა კონსალტინგურმა კომპანიამ გამოაქვეყნა ასევე, რომელმაც რეიტინგი 100-ზე მეტ ქვეყანაში 21,650,000 მგზავრის გამოკითხვის შედეგად შეადგინა. გამოკითხვა კი 2018 წლის სექტემბრიდან 2019 წლის მაისის ბოლომდე მიმდინარეობდა. საუკეთესო low-costerების რეიტინგში მეორე ადგილზე ავიაკომპანია EasyJet-ია და მესამე ადგილს ნორვეგიის ავიახაზები იკავებს. დედაქალაქში უკანონო მშენებლობებთან დაკავშირებით ახალი საკანონმდებლო პაკეტი მომზადდა, რომლის მიხედვითაც სამშენებლო კომპანიებს დარღვევების შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დაეკისრებათ. კახაკალაძე აღიარებს, რომ მუნიციპალიტეტის სისუსტე არის, როდესაც საქმე დარღვევების აღკვეთას ეხება. უკანონო მშენებლობებთან დაკავშირებით პირველ ეტაპზე ჯარიმები გაათმაგდა, თუმცა დედაქალაქის მერი ამბობს, რომ ჯარიმის ოდენობა ყოველთვის კონკურენციაშია იმ პოტენციურ ეკონომიკურ სარგებელთან, რომელსაც არაკეთილსინდისიერი სამშენებლო კომპანიები დარღვევით მშენებლობის დროს იღებენ. პირველი ნაბიჯები ჩვენ უკვე გადავდგით ამ უკანონო მშენებლობებთან დაკავშირებით, ეს იყო ჯარიმების გაათმაგება. რა თქმა უნდა, ამან გარკვეული შედეგი გამოიღო, თუმცა ეს არ არის ის, რაც ჩვენ გვინდა მიგვეღო საბოლოოდ, როგორც ჩანს, ჯარიმის ოდენობა ყოველთვის კონკურენციაშია იმ პოტენციურ ეკონომიკურ სარგებელთან, რომელსაც არაკეთილსინდისიერი სამშენებლო კომპანიები დარღვევებით მშენებლობის დროს იღებს. შესაბამისად, ჩვენ მოგვიწია გარკვეული ცვლილებების განხორციელება. 2018 წლის მარტიდან დღემდე სამშენებლო კომპანიები დარღვევებისათვის ჯამში 34 მილიონი ლარით არიან დაჯარიმებული. ამასთან დაკავშირებით თბილისის ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძემ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ისაუბრა მედიასთან. ის ამბობს, რომ საჯარიმო სანქციები მეტწილად მრავალბინიან საცხოვრებელ კორპუსებზეა გამოწერილი. დღევანდელი ცვლილებით კოდექსში კი, როგორც ის აღნიშნავს, ბიუჯეტში გადახდილი ჯარიმის სახით გადასახდელი არც ერთი ლარი არ არის იმ ზარალის საპირწონე, რომელსაც სამშენებლო კომპანიები უკანონო მშენებლობების დარღვევების სახით დედაქალაქს და მის მოსახლეობას აყენებენ. სწორედ აქედან გამომდინარე, ეს დარღვევები გადავა სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებაში, განმარტავს ხმალაძე.
დასრულებულ მშენებლობაში შენობა ნაგებობების ექსპლუატაციაში მიღების გარეშე მოქალაქეები ვეღარ შესახლდებიან. ეს კიდევ ერთი სიახლეა, რომელიც კახაკალაძემ საზოგადოებას გუშინ გადაწყვეტილად უთხრა. თბილისის მერის თქმით, ახალი საკანონმდებლო ინიციატივით 2009 წელს გაუქმებული ნორმა აღდგება. მან იმედი გამოთქვა, რომ შენობა ნაგებობების ექსპლუატაციაში მიღებასთან დაკავშირებით პრობლემები აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილებით მოწესრიგდება. მერმა გასულ ზამთარს ბუნებრივი აირის აფეთქების შემთხვევებიც გაიხსენა და თქვა, რომ საცხოვრებელ კორპუსებში, სადაც ეს შემთხვევები მოხდა და მსხვერპლიც მოჰყვა მას, შესახლებული იყვნენ ადამიანები, მაგრამ შენობა არ იყო ექსპლუატაციაში მიღებული. 600-ზე მეტი ობიექტია ასეთი, რომელიც დამთავრებულია, დასრულებულია, მაგრამ ექსპლუატაციაში არ არის მიღებული. შესაბამისად, ეს სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს პირველ რიგში იქ მცხოვრები ადამიანებისთვის, ვინც ამ კონკრეტულ შენობა ნაგებობებში ფლობს ფართებს, რადგან ამ საცხოვრებელი ფართების ფასი საბაზრო ფასთან შედარებით არის ძალიან დაბალი. და ვერ იყენებს ვერაფერში, თუნდაც მაგალითად კრედიტის გამოტანისთვის თუ ესაჭიროება, ვთქვათ, საცხოვრებელი ბინის ჩადება, არც ერთი ბანკი ასეთ საცხოვრებელ ფართს, რომელიც ექსპლუატაციაში არ არის მიღებული, არ ჩაიდებს და ეს სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ უმაღლეს საბჭოში 1 წლის ანგარიში წარადგინა. ეს მთავრობის მხრიდან უმაღლეს საბჭოში ანგარიშის წარდგენის პირველი შემთხვევა იყო აჭარაში. თორნიკე რიჯვაძემ ანგარიშის წარდგენისას აქცენტი მიღწევებზე და არსებულ გამოწვევებზე გააკეთა და მან თქვა, რომ კომპლექსური ღონისძიებები ტარდება ამ გამოწვევების გადასაჭრელად. რიჯვაძის განცხადებით, აჭარის მთავრობის მიერ გატარებული პოლიტიკა აჭარის მდგრად და უსაფრთხო განვითარებას ემსახურება, მოსახლეობის ცხოვრების დონის მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, სოფლის მეურნეობის ხელშეწყობას და მასშტაბური ინფრასტრუქტურული თუ საინვესტიციო პროექტების განხორციელებას. მისივე თქმით, აჭარის მთავრობას დაახლოებით 6 თვე დასჭირდა საიმისოდ, რომ უყავს ქალაქის პრობლემის მოგვარებისათვის ცენტრალური მთავრობის მხრიდან საკითხი დადებითად ყოფილიყო გადაწყვეტილი. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ამბობს იმასაც, რომ ამ დროისათვის აჭარაში არც ერთი შეჩერებული ინფრასტრუქტურული პროექტი არ არის. აზერბაიჯანის ბაზრისათვის Coca-Cola-ს ენერგეტიკულ სასმელს Coca-Cola Energy-ს Coca-Cola ბოთლის ჯორჯია გამოუშვებს. ამასთან დაკავშირებით ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ ისაუბრა BMG-სთან და თქვა, რომ შეკვეთა Coca-Cola-სგან თავად მიიღო. მისი თქმით, ენერგეტიკული სასმელის წარმოება თბილისში Coca-Cola-ს ქარხანაში აგვისტოდან დაიწყება. ჭყონი არ გამორიცხავს, რომ აზერბაიჯანის შემდეგ შეკვეთა უკვე სხვა ქვეყნებზეც მიიღონ. რაც შეეხება იმას, როდის გამოჩნდება Coca-Cola Energy საქართველოს ბაზარზე, ბიზნესმენი განმარტავს, რომ ჯერჯერობით ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს. აგვისტოდან ჩვენ დავიწყეთ Coca-Cola ენერგეტიკული სასმელი გამოდის Coca-Cola-ს წარმოუდგენელი გემოსი და შემადგენლობის და ვიწყებთ აზერბაიჯანისთვის გამოშვებას აგვისტოს. ხო, ჩვენთვის არ აზერბაიჯანში შეგვეცეს ვაზილებს Coca-Cola რომ გამოუშვით ამ ქვეყნისთვის თქვენ. მე ეს ქვეყანა მე მოგცემ შეგვეთას გამოუშვით რომელიმე ქვეყნისთვის და ვაგზავნით სხვა ქვეყანაში. იმ ქვეყანაში როგორც კი დაინერგება ეს სასმელი და მიხვდებიან რომ ეს არის მომგებიანი ამ ბაზრისათვის, მე ეს დაიწყოს გამოშვებას. მე სხვას მოგცემენ და ესეთი აზერბაიჯანში აქ მოხდება წარმოება. აქ მოხდება და დავიწყებთ მიწოდებას აზერბაიჯანში. უსერიოზულესი მოცულობა, უსერიოზულესი მოცულობა. ამ პირობებში მოახერხეთ თუ რაღაც გაფართოებას დაგჭირდება. ეხლანდელი ტექნოლოგიები გვაძლევს მაგის საშუალებას დავიწყოთ და მე იმ ქარხანაში უნდა დაუბეროთ და დაუბეროთ. ეხლა მას უშვებს ესპანეთი. ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო კერძო საინვესტიციო სააგენტო OPEC-ი გლობალურად ქალთა მეწარმეობის ხელშეწყობისათვის ახალი პროგრამის დაწყებას აანონსებს. ჰააგაში გლობალური ენტერპრენიორობის სამიძე საინვესტიციო კორპორაციის ხელმძღვანელმა დევიდ ბოჰაგიანმა ხელი მოაწერა 25 მილიონი დოლარის დაფინანსების გამოყოფას, რომელიც ორგანიზაციის ბენეფიციარ ქვეყნებში, ახლო აღმოსავლეთში, აზიასა და აფრიკის რეგიონის ქვეყნებში გაიცემა. OPEC-ი პროგნოზირებს, რომ 25 მილიონი დოლარიანი თანადაფინანსების მექანიზმის ამოქმედებით დაახლოებით 100 მილიონი დოლარის ინვესტიციები წახალისდება. ინიციატივა დაბალ შემოსავლიან ქვეყნებში ქალთა ეკონომიკურ გაძლიერებას ისახავს მიზნად. OPEC-ის ხელმძღვანელის თქმით, განვითარებად ქვეყნებში ქალთა ეკონომიკური გაძლიერება იქნება ის ტალღა, რომელსაც მილიონობით ადამიანი სიღარიბიდან ამოყვანა და საზოგადოებრივი ბარიერების დამსხვრევა შეეძლება. ისთვისაც აუცილებელია, რომ უფრო მეტმა სახელმწიფომ მეტი ძალისხმევა გამოიჩინოს, რათა საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილის უფლებები უფრო დაცული იყოს. ლეონტ აღიაშვილმა ჯერ ზიპლაინით იფრინა და შემდეგ ეს ყველაფერი დაუკავშირა იმას, რომ სამედიცინო ტურიზმიც ვითარდებაო. დღეიდან თბის გადანერგვა უკვე არც მეტი არც ნაკლები საერთაშორისოა შესაძლებელი. თუ ერთდროულად დასვენება და კარგი დროის გატარება გნებავთ, ან თქვენ გარეგნობაზე უნდა იზრუნოთ, მაშინ სწორედ სამედიცინო ტურიზმის ეს წინ გადადგმული ნაბიჯი აუცილებლად შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ. ნახოთ რა ხდებოდა გუშინ საერთაშორისოში.
საირმე, რომელსაც კურორტის ოფიციალური სტატუსი ჯერ კიდევ 1930-იან წლებში მიენიჭა სამედიცინო ტურიზმის სფეროში ახალ საფეხურზე ავიდა. დიამედისა და კურორტ საირმეს ერთობლივი წამოწყებით ქართველ და უცხოელ დამსვენებლებს სხვადასხვა სერვისის მიღებასთან ერთად გარეგნობაზე ზრუნვაც შეეძლებათ. დღეიდან თმის გადანერგვის პროცედურა, რომელიც მთელს მსოფლიოში აპრობირებული მეთოდია, მსურველებს ზღვის დონიდან 950 მეტრზე შეეძლებათ ჩაიდარონ. კურორტ საირმესა და კლინიკა დიამედ შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც მიზნად ისახავს როგორც ქართველ, ასევე უცხოელ ვიზიტორებისათვის სამედიცინო პროდუქტის მიწოდებას, კერძოდ თმის გადანერგვის სერვისის განხორციელებას. შესაბამისად, ჩვენ პირველები ვართ ამ მიმართულებით საქართველოში, ვინც მსგავსი პროექტი განვახორციელეთ და უკვე პირველი წარმატებული ოპერაცია კურორტ საირმეში ჩატარდა. კურორტს შესაძლებლობა აქვს ყოველწლიურად 150,000 დამსვენებელი მიიღოს, რაც სპა და ველნეს კურორტს განსაკუთრებულ შესაძლებლობებს აძლევს. ზიპლაინით გასეირნებისა და სპა და გამაჯანსაღებელი პროცედურების შემდეგ კი ახალი შეთავაზება ნებისმიერი ქვეყნიდან ჩამოსულ ტურისტს დააინტერესებს და ტურიზმის სფეროდან დამატებით ბენეფიტებსაც უზრუნველყოფს. სამედიცინო ტურიზმის სფეროში შეიქმნა კურორტ საირმეს და კლინიკა დიამედის უპრეცედენტო პროექტი, სადაც თმის გადანერგვა და დასვენება ერთდროულად შესაძლებელია. გუშინ გაკეთდა პირველი ოპერაცია კურორტ საირმეში. ოპერაციას უმტკივნეულოა 2 საათში პაციენტი უკვე იყო აქტიური. პირველი ოპერაცია დიამედისა და კურორტ საირმეს ერთობლივი ძალისხმევით უკვე წარმატებით დასრულდა. მსახიობი გაგა არაბული BMG-ს პირველ ემოციებს უზიარებს და პროცედურის შესახებაც გვიყვება. ოპერაცია ჩაიარა ძალიან კარგად. ფაქტიურად არანაირი ტკივილი არ მიგძნია, გარემოც იყო ძალიან კარგი. ხიარული, მაქსიმალურად კეთილმოწყობილი. ფაქტიურად ვერც კი ვამჩნევდი, რომ რამე ოპერაციის მსგავსი ან რაღაც მსგავსი პროცედურა მიტარდებოდა. ტურიზმის სექტორიდან შემოსავლების ზრდა ბოლო რამდენიმე წელია ორციფრიანია. ტენდენციის შენარჩუნებას კი ახალი მიმართულებები და შესაძლებლობები სჭირდება. სწორედ ამიტომ მსგავსი ტიპის სამედიცინო ტურიზმი საქართველოსთვის ნამდვილად ახალი სუნთქვა იქნება. ტურიზმის თემას ვერ მოვეშვებით კიდევ რამდენიმე წუთის განმავლობაში. უცხო ადგილებში მოგზაურობის გამოცდილების მქონე მაყურებელი აუცილებლად დამეთანხმება, რომ გარემოს და გეოგრაფიაში გასარკვევად ყველაზე კარგი დამხმარე ადგილობრივი და კეთილგანწყობილი უცნობები ხდებიან ხოლმე. წარმოიდგინეთ, რომ ასეთ გარემოში მოხვედრა გამართლებაზე კი არა, აპლიკაციაზეა დამოკიდებული და ეს სრულიად რეალურია. ტურისტულ ბაზარზე ახალი ქართული მობილური აპლიკაცია გამოჩნდა, რომელიც მოგზაურებს ადგილობრივებთან აკავშირებს. Xpage არის პლატფორმა, რომელიც მოგზაურებს აძლევს საშუალებას ადგილობრივი ექსპერტებისგან უნიკალური ავთენტური გამოცდილება მიიღონ. გარდა მოგზაურებისა, ეს შესაძლებლობა საინტერესო დახმარების მსურველი ადგილობრივებისთვისაც უნდა იყოს. იდეა, რეალობა და შესაძლებლობები. Xpage-ს ამბებს გური ქოიავა, თბილისის სტარტაპ ბიუროს აღმასრულებელი დირექტორი და Xpage-ს რეგიონული დირექტორი მოგყვება. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგვითხრათ, რას წარმოადგენს ეს აპლიკაცია, საიდან გაჩნდა იდეა და რა ფუნქცია დააკისრეთ. მოგესალმებით, პროექტში მადლობა მოწვევისთვის. Xpago არის ქართული მობილური აპლიკაცია ტურიზმის სფეროში, რომელიც როგორც აღნიშნეთ, ძალიან მარტივად აკავშირებს მოგზაურებს ადგილობრივ ექსპერტებთან. ცოტა მოგიყვეთ ადგილობრივ ექსპერტებთან, ვინ არიან ეს ადამიანები. ადგილობრივი ექსპერტები არიან ნებისმიერი ადამიანი, ვისაც აქვს უნიკალური გამოცდილება ან ჰობი, რომელიც უნდა რომ გაუზიაროს თქვათ საერთაშორისო მოგზაურს. ეს შეიძლება იყოს თბილისის მუზეუმების ტური, შეიძლება იყოს ღამის თბილისის თქვათ ყველაზე ჰიპსტერული ბარების დათვალიერება. შეიძლება რომ აღმოჩნდეს საირმეში, ისე უკარო დავიდეთ, საირმეში ვარ დასვენებლად და მინდა რომ რაღაცნაირად გავერთო ჩემი დასვენების პარალელურად და მე შევთავაზო უცხოელ ტურისტს და რა თქმა უნდა მაქვს გარკვეული ინფორმაცია თქვათ საირმესთან დაკავშირებით, შევთავაზო ინფორმაციის გაზიარება. რამდენად რთული არის ამ პლატფორმაზე მოხვედრა, როგორც თქვათ ეგრეთ წოდებული ექსპერტების, ასევე იმ უცხოელ ტურისტების, რომლებსაც სჭირდებათ დახმარება ინფორმაციის კუთხით. აპლიკაციის გამოყენება თქვათ ექსპერტის საკმაოდ იოლი არის, გადის სტანდარტულ თქვათ პროცესს, როცა უნდა დარეგისტრირდეს, ატვირთოს ფოტო, აღწერა, საკუთარი გამოცდილების ისი გაზიარება სურს და შემდეგ ჩვენ ამ ყველაფერს ვაზუსტებთ, უკავშირდებით ექსპერტს და დაახლოებით თუ საირმესთვის გავავლით თქვათ ვერიფიკაციას, თბილისის
შემთხვევაში ახლიდან უნდა მოგმართოთ, რომ ეს დაშვება მქონდა ეს? ოდნავი შეზღუდვა აქვს აპლიკაციას, ამჯერად მხოლოდ თბილისში და ბათუმში არის გაშვებული. კარგი, იყოს თბილისი და ბათუმი. ტურების უმრავლესობა, თუმცა საერთოდ დამატებული არის და სხვა ადგილებსაც ნელ-ნელა ვამატებთ და შესაძლებელი არის დამატება საქართველოს ნებისმიერი კუთხის სულ მალე, ანუ პროცესს გავდივართ. ექსპერტი, რა დონის ექსპერტი უნდა ვიყოს აიმისოდ, რომ გიდობა შევთავაზო? საკმარისია იცოდეთ 10 თუ თქვა ბარებში აპირებთ წაიყვანოთ საერთაშორისო მოგზაური, საკმარისია იცოდეთ 10 საინტერესო ბარი, ხო? თუ აპირებთ რომ მუზეუმების ტური შესთავაზოთ, საკმარისია იცოდეთ თქვა ყველა საინტერესო მუზეუმები და ასე შემდეგ. ის რაც თქვენი ჰობია, ის რაც თქვენ ყველას ძალიან კარგად იცით, სწორედ ამას ტვირთავთ აპლიკაციაში და სწორედ აი ამ გამოცდილების მისაღებად გიკავშირდებიან შემდეგ ნებისმიერი ქვეყნიდან მთელი მსოფლიოდან მოგზაურები. თქვენ საერთოდ გაგიჩნდათ ეს იდეა, გქონდათ გამოცდილება მსგავსი საჭიროების? ჩვენ ეს იდეა გაგვიჩნდა იქიდან ჩვენ თქვა ტურიზმის სფეროში გქონდა რაღაც იდეები, გქონდა რაღაც გამოცდილება, თვითონ მსგავსი იდეა გაჩნდა Airbnb-სგან, რომელმაც ბინების გაქირავებას დაამატა experience-ი, სადაც ხდება დაახლოებით მსგავსი სერვისის მიწოდება, თუმცა experience საქართველოს ჯერ არ არის ხელმისაწვდომი. ჩვენ ვართ განსხვავებული Airbnb-ის experience-ისგან და ვცდილობთ, რომ სანამ ეს სერვისი საქართველოში გამოჩნდება, იქამდე Expago-მ შეძლოს და საქართველოში მოაგროვოს ყველაზე უნიკალური ვთქვათ ექსპერტები. საქართველოსია გათვლილი მხოლოდ ეს აპლიკაცია? რახან საქართველოში არის ძალიან საინტერესო ტენდენციები ტურიზმის ზრდის, ზოგადად გვინდა რომ საქართველოში გაიაროს ამ აპლიკაციამ სატესტო რეჟიმი, საქართველოში კონდეს თქვა პოზიტიური გაყიდვები და ასე შემდეგ და შემდეგ რა თქმა უნდა შეგვიძლია რეგიონშიც გავიდეთ და მე შემდეგ ევროპაში ძალიან მარტივი იქნება ამ აპლიკაციის. როგორ მოახერხებთ თუ უფრო გაფართოვდებით ექსპერტების გადამოწმებას და დღეს რა კრიტერიუმებით ამოწმებთ ამ ადამიანებს? თქვენთან რამდენი ადამიანი არის, თქვა ყველა მიმართულებით პროფესიონალი და რა კითხვები შეიძლება გაჩნდეს, იმიტომ რომ ბევრი სფერო შეიძლება აინტერესოს ტურისტსა და სხვა შეთავაზება შეიძლება გააკეთოს ექსპერტმაც. აპლიკაციას ყავს community manager-ი, რომელსაც ყოველდღიური კავშირი აქვს ყველა ექსპერტთან, უკვე დამატებულ ექსპერტებთან და ახალ ექსპერტებთანაც და მუდმივ კომუნიკაციაში ვართ, აპლიკაცია განიცდის update შესაბამისად ეს ინფორმაცია მიდის ექსპერტებთანაც. აპლიკაცია უკვე გამოიყენეს რამოდენიმეჯერ სხვადასხვა ქვეყნის სტუმრებმა და გვაქვს კარგი ფიდბექები, ანუ რამდენი ექსპერტი გყავთ დარეგისტრირებული? 100-ზე მეტი ექსპერტი გვაქვს უკვე აპლიკაციაში, თითოეული მათგანი არის უნიკალური და სთავაზობს იმას. ეს არის თუ არა ერთგვარი ანაზღაურებადი სამსახური გიდობის მსგავსი, თუ ეს შეიძლება იყოს ენთუზიაზმზე დაფუძნებული თქვა შეთავაზებებით? ეს არის მხოლოდ ანაზღაურებადი სამსახური. ჩვენ არ ვერევით საფასო პოლიტიკაში, თითოეული ექსპერტი თვითონ აფასებს საკუთარ ტურს, თქვა რა შეიძლება ღირდეს, ეს შეიძლება იყოს თქვა $10-დან და მთავრდებოდეს $300 გააჩნია რას თავაზობს. ხო, იქ მალე დაგვემატება ექსტრემალური ტურიზმი, გუდაურში რაღაც ძალიან კარგი იდეები შემოდის გუდაურზე, კახეთზე, ზოგადად თის ტურიზმზე და ასე შემდეგ. ხოლმე სატელეფონო გასაუბრებით ხდება კომუნიკაცია ექსპერტებთან, აი, ნანად არის რისკი, რომ თქვა რაღაცა შესაძლო თაღლითობის მიზნით ან ტურისტებისათვის თანხის გამოძალვის მიზნით მოხდეს ადამიანების დარეგისტრირება და შემდეგ შესაბამისი თქვა გეგმების განხორციელება. აი, ამ ნაწილში თქვენი პასუხისმგებლობა სად გადის? თვითონ ექსპერტი გადის როგორც გითხარით გარკვეულ ფილტრს ჩვენ აპლიკაციაში, სადაც უნდა აიტვირთოს ID ბარათი, დაფიქსირდეს სახელი, გვარი, ყველა პერსონალური მონაცემი და რა თქმა უნდა ფოტოები და ტექსტური მასალა რა ტურის გაკეთებას აპირებს. ჩვენ მოწონების შემთხვევაში ჩვენ ვეპატიჟებით ექსპერტს ძალიან მარტივ გასაუბრებაზე, ანუ ხდება
ვიზუალური კონტაქტი და შემდეგ ვამატებთ ძალიან მარტივად აპლიკაციაში. ანუ პირველ რიგში ჩვენ ვენდობთ ჩვენ ყველა ექსპერტს, მეორე რიგში ჩვენ გვაქვს გარკვეული თქვა კრიტერიუმები, როგორ უნდა შეირჩეს ექსპერტი და ყველა ექსპერტი, რომელიც უკვე არის აპლიკაციაზე 100-ზე მეტი 110 არის უკვე გაიარა ეს პროცესი და ცეთად რა სერვისები შეთავაზება ხდება მასათამდე ექსპერტის მხრიდან? აი რა ტურებს ფიქრობენ ქართველები, რომ შეიძლება უცხოელებისათვის იყოს საინტერესო? სხვა შორის აპლიკაცია მუშაობს დილიდან ღამემდე ყველა დროს, იმიტომ რომ ყველა სხვადასხვა ექსპერტს აქვს სხვადასხვა თქვა იდეა, ხო დადებული სპორტული, რომელიც ღამის ცხოვრებას უკავშირდება ისეთი თქვა ქართული ცეკვების დათვალიერების ტური, პილიგრიმული ტური, კულტურული, ნებისმიერი, ანუ ტურიზმი უზარმაზარია, შეგნით შეიძლება ნებისმიერი იდეა მოიფიქრო, საინტერესო იდეა მოიფიქრო, ატვირთო და შესაბამისად რაც უფრო საინტერესო, რაც უფრო უნიკალური იქნება ეს იდეა, მით უფრო თქვათ თქვენთვის რა ნაწილშია ეს ბიზნესი? ეს საკომისიოების ხარჯზე ხდება, თქვათ თქვენთვის შემოსავლის მიღება სარეკლამო ბანერებით არის აპლიკაცია განთავსება შესაძლებელი და ეს არის შემოსავლის წყარო თუ რა როგორ ხდება? ჩვენი ბიზნესი არის უკავშირდება მხოლოდ საერთაშორისო მოგზაურებს, ანუ საკომისიო გვაქვს მხოლოდ მოგზაურების ხარეს და არა ექსპერტების ხარეს. ამიტომ ჩვენი თქვათ ექსპერტების რაოდენობა იზრდება ყოველდღიურად, ინტერესი არის დიდი. დარეგისტრება უფასო არის ექსპერტისათვის. რა თქმა უნდა, დარეგისტრება არის უფასო. და შეკვეთის შემთხვევაში არის თქვენთვის მოგების შესაძლებლობა შემთხვევაში თუ იქიდან გამომდინარე რომ ფასი სხვადასხვა ტურის სხვა არის, ამის საკომისიოს პროცენტულ საკომისიოს პროცენტული საკომისიო არის მხოლოდ მოგზაურის ხარეს და არა ექსპერტების ხარეს. უახლოესი გეგმები როგორი არის? უახლოესი გეგმები არის ის, რომ ჩვენ აპლიკაცია, როგორც იყო სატესტო რეჟიმი გაიარა, ერთი კვირის წინ დავამატეთ Android-ის ვერსია, ანუ აპლიკაციის გამოწვევა შესაძლებელი როგორც iPhone-ზე, ისე Android-ის ყველა ტელეფონზე და თქვა ჯავშანის გაკეთება შესაძლებელია ჩვეულებრივ ინტერნეტიდანაც. უკვე მზად არის აპლიკაცია, რომ დაიწყო საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში თქვა ექსპერტების მოძიება. თბილისში და ბათუმში უკვე გვყავს საკმაოდ საინტერესო წარმომადგენლობა, შემდეგ ქალაქი იქნება ქუთაისი, ზუგდიდი და ასე შემდეგ. ყველა დიდი ცენტრალური ტურისტული აქტიური ქალაქი, თუმცა გვინდა რომ მივუწვდეთ რეგიონებსაც საკმარისი ადამიანს კონდეს თქვა რაჭაში მობილური ტელეფონი, შექმნას იქ ტური და დაიწყოს საერთაშორისო მოგზაურობის მიღება და შეთავაზება საკუთარი უნიკალური ძალიან კარგი შესაძლებლობა როგორც სტუმრებისათვის, ასევე ადგილობრივებისათვის, რომელსაც სურთ რომ გქონდეთ კომუნიკაცია ერთის მხრივ უცხოელ ტურისტებთან და მეორეს მხრივ გამოიმუშაონ დამატებითი თანხა იმისათვის, რომ გაიუმჯობესონ თავიანთი მდგომარეობა, წარმატებას გისურვებთ და გისურვებთ კიდევ უფრო დიდ ბაზრებზე გასვლის პერსპექტივას უფრო უახლოეს მომავალში განახორციელოთ. გური ქოიავას თბილისის სტარტაპ ბიუროს აღმასრულებელ დირექტორს და ექსპეკოს რეგიონულ დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. კიდევ ერთი სიახლე ტურისტული და თან კონკრეტულად აგრომიმართულებით დაინტერესებულებისათვის გვაქვს აგროსტოპი, ასე ქვია გზამკვლევს, რომელიც სექტემბრიდან ყოველ პარასკევს ნათია მსხვილაძესთან ერთად ბიუჯეტურად მთელ საქართველოში გვამოგზაურებს და სოციალური ქსელების დახმარებით აღმოგვაჩენინებს ადგილებს, რომელთა შესახებად ბევრმა ალბათ არ ვიცოდით. იდეა და მისი ხორცშესხმა ისეთ ტემპებში მოხდა, როგორც ეს მის შემოქმედს ეკადრება. BMG-ს კარგი მეგობარი ნათია მოგზაურობას ყოველ პარასკევს საღამოს თბილისის გასასვლელიდან დაიწყებს და მაყურებელს გზადაგზა სხვადასხვა სასარგებლო ინფორმაციას მიაწვდის. ასე რომ თუ თბილისის გასასვლელთან ტრაფარეთით გოგოს შენიშნავთ და გზად გაყოლას გთხოვთ, იცოდეთ რომ თქვენ გაქვთ შანსი ამ უმაგრეს პროექტში ჩაერთოთ და ეს შანსი აუცილებლად უნდა გამოიყენოთ. აგროსფეროში მოვხდი 1 წლის წინ, როცა ფერმერთა ასოციაციაში დავიწყე მუშაობა. მე ვარ ფერმერთა ასოციაციის კომუნიკაციის მენეჯერი. გამარჯობა, მე ვარ ნათია მსხვილაძე, აგროსტოპის პროექტის იდეის ავტორი. მომზადებას დიდ დროს არ უთმობს, იცვამს შესაბამისად, იღებს ზურგჩანთას, რუკაზე ნიშნავს ლოკაციას და მიდის. მიდის, მაგრამ არ იცის ვისთან ერთად, მხოლოდ ერთი მიზანი აქვს. ჩვენც მასთან ერთად ვიმოგზაუროთ, დავითვალოთ მგზავრობის ხარჯები და გავიცნოთ ფერმერები. იქამდე, სანამ თბილისიდან გახვალთ დასავლეთის მიმართულებით, პარასკევს საღამოს ზურგჩანთით ხელში ქერათმიან გოგოს თუ დაინახავთ, იცოდეთ, კარგი საქმისკენ მიეჩქარებით და გზადაც თუ გაიყოლებთ, კარგ ამბებშიც მოხვდებით. გამარჯობა. სამეგრელოში მივდივარ, გამიყოლებთ. მადლობა, გამოგხვებით.
ფერმერთა ასოციაცია 4000 ფერმერს აერთიანებს, სხვადასხვა მიმართულების ფერმერებს. როდესაც მეწევდა ამ ადამიანებთან გადაკვეთდა ვიზმენდი საოცარ ისტორიებს, სულ ფიქრობდი, რომ რა შემეძლო რა დამატებით ამ ადამიანებისთვის კიდე გამეკეთებინა, რომ უფრო მეტ საზოგადოებას, ფაქტ საზოგადოებას ცოტა მათ შეხვდათ. არა მარტო ჩვენს მოქალაქეებს, არამედ საზღვრებს გარეთ უცხო ადამიანებს, რომ ეს ადამიანები მართლა ქმნიან სერიოზულ პროდუქტს ამ ქვეყანაში. ფერმერებთან რამდენიმე წლიანმა საქმიანმა კომუნიკაციამ ნათია საბოლოოდ მიიყვანა მიზნამდე, რომ ამ ადამიანებს ყველა უნდა ვიცნობდეთ, აგროსფეროში დასაქმებულების ისტორიებს უნდა ვისმენდეთ და შესაბამისად ვიცოდეთ იმ პროდუქტების ადგილსამყოფელი, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში საქმიან და მშრომელ ადამიანებს მოჰყავთ. ისევე როგორც ეს პეპელა, არც ეს სფერო იყო მისთვის უცხო და სრულსაც ორ კვირაში მისცა განხორციელების საშუალება. სამეგობროც ჩაერთო, მაგრამ მთავარი ამბავი მაინც ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის რეაქცია იყო. ნინო იყო სხვათაშორის პირველი ძალიან გაოცებული სახე ჰქონდა, რეაქცია ჰქონდა ესეთი, რომ აი ესეთი სახე და მე მითხრა, რომ არაო, ძალიან მაგარი იდეაო, მიდი და მოყვებიო გორ. და მართლა ნინოს ამსახურებაა, რომ ესე მალე ორ კვირაში ეს იდეა განხორციელდა და მე მგონია, რომ ჩვენ ყველანი ერთად ვიტყვით ტურიზმში ჩვენ სათქმელს. არკაფრინ საბოლოოდ გადაწყდა, რომ პეპელაც მასთან ერთად ჩაებას პროექტს. ერთად იფრენენ მიზნებისკენ, რომლის ანალოგი ჯერ საქართველოში არ ყოფილა. ყოველ უქმეებზე კი აგროსტოპის წარწერით ნათიას თბილისის გასასვლელში შეხვდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით.
ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის საკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენ გელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. საგზურების ღირებულება 1000 ლარიდან. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი, ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. მაგთის ახალი პაკეტი ინტერმეტი. ულიმიტო მობილური ინტერნეტი. აქტივაციიდან 5 საათის განმავლობაში 2 ლარად. მოიწყე ინტერნეტ დღესასწაული. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. იმოგზაურეთ სიყვარულით Love Travel-თან ერთად. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. ვენეტო დიზაინი აბაზანის და სამზარეულოს მოწყობის ყველაზე გემოვნებიანი და კომფორტული გადაწყვეტა. აღმაშენებლის ხეივანი 38. ვენეტო დიზაინი ახალი სტანდარტის დროა. შევხვდით ორეოს. სიახლე ორეო თინს. სითხელე ხას უსვამს გემოს. ისარგებლეთ 60 დღემდე საშეღავათო პერიოდით და მიიღეთ 100,000 ლარამდე ავტოსესხი ყველაზე სწრაფად. იდეალურ ავტოსესხს სვის კაპიტალი გთავაზობთ. დარეკეთ 2-300-300. მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს საუკეთესო ათეული უკვე ცნობილია. ვინ იბრძოლებს საპატიო სტატუსისთვის და რომელი რეგიონებიდან შეერჩა 2019 წლის კონკურსის საუკეთესო მასწავლებელთა ათეული. ადამიანის უფლებები ამერიკულად. მაგალითები და პრეცედენტები, რომლებმაც ინდივიდის სახელმწიფოს მთავარ ფიგურად აქცია. ჟურნალისტისა და მკვლევარის მანუჩარ პირველის პირდაპირი ჩართვა რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. ნეკასების კვერაძე და დათო ნოზაძე კონცერტისთვის ემზადებიან. როგორ იქნება დუეტის რეპერტუარი და რას მოიხმეს ჩვენი მაყურებელი გადაცემაში პირველამდე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით.
საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრები დამტკიცებულია. ბექა ფაციკაძე საქმე ენგირის ეთერშია. პარლამენტმა რამდენიმე დღის წინ წარდგენილ კანდიდატურებს კი ნდობა უკვე გამოუცხადა. მათ უმეტესობასთან გასაუბრება deputatებმა Skype-ის დახმარებით მოახერხეს და პირადად შეხვედრის შესაძლებლობა მათაც და თავად სააგენტოს ხელმძღვანელსაც ცოტა მოგვიანებით ექნება წევრებთან. ლევან სურგულაძის ინფორმაციით საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრები ქვეყანაში მიმდინარე წლის ზაფხულში ჩამოვლენ. საბჭოს წევრები საქართველოში ჩვენს ქვეყანაში, რომლის მოსახლეობის საპენსიო ფონდიც უნდა მართონ, პირველად საბჭოს ხდომისთვის ჩამოვლენ და ამ შეკრებაზე საბჭოს თავმჯდომარე უნდა აირჩიონ პროცედურაზე შერჩეული კანდიდატების მოლოდინებზე და მიმდინარე სიახლეებზე სასაუბროთ საქმე ენგირის სტუდიაში ლევან სურგულაძე საქართველოს საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი შემოგვიერთდა. დილამშვიდობს ბატონ ლევან, მასწავლებელი გადაცემის შემოგვიძენებისთვის. დასაწყისში როდის ჩამოვლენ საბჭოს წევრები, თუ არის უკვე დაზუსტებული, თქვენ როგორც ვიცი, ორგანიზებას და კოორდინაციას უწევთ მათ, რომ გადაკვეთის წერტილები მოძებნოთ და შესაბამისი დღეში არჩიოთ. როდის და რამდენი დღით იქნებიან ისინი საქართველოში? დიახ, ეს თარიღები უკვე გარკვეულია, ეს არის ივლისის პირველი კვირის ბოლოს ჩამოვლენ, 3 სრული სამუშაო დღე იქნებიან თბილისში, იქნება პირველი სხდომა, შეიძლება მეორეც იქნება არჩევა, დიახ, თავმჯდომარე უნდა აირჩიონ პირველ რიგში, ასევე გარკვეულ მონახას გააკეთებენ თავიანთ მომავალი სამუშაო გეგმების და განრიგის შესახებ და ასევე უნდა დაიწყონ საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტზე მუშაობა, ეს არის მთავარი. რა გადამიეცემათ ამისათვის და როდიდან იქნება უკვე ამ დოკუმენტის რეალობაში გადმოტანის შესაძლებლობა? როდესაც დაიწერება იქიდან და მე არ ველოდები რომ ეს დედლაინი არ ექნება განსაზღვრული მათ? ჩვენ ვერ განვსაზღვრავთ მათ დედლაინს, ალბათ თვითონ დაადგენენ ამ ვადებს. მე არ ამგონია რომ ეს გაიწელოს დიდხანს, ესენი არიან პროფესიონალები, ასეთი დოკუმენტები ხშირად დაუწერიათ და შესაბამისად რაღაც სტანდარტებიც არსებობს, რა უნდა იყოს ამ დოკუმენტში, ეს უნდა იყოს ასევე მორგებული რა თქმა უნდა ჩვენს რეალობასთან, აი ეს იქნება მთავარი ასე ვთქვათ საკითხი, რომ ჩვენს ბაზარს მოარგონ ეს საინვესტიციო პოლიტიკა. ბატონო, მათი სამოტივაციო წერილების ყველა საჯარო არ არის და ჩვენ არ ვიცით, ვთქვათ, არ ვიცნობთ მათ. თქვენ გექნებათ ინფორმაცია, ხო, ამასთან დაკავშირებით, რამდენად ემთხვევა მათი ხედვები ერთმანეთს, რამდენად იყო თანხმედრა იმ კანდიდატურების ხედვებში, რომელიც თქვენ პარლამენტისთვის წარსადგენად შეარჩიეთ? პირველ რიგში ხაზი გაუსვათ, რომ ესენი არიან ძალიან მაღალი დონის პროფესიონალები. შესაბამისად, მათ აქვთ, მათ დაიწყეს, ასე ვთქვათ, ძალიან ადრეული, ასე ვთქვათ, კარიერის დასაწყისიდან მუშაობენ ამ სფეროში. შესაბამისად, მათ იციან, აი ხელით აკეთებდნენ ამას ყველაფერს, მერე გაიზარდნენ და აი ამ სიმაღლებიდან უკვე ხედავენ დიდ სურათს. შესაბამისად, ისინი ხედავენ დიახ დაახლოებით იგივე სურათს. მათი მიდგომები პრინციპში ეს უკვე სტანდარტია, საერთაშორისო საუკეთესო სტანდარტია და ასე რომ დიახ ისინი ძალიან ახლოს არიან ხედვებში და მე ვფიქრობ რომ მათი მონაწილეობა საბჭოში იქნება ძალიან ეფექტური. დანარჩენზე გადავთ კანდიდატებთან დაკავშირებით, თქვენ ამ ეთერში შესაძლოა ბრძანდებოდით რამდენიმე თვის წინ თქვით რომ მაქსიმალურ ანაზღაურებასთან დაკავშირებით გავრცელებული კითხვები და ინფორმაცია ეს იყო ის ზღვარი, რომელიც ამ განცხადებისათვის იყო შემოთავაზებული და თქვენ ქვედა ზღვარი აირჩიეთ. როგორ არის საშუალო ანაზღაურება, რაზე შეთანხმდით კანდიდატებთან, რომლებიც არჩიეთ, როგორ იყო თქვა მათი მოთხოვნები და თქვენი შესაბამისი თანხმობა? საშუალო ანაზღაურება რაზე შეჭერდა ბოლოს? მე ასე ვიტყოდი, მოდით, როდესაც ჩამოვლენ კანდიდატები, ჩვენ მათთან გავაფორმოთ ხელშეკრულებები და იქ, ასე ვთქვათ, ჩაიწერება ეს რიცხვები, შეთანხმება მიღწეულია, ცხადია, მე დღეს ზუსტ რიცხვებს ზუსტად საშუალო ეს არის აი იქ რაც იყო დასახელებული, ასე ვთქვათ, ის რეინჯი 0-დან 60,000-მდე, ეს არის შუის გაცილებით ქვემოთ. ანუ იაფადი შევერეთ. მოველაპარაკეთ და პრინციპში გონივრულ თანხებზე შეთანხმდით. როგორც სახელმწიფო გაფორმდება ეს ინფორმაცია პრინციპში საჯარო იქნება და მე შეგვიძლია რომ უფრო კონკრეტულად ამ ციფრებზეც ვისაუბროთ. რაც შეეხება ისევ კანდიდატებზე მაინც რომ ამოვწუროთ, რამდენად კარგად იცნობენ ისინი ერთი რომ ვთქვათ ქართულ ბაზარს და ალბათ თუ არის მოუწევთ შესაბამისად ჩახედვა და მეორე სისტემას საკანონმდებლო ნაწილს
ნაწილს, რომელიც ჩვენ რეალურად შევქმნით, თუ ამ 3 დღეში მოხდება, თქვა ასე, შიდა სამზარეულოს ჩახებაც, თუ ეს პროცესი უკვე რაღაცნაირად გავლილი აქვს ნაწილობრივ. პროცესი უკვე დაწყებულია. საქართველოს არ არის გამონაკლისი ქვეყანა რაღაც გამონაკლისი საბაზრისებით. დიახ, ასეთი ქვეყნები სხვებიც არიან, სადაც იწყება კაპიტალის ბაზრის განვითარება, სადაც იწყება საპენსიო ფონდი დაარსდა, თქვა პირველად და აი პირველ ნაბიჯებს დგავს. ასეთი ქვეყნების ხო ყველამ დაიწყო ხო ოდესღაც. შესაბამისად ამ ადამიანებმა იციან განვითარებად ბაზრებზე როგორი სიტუაციაა და დიახ საქართველოს არის განვითარებადი ბაზარი, emerging markets როგორც ქვია, newly emerging markets, აი ესე კიდევ უფრო დაზუსტებით. შესაბამისად მათ იციან როგორი არჩევანია, ასე ვთქვათ, საინვესტიციო ინსტრუმენტების ჩვენთან, კანონმდებლობაც იციან და ჩვენ კიდევ ასე ვთქვათ ვემუშავებით მათ უკვე დისტანციურადაც უკვე რომ გაეცნონ დეტალებს, თუნდაც დაგროვებითი პენსიის შესახებ საქართველოს კანონის დეტალებს სიღრმეებში ჩავიდნენ და იმის მიხედვით იყოს ვთქვათ გარდა თავმჯდომარის არჩევისა ამ 3 დღის განმავლობაში გეგმაში არის თუ არა მაგათ ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობასთან, მთავრობის წარმომადგენელთა პარლამენტთან შეხვედრები, როგორი იქნება ეს 3 დღის წესრიგი? აუცილებლად, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ისინი უნდა შეიკრიბონ, ერთმანეთი გაიცნონ, იცნობენ ზოგიერთი, მაგრამ მაინც დიახ, ეს თავის დღის წესრიგი, თავმჯდომარის არჩევა მნიშვნელოვანია, რაღაც მონახას გააკეთებენ და ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, ჩვენ მათ წარუდგენთ უკვე, გავაცნობთ პირველ რიგში ჩვენ სამეთვალყურო საბჭოს, რომელშიც 3 წამყვანი მინისტრი არის, შემდგომ იქნება შეხვედრები დიახ პარლამენტშიც გვეგმავთ და რა თქმა უნდა ეროვნულ ბანკში. დიახ. კიდევ საინვესტიციო ოფიცერის შერჩევაზე არის გამოცხადებული, უკვე არის გამოცხადებული კონკურსი და კიდევ რა კადრები გჭირდებათ იმისთვის, რომ ეს პროცედურა იქნება დოკუმენტის შესაბამისი უკვე გამართულად შესაძლებელი იყოს, რომ საქმიანობა დაიწყოს საბჭომ ინსტრუმენტების გამოყენებით, რომელიც მათ უნდა ჰქონდეთ. მადლობთ შეკითხვისთვის. დიახ, ჩვენ გუშინ პრაქტიკულად დავასრულეთ საინვესტიციო საბჭოსთან შეთანხმება იმ ვაკანსიის გამოცხადების ტექსტის, მათ მიიღეს აქტიური მონაწილეობა ამ ტექსტის დამუშავებაში, ონლაინ ხდებოდა ეს ყველაფერი. ჩვენ მივიღეთ საბოლოო ვერსია, დამტკიცებული, ასე ვთქვათ, ამ ტექსტის და გუშინვე ჩაეშვა თვალსწრები, ან დღეს დილით ჩაეშვება უკვე ლოკალურად და დღესვე გავუშვებთ Financial Times-ში. ჩვენ გვინდა რომ ეს მთავარი საინვესტიციო ოფიცრის კონკურსი გამოცხადეს ასევე საერთაშორისო იყოს. ნახოთ როგორი იქნება, ასე ვთქვათ, გამოხმაურება და ასევე უკვე 10 დღეა გამოქვეყნებულია მთავარი რისკის ოფიცრის პოზიცია აქ ლოკალურად, თუმცა გადავწყვიტეთ, რომ ესეც გაუშვათ საერთაშორისო კონკურსზე, იმიტომ რომ ვთქვათ, კონდეს უფრო დიდი არჩევანი. ეს არის გაჭირდებათ თუ არა ამ კადრებს საქართველოში მოდივად ყოფნა თუ ესეც შესაძლებელი იქნება, რომ ის ადამიანები, რომლებიც დაინტერესებული იქნება, დისტანციურად ამოწმებდნენ ინფორმაციას. არა, ეს კადრები აუცილებლად უნდა იყვნენ, ეს არის ყოველდღიური სამუშაო, ისინი მათ უნდა იარონ დილიდან საღამომდე სამსახურში უნდა იყვნენ ჩვეულებრივად. კარგი, მოდი ახლა საპენსიო სააგენტოს დღევანდელობას გადავხედოთ. ბოლო მონაცემები როგორ გამოიყურება? აქტიურად მიმდინარეობდა მათ შორის იმ შესაძლებლობის გამოყენებაც იმ ადამიანებს, რომელთაც სურდათ, რომ საპენსიო რეფორმა დაეტოვებინათ. რა მონაცემები გვაქვს დღეს, რამდენი არის თანხა მობილიზებული, რამდენმა დატოვა და როგორი არის პროცენტული მაჩვენებლები? ამ დილის მონაცემს გეტყვით, 9 საათზე ყოველ დილით 9 საათზე გენერირდება ჩვენი სისტემის მიმართ სრული რეპორტი. ახლა რაღაც რიცხვებს ჩავხედე და იმას გეტყვით, ანუ დღის მდგომარეობით ჩვენ 1 იანვრიდან სისტემაში გავაწევრიანეთ 820,000-მდე, აი ცოტა აკლია ადამიანი და აქედან გასული, ესე იგი აპრილიდან, როდესაც დაიწყო, ასე ვთქვათ, ეს გასulis უფლება ჩაერთოთ, ყველას არა, მაგრამ უმრავლესობას გასული არის აი ამ რიცხვის 11% დაახლოებით. 820,000-ის 11%-ია გასული. ძირითადად რომელი თქვა სეგმენტიდან ხდება საპენსიო სააგენტოს დატოვება? ეს არის თქვა საჯარო სექტორი თუ კერძო სექტორი, როგორ ნაწილდება? კერძო სექტორი ახლა ჭარბობს გაცილებით, დიახ. ასაკობრივი, ასე ვთქვათ, 40, 45, 55, 50, ანუ ამასაკობრივშიც თუ ითვლით, ანუ ვინ გადის? ჩვენ გავაკეთეთ ეს ანალიზი გენდერულად დავყავით და ასევე ასაკობრივ ჭრილში, აი ზუსტად ასევე 40, 45 და ასე შეძლეთ. ნუ იქ პროცენტული, ანუ გასვლის მაჩვენებელს უყურებდით. პრინციპში ასაკობრივ ჭრილში არ იყო დიდი ცვლილება, ანუ მეყეობდა რაღაცა ცდომილების ფარგლებში და ეს, ასე ვთქვათ, არ გვაძლევდა სტატისტიკური დასკვნის საშუალებას. ქალბატონები უფრო მეტი გადიოდნენ, 1-2%-ით მეტი დაახლოებით, აი ესე იყო.
კენდელ წელში მოგწეს. კენდელ წელში მოგცა 2%-ის სხვაობა, ნუ იმედი მაქვს, რომ ეს თქვა, სტომილების ფარგლებში არ არის და რაღაცა დასკვნა შეიძლება დავაკეთოთ. ამ 800,000 ადამიანიდან რამდენისათვის არის ჩართული უკვე შესაძლებლობა, იმიტომ რომ ზოგიერთისთვის შესაბამისად ცოტა გვიან იწურება, მაგრამ როცა შეუძლიათ სააგენტოს თან კომუნიკაცია შეწყვიტონ განცხადების საფუძველზე. ანუ როდის გვეცოდინება დაახლოებით ჯამურად რამდენმა პროცენტმა გადაწყვეტა რომ არ სურს საპენსიო რეფორმაში იყოს ჩართული? კი ბატონო, მადლობ შეკითხვისთვის. ესე იგი დიახ, უმრავლესობას ეს უკვე ჩართული აქვს ეს უფლება და ორთვიანია ეს ფანჯარა ღია მათთვის და არის რაოდენობა ალბათ სულ ვისაც გაუჩნდება ეს უფლება, ანუ უკვე გაუჩნდა იმისი დაახლოებით 20%-ს ჯერ არ ჩართვია ეს უფლება, ჩართება მომავალში, იმიტომ რომ ჩვენ გაწევრიანება ყოველდღე გვაქვს დამატებითი, აი ვთქვათ, დღეში ახლა დაახლოებით 1000-2000 ადამიანი წევრიანდება ახალი. შესაბამისად იქიდან რაღაც ნაწილს ეს უფლება ჩაერთვება 3 თვის შემდგომ. ხო, ასე რომ მაგრამ ჩვენ ვაკვირდებით აი ესეთ რიცხვს, ესე იგი, ვის სულ რამდენს ჩაერთო უფლება და აქ არის ის ვინც ჩაერთო და დარჩა, უბრალოდ ჩაერთო და გაუვიდა უფლება უკვე, ვადა გაუვიდა ამ უფლებას. ეს აი მთლიანი რიცხვი აქ შედის თქვა დარჩენილების და გასულების და მე არის ვისაც ჩაერთო უფლება. გაუვიდა ვადა უკვე უფლებას და არ გასულა სქემიდან. აი ამ ორი რიცხვის შეფარდებას რო უყურებთ, სტატისტიკურად ეხლა რაც მეტი დღე გავა, უფრო დაზუსტდება ეს პროპორცია. და გვეცოდინება თქვა დღეს მე ყოფილი ვარ მონაცემებით, ეს არის გაცილებით იმაზე უკეთესი ვიდრე ველოდით, ნუ სხვებსაც ნაკლები მოლოდინი ჰქონდათ. ხა 800,000 ადამიანის გაწევრიანება ეს პრაქტიკულად ნუ მართლა არ წარმოვიდგინა თავიდან როცა დავიწყეთ და დღეს ეს რეალობაა და ჩვენ კიდევ წინ მივდივართ. მე იმედი მაქვს რომ ავალთ უფრო დიდ რიცხვებს. რა თანხა მობილიზებული ამ დღისთვის აგენტს? 250 მილიონის ფარგლებში გვაქვს. ხომ არ გადახედავთ აი ამ გაწევრიანებული ადამიანების რაოდენობიდან გამომდინარე, მათ შორის იმ საპროგნოზო მაჩვენებელს, რომელიც იყო წლის ბოლოს თქვა სააგენტოში თანხის მობილიზების, იყო თუ არა თქვა ამაზე უკვე გათხრები გაკეთებული, რომ შეიძლება წინასწარი პროგნოზთან შედარებით უფრო მეტი თანხის მობილიზება მოხდეს. დიახ, ჩვენ გარკვეული პროგნოზი ეხლაც გვაქვს. ჩვენ ვთვლით, რომ წლის ბოლომდე ჩვენ 800 მილიონი უნდა გქონდეს. დიახ, ეს რა თქმა უნდა, ხა ეს რო გადის ადამიანები ჩვენ ახლა გამოვაკელით ამ ფულს დააკვდა ის ფული, რაც დავაბრუნეთ, ვინც გავიდა მას დავუბრუნეთ უკვე პრაქტიკულად ყველას თავისი შენატანები სახელმწიფოს მათ შორის დამსაქმებელსაც და ამიტომაც 250 მილიონზე ვართ ეხლა, თორე მეტი იქნებოდა გაცილებით და ყველაფერს გათვალისწინებით 800 მილიონი უნდა იყოს წელს, მომავალ წელს უნდა იყოს მილიარდზე მეტი. ასე რომ 2 წელიწადში 2 მილიარდი ეს არის სავსებით რეალური თანხა. ხოლო შემდგომ წლებში უკვე მეტი იქნება, იმიტომ რომ ჩაერთვება საინვესტიციო ეს ერთი, ხო, სარგებელზე არ მithქვამს, დიახ, 2 მილიონ 700,000 ლარი სარგებელი უკვე დაერიცხა იმ თანხას, რაც დანაზოგები არის ჩვენთან და კიდევ ერთი ეფექტი იქნება, რომ შემდგომში ახლა ეს რო დასრულდება, ასე ვთქვათ, ძირითადი ნაწილის გასვლა, ამის შემდგომ უკვე იწყება ზრდა ამ რიცხვის, უკვე კლება აღარ გვექნება და ეხლაც იზრდება სხვათა შორის. აქედან ემატება უკვე ახალი სამუშაო ძალა, ანუ ახალგაზრდები ამთავრებენ სასწავლებლებს, მერე იწყებენ მუშაობას და ანუ ისინი ერთვებიან გასვლის უფლების გარეშე და შესაბამისად ეს თქვათ რაოდენობა უკვე მომავალ წლებში გაიზრდება და იქნება გაცილებით მეტი. თქვენ სულ პოზიტივზე ისაუბრეთ, ხა ანუ სააგენტოს მხრიდან მუშაობა ყველაფერი ის რაც გაწერილი იყო, ისე მიმდინარეობს. შეგიძლიათ თქვათ თუ არა, რომ ის რაც პირველი იანვრია თქვათ თქვენ 2019-ის გეგმაში გქონდათ წარმოდგენილი, რომ საპენსიო სააგენტოს მუშაობის დაწყებიდან პირველ წელს უნდა გაკეთებულიყო, მიდის ზუსტად იმ გეგმის მიხედვით, როგორც ეს გათვალისწინებული იყო. ფიქრობ, გეგმებს გადავაჭარბეთ. უკეთესი შედეგები. დიახ. რაოდენობრივად, ასე ვთქვათ, ხარისხობრივადაც მომსახურების, აი მაგალითად, თუნდაც გასვლის პროცესზე რო გვეგონა, რომ რაღაცა რიგები დაგვიდგებოდა და რაღაცა არავითარი რიგები არ არის, პრაქტიკულად ჩვენი მომსახურების სივრცე მუშაობდა, ნუ მაქსიმუმ 50%-ის დატვირთვით, ასე ვთქვათ, და თვითონ პროცედურა გასვლის გავამარტივეთ მაქსიმალურად. ეს დაახლოებით 1 წუთის თემაა, 1 წუთში მთავრდება ეს პროცედურა და ამიტომ ნუ ძალიან სწრაფად ემსახურებოდით, არავინ უკმაყოფილო არ იყო ამითი.
ასევე დანარჩენი 69 ლოკაციაც მუშაობდა ჩვეულებრივად და ანუ რეგიონების მიხედვით თუ გაქვთ აქტიურობის, თქვათ რეგიონების მიხედვით თუ გაქვთ აქტიურობის მაჩვენებელი, სად უფრო მეტი არის გასვლის მსურველთა პირიქით საპენსიო სააგენტოში, საპენსიო რეფორმაში დარჩენის მსურველთა რაოდენობა? დარჩენილებს ვერ გეტყვით, ეს ანალიზი არ გავიკეთებია. რაღაც ეტაპზე დიახ, პირველ ეტაპზე როცა დაიწყო ეს გასვლები, ჩვენ მქონდა რეპორტები, თქვათ რეგიონებიდან, რაღაც გამორჩეული ასე თქვათ, სადღაც დიდი ძალიან და დაახლოებით ერთ-ერთი იყო პროცენტი. თბილისი მაინც პირველზე იქნება, იმიტომ ყველაზე მეტი დასაქმების კონცენტრაციიდან გამომდინარე. პროცენტულად ვამბობ, ანუ სულ ანუ პროცენტი დაახლოებით იგივე იყო. ცხადია, ხა თბილისში უფრო მეტი გავიდა, იმიტომ რომ მეტი მონაწილეც არის. ბატონო, არის თუ არა ესეთი ვინმე, ვინც პენსიონერი არის და შესაბამისად იყვნენ მონაწილეები ამ სქემაში. იმიტომ რომ ჯერ ისევ მუშაობენ თქვათ და საპენსიო ასაკი აქვთ. არის ასეთები კი, სხვათა შორის ეხლა გუშინ მითხრეს უკვე ვინც თქვათ ანალიზს აკეთებს ჩვენი საოპერაციო დეპარტამენტიდან, რომ მოიმატა რიცხვმა, ასე თქვათ უფრო ასაკობრივი, მაღალი ასაკობრივი კატეგორიიდან ნებაყოფილობით ჩართულობაზე, იმიტომ რომ ეთყობა გაიაზრეს ადამიანებმა კარგად, რომ ეს მომგებიანია, იმიტომ რომ თქვათ ეხლა 63 წლის თუ ჩაერთვებით, რას კარგავთ, ხო 2 წელიწადში თქვენ უფლება გაქვთ, რომ მთლიანად გაიტანოთ თქვენი თქვა დანაზოგი, ხო, მაგრამ რაც დააგროვეთ, ანუ თქვენ რაც დაზოგეთ, 4 იმდენი გეზოგებათ და 2 წელიწადში 4 მაქვს გაიტანთ და რატოა ცუდი არ მესმის, ნუ ამიტომ ეს არ გითხოთ, მაგრამ რაოდენობრივად თუ არის ეს რიცხვი დაახლოებით ცნობილია მასაკობრივ ნაწილში? ჯერ არა, თუმცა ამ ანალიზს ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ, ნუ ეს ბაზებიდან ამოვიღოთ, დავყოთ მეთოდოლოგია, უნდა შევიმუშაოთ. ასე ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ იმატებს ეს ნაწილი. ბატონო, აი ინფორმაციის შეიძლება ვიღაცა მარიცის და ახლა ვახსნათ, როდის რა შემთხვევაში შეგვიძლია გავიტანოთ ერთიანად დანაზოგი თუ ჩავერთვებით სქემაში, რა ასაკის უნდა იყოს ადამიანი ან ქალბატონი ან მამაკაცი. კი ბატონო, ესე იგი არჩევანი ერთიანად გაიტანოს, ამ პროგრამულად გაიტანოს, ექნებათ იმ ადამიანებს, რომლებიც 2018 წლის 6 აგვისტოს, როდესაც კანონმდებლობა შევიდა, ქალბატონები უკვე იყვნენ 55 წლის და მამაკაცები უკვე იყვნენ 60 წლის. ანუ 5 წელზე ნაკლები ვისაც რჩებოდა საპენსიო ასაკამდე და ის ჩაერთვება, დიახ, მათ ეს უფლება გაუჩნდებათ. რჩება თუ არა, უბრალოდ იყო თუ არა შემთხვევები, როდესაც განცხადების დაწერის შემდეგ ადამიანებმა გადაიფიქრეს გასვლა და თქვა ხელმეორე მომართვიანობა იყო, რაიმე ფორმით შეჩერება მოხდა ამ გადაწყვეტილებას. იყო, დიახ, და საკმაო რაოდენობის, ანუ რაღაცა ესეთი ცოტა უცნაური кейსი ფიქსირდებოდა, ანუ დაწერდნენ განცხადებას, მე 15 წუთში უკვე ტრანსპორტიდან რეკავდნენ, რომ თუ შეიძლება გაუქმება ამ ჩემი გასვლის განცხადების და პრინციპში შეიძლება, მე მინდა ვთქვა, იმიტომ რომ თუ ჩვენ თქვათ ვერ მოვასწარით თქვათ იმ ფულის ანგარიშის დახურვა და იმ დღესვე არ ხურავთ, ახლა 2 თვე გვაქვს პრინციპში მაგისტრის და ფული არ დაგვიბრუნებია. ამ პირველ ეტაპზე ძალიან სწრაფად მოხდა დაბრუნება, რაც თქვათ ჩემს გარშემო ინფორმაცია მოკითხული მოხდა. ერთკვირიანი ვადები იყო ძირითადად. ხო, სწრაფად იმდა ბევრი არ იყო და ნუ ახლა ვასწრებდით მაგას. თუმცა ანუ განცხადების გაუქმება ნიშნავს, რომ არ შევეხებით, ასე ვთქვათ, გაგრძელდება ჩვეულებრივად. ეხლა არის რომ გავიდა და მე რა თქმა უნდა აქვს უფლება შემოვიდეს უკან, თუმცა ჩვენ უკვე ფული დაბრუნებული გვაქვს და უკვე თავიდან იწყება დაგროვება. მაგრამ თუ უნდა რომ ის რაც დაგროვებულია დარჩეს და ასე ვთქვათ, არ დავაბრუნოთ და ანუ გავაუქმოთ ეს განცხადება, ესე შესაძლებელია, უბრალოდ უნდა დაგვირეკოს, გაგვაფრთხილოს, ნუ მე განცხადებაც გვინდა ერთი პატარა ძალიან მარტივი და თუმცა პროცედურულად ესეც შესაძლებელი არის. ესეც ეს ნახევარწუთს. როგორ ძალიან საინტერესო მონაცემები შეიძლება საპენსიო სააგენტოს. ამერიკაში დაგროვდება, მე ძალიან საინტერესო სტატისტიკური მონაცემები შეიძლება. ამას ვაპირებთ და აუცილებლად წარმოგიდგენთ და დიდი სიამოვნებით ყოველთვის გავუზიარებთ ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენთვის ცალსახად საინტერესო არის ამ სააგენტოს მუშაობა და ყველა ის ნაბიჯი, რომელიც ეტაპობრივად ჩაერთვება იგივე საინვესტიციო ნაწილში თუ წევრების მხრიდან იმ გეგმის წარმოქმნაში, როგორიც მათ წარმოუდგენთ, რომ შეიძლება სააგენტომ საკუთარი პოლიტიკა განახორციელოს. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ლევან სურგულაძე, საქართველოს საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მას გავაცნობთ და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. ზოგჯერ რეკლამებს ზედმეტად ართულებენ.
მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, ყველაფერი მარტივდება. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. ისარგებლე განახლებული ენერგი ბარათით. მიიღე საოცარი ფასდაკლება და დააგროვე ქულები. ფასდაკლება დამოკიდებულია წინათვის მანძილზე შეძენილი საწვავის რაოდენობაზე. თუმცა სოკარი გთავაზობთ საზაფხულო აქციას. 3 ივნისიდან 3 სექტემბრამდე. ისარგებლე სპეციალური ფიქსირებული ფასდაკლებით. ბენზინსა და დიზელზე 9 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 3 ქულა, ხოლო ბუნებრივ აირზე 5 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 2 ქულა. 1 ქულა უდრის 1 თეთრს. დაგროვილი ქულები შეგიძლია გადაცვალოს საწვავში და სხვა პროდუქტებში. გადმოიწერე აპლიკაცია Soccer Geo და მართე განახლებული ენერგი ბარათის სამივე ფუნქცია: დაგროვება, ფასდაკლება და ქულების გადასვლა. Soccer, მართე ენერგია. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებელ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორტს გარეთა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები. მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. აღმოაჩინე ნამცხვარი მილკას ჯადოსნური სამყარო. დახვდი სიახლეს მილკას Sensations. ნამცხვარი, რომელიც გაგაოცებს ჯადოსნურად. გააცხელე მიკროტალღურ ღუმელში და მოიხიბლები ნამცხვრის მილკას Sensations ნაზი მდნარი შოკოლადის შიგთავსით. ზოგადი განათლების ხარისხის გასაძლიერებლად 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის მიერ შემუშავდა სკოლების მოვლა პატრონობის პროგრამა. სასწავლო გარემო 39000-ზე მეტი მოსავლისთვის გაუმჯობესდა. საჯარო სკოლების 20000-ზე მეტმა მასწავლებელმა და დირექტორმა გაიარა პროფესიული განვითარების გრძელვადიანი პროგრამა. განხორციელდა საკლასო, ეროვნული და საერთაშორისო შეფასებები. რეაბილიტაცია ჩაუტარდა და საბუნების მეტყველო ლაბორატორიებით აღიჭურვა 91 საჯარო სკოლა საქართველოს რეგიონებში. შეხვდით ორეოს. სიახლე ორეო თინს. სითხელე ხას უსვამს გემოს. სიახლე ლუდის სამყაროში, ინოვაციების და ტრადიციების მიქსი. ლუდი კალნაპილისი, ოქროს მედლის მფლობელი, გამორჩეული, პრემიუმ ხარისხის ლუდი კალნაპილისი. კალნაპილისი, უნიკალური გემო. მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს საუკეთესო ათეული უკვე ცნობილია. ვინი ბრძოლებს საპატიო სტატუსისთვის და რომელი რეგიონებიდან შეირჩა 2019 წლის კონკურსის საუკეთესო მასწავლებელთა ათეული. ადამიანის უფლებები ამერიკულად. მაგალითები და პრეცედენტები, რომლებმაც ინდივიდის სახელმწიფოს მთავარ ფიგურად აქცია. ჟურნალისტისა და მკვლევარის მანუჩარ პირველის პირდაპირი ჩართვა რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. ნეკასების კვერაძე და დათო ნოზაძე კონცერტისთვის ემზადებიან. როგორ იქმნება დუეტის რეპერტუარი და რას მოისმენს ჩვენი მაყურებელი გადაცემაში პირველამდე. ეს იქნება ძალა, რომელიც არ იქნება მესამე, ეს იქნება ალტერნატივა, რომელიც შეცვლის ხელისუფლებას. ხეიდან ის იწყებს. უკვე დაანონსა, რომ ყრილობის შემდეგ იტყვის, უფრო მეც და უფრო ხმამაღლა, ვიდრე აქამდე უთქვამს. ყველა მექანის და ატრიბუტს და იარაღს აქვს თავისი დრო და დანიშნულება. ოცნებიდან ხმაურით წასული ეკა ბესელიას პარტიის დამფუძნებელი ყრილობა და უკვე ყოფილი მეოცნებების მთავარი სათქმელი, ვინ დგება ბესელიას გვერდით ოცნების წინააღმდეგ ომში. მე ამ ბრძოლას, რომელიც გუშინ და გუშინ წინ არ დამიწყია, გავაგრძელე ბოლომდე იმ ხალხთან ერთად, ვისაც ჯერა ამისი.
და ყველა ნახავთ ამ შედეგს. დაარტყამს თუ არა უკვე ღიად ბიძინა ივანიშვილს. სამწუხაროა, რომ ჩვენი გზები გაიყო, არასოდეს არ შევიცვალეთ. ანუ ივანიშვილი წავიდა სხვაგან, ეს არის თქვენი შემაჯამებელი სიკ. სამწუხაროდ წავიდა სხვაგან, სამწუხაროდ ეს აცდა იმ ღირებულებებს. ეკაბესელიას რეაქცია საღამოს 8-ზე ის ქართულ ოცნებას პოლიტიკურ სიურპრიზებს პირდება. პარტია სახელად სამართლიანობა დღეიდან ოფიციალურად შემოდის ქართულ პოლიტიკაში. ვისი პოლიტიკური და ვისი ფინანსური კაპიტალი. უკიდურესი დაძაბულობა საქართველოს დედაქალაქში და მუქარები და დაპირისპირებები, რომელიც არადარ მთავრდება. მე მინდა რომ აპროტესტო მოძრაობას მოუწოდო რომ კომლები შეაწყონ სხვენში. როგორც კი გავიგებთ სადიკრებები ან სუდღეურები, მივიდეთ იქ შიშველი ხელებით, იმისთვის რომ ნებისმიერი კორდონი დავშალოთ და გავათრიოთ ეს იდიოტები იქიდან. რამდენად სახიფათოა მორალის და რელიგიის სახელით მიმდინარე პროცესები, რომელსაც ბოლო არ უჩანს. ეს ბუდე გარყვნილების ხომ ემსახურება ერთ რამეს, სულიერ და ფიზიკურ გადაგვარებას და გარყვნას ჩვენი ერისა. ეს ოფისი უნდა დაიხუროს. ასევე უნდა დაიხუროს სახალხო დამცველის ოფისი. ეს არ არის სახალხო დამცველი. გამოხატვა არ არის გამოხატვა, თუ კი მიზანი არის ის რომ დაარბიონ მშვიდობიანი მოქალაქეები, ეს არის უკვე კრიმინალი. გარყვნილების პროპაგანდა თუ უმცირესობის ბრძოლა საკუთარი უფლებებისთვის. გულწრფელი პროტესტი თუ სახიფათო პოლიტიკური თამაში, სად მიგვიყვანს ეს პროცესები. საღამოს 8-ზე რეაქციაში ვაწყობ დისკუსიას თემაზე და ვიწვევთ სტუმრებს განმარტებებისთვის, ვინ რას აპროტესტებს, ვინ რატომ აპროტესტებს, ვის აქვს უფლება თავისუფლად იცხოვროს და შეიკრიბოს ჩვენს ქვეყანაში და ვის უწესებენ აკრძალვებს განსხვავებულობის გამო. პარტიების სათხოვნელად მოვედი. ძალიან ნანობი ყველაფერს, რაც გაგიკეთე. იმედგაცრუებული ქალი, რთული არჩევანის ზღვარზე. ყველაფრის თავიდან დაწყების შანსი. არ დავუშვებ რომ ბედნიერები იყვნენ. თუ ხაფანგი, მიშველეთ. კვლავ ჯოჯოხეთში შესატყუებლა. ისე ვის მარკო ხარ. არ შეცვლილ ხარ. ბრძოლა ბედნიერებისთვის გრძელდება. ურჩევნიათ მიფრთხილდნენ. ყველაზე საინტერესო. ამჯერად რა გააკეთე? იწყება ახლა. შენ ჩემი შეცდომა ხარ. ნუ მიმატოვებ. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. დღის 3 საათზე TV პირველის ეთერში. საშუალება არ ვიცი ჩვენი იყავი ინფორმირებული, იქნები პირველი. ისე მიყვარხარ ჩემო სამშობლო, ამაზად ვარ რომ შენთვის სიცოცხლე დავთმოდა, თუ კი ვინმე შემოგესება. პირობას გაცალე ვარაფერს დავათამო, სამშობლო დიადო, სამშობლო ძლიერო, სამშობლო ნადანაჯო, ჩემო სამშობლო, სამშობლო დიადო, სამშობლო ძლიერო, სამშობლო ნადანაჯო, ჩემო სამშობლო. ადამიანი ისტორია უმძიმესია, ისინი რომელიც დაიწყო სწორედ
სასარგებლოდ, არავის საწინააღმდეგოდ. ვაშუქებთ ყველაფერს TV პირველზე. მარტივად, გასაგებად, მშვიდად, მაგრამ უკომპრომისოდ და მწვავედ. ყოველ ოთხშაბათს ნინო ჟიჟილაშვილის საავტორო პროექტი ენდეთ პოლიტმეტრს. დიანა ტრაპაიძის და გია ხუხაშვილის ღამის ამბები. ოთხშაბათს 23 საათსა და 30 წუთზე. ეს იქნება ძალა, რომელიც არ იქნება მესამე, ეს იქნება ალტერნატივა, რომელიც შეცვლის ხელისუფლებას. დღეიდან ის იწყებს. უკვე დაანონსა, რომ ყრილობის შემდეგ იტყვის უფრო მეც და უფრო ხმამაღლა, ვიდრე აქამდე უთქვამს. ყველა მექანიზმს და ატრიბუტს და იარაღს აქვს თავისი დრო და დანიშნულება. ოცნებიდან ხმაურით წასული ეკა ბესელიას პარტიის დამფუძნებელი ყრილობა და უკვე ყოფილი მეოცნებეების მთავარი სათქმელი, ვინ დგება ბესელიას გვერდით ოცნების წინააღმდეგ ომში. მე ამ ბრძოლას, რომელიც გუშინ და გუშინ წინ არ დამიწყია, გავაგრძელებ ბოლომდე იმ ხალხთან ერთად, ვისაც სჯერა ამისი. და ყველა ვნახავთ ამ შედეგს. დაარტყამს თუ არა უკვე ღიად ბიძინა ივანიშვილს. სამწუხაროა, რომ ჩვენი გზები გაიყო, არასოდეს არ შევიდა. ანუ ივანიშვილი წავიდა სხვაგან, ეს არის თქვენი შემაჯამებელი სიტყვა. სამწუხაროდ წავიდა სხვაგან, სამწუხაროდ ეს აცდა იმ ღირებულებებს. ეკა ბესელიას რეაქცია საღამოს 8-ზე ის ქართულ ოცნებას პოლიტიკურ სიურპრიზებს პირდება. პარტია სახელად სამართლიანობა დღეიდან ოფიციალურად შემოდის ქართულ პოლიტიკაში. ვისი პოლიტიკური და ვისი ფინანსური კაპიტალი. უკიდურესი დაძაბულობა საქართველოს დედაქალაქში და მუქარები და დაპირისპირებები, რომელიც არადა არ მთავრდება. მე მინდა რომ აპროტესტო მოძრაობას მოუწოდო რომ კომლები შეაწყონ სხვენში. როგორც კი გავიგებთ სადიკრებები ან სუდღეურები, მივიდეთ იქში შველი ხელებით, იმისთვის რომ ნებისმიერი კორდონი დავშალოთ და გავათრიოთ ეს იდიოტები იქიდან. რამდენად სახიფათოა მორალის და რელიგიის სახელით მიმდინარე პროცესები, რომელსაც ბოლო არ უჩანს. ეს ბუდე გარყვნილების ხომ ემსახურება ერთ რამეს, სულიერ და ფიზიკურ გადაგვარებას და გარყვნას ჩვენი ერისა. ეს ოფისი უნდა დაიხუროს. ასევე უნდა დაიხუროს სახალხო დამცველის ოფისი. ეს არ არის სახალხო დამცველი. გამოხატვა არ არის გამოხატვა, თუ კი მიზანი არის ის, რომ დაარბიონ მშვიდობიანი მოქალაქეების, ეს არის უკვე კრიმინალი. გარყვნილების პროპაგანდა თუ უმცირესობის ბრძოლა საკუთარი უფლებებისთვის. გულწრფელი პროტესტი თუ სახიფათო პოლიტიკური თამაში, სად მიგვიყვანს ეს პროცესები. საღამოს 8-ზე რეაქციაში ვაწყობ დისკუსიას თემაზე და ვიწვევთ სტუმრებს განმარტებებისთვის, ვინ რას აპროტესტებს, ვინ რატომ აპროტესტებს, ვის აქვს უფლება თავისუფლად იცხოვროს და შეიკრიბოს ჩვენს ქვეყანაში და ვის უწესებენ აკრძალვებს განსხვავებულობის გამო. მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს საუკეთესო ათეული უკვე ცნობილია. ვინ იბრძოლებს საპატიო სტატუსისთვის და რომელი რეგიონებიდან შეირჩა 2019 წლის კონკურსის საუკეთესო მასწავლებელთა ათეული. ადამიანის უფლებები ამერიკულად. მაგალითები და პრეცედენტები, რომლებმაც ინდივიდი სახელმწიფოს მთავარ ფიგურად აქცია. ჟურნალისტისა და მკვლევარის მანუჩარ პირველის პირდაპირი ჩართვა რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. ნეკასების კვერაძე და დათო ნოზაძე კონცერტისთვის ემზადებიან. როგორ იქნება დუეტის რეპერტუარი და რას მოიხმეს ჩვენი მაყურებელი გადაცემაში პირველამდე.
ხოსანაიას და თამარ ჩერგოლეიშვილის ღამის ამბები. ხუთშაბათს 23 საათსა და 30 წუთზე. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია Nova. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ საქართველოს ორგანულ კანონში შესაძლოა ცვლილებები შევიდეს წარდგენილი საკანონმდებლო პაკეტის მიხედვით, რომელიც პარლამენტის მთავრობის მხრიდან უკვე გადაეგზავნა. ცვლილება მოქმედი კანონმდებლობის ერთდროულად რამდენიმე მუხლს შეეხება. ამ ცვლილებების მიზანი, როგორც განმარტებით ბარათში აღნიშნული, ფინანსური სექტორის კომპლექსურობის და საფინანსო ინსტიტუტების ურთიერთდამოკიდებულების ზრდასთან ერთად ეფექტური სამართლებრივი ჩარჩოს შექმნა, რომელიც კრიზისულ სიტუაციებში საფინანსო სექტორის ფინანსური სტაბილურობის შენარჩუნებას უზრუნველყოფს. იმასთან დაკავშირებით, რომ ეროვნულ ბანკს მიეცეს დამატებით შესაძლებლობა ჩაერიოს კომერციული ბანკების საქმიანობაში, PMCG-ის ეკონომისტმა სოციალური ქსელით საკმაოდ მწვავედ გააკრიტიკა და საფრთხეები დაინახა. მიხეილ კუკავა ფიქრობს, რომ დადგენილი ცვლილებებით, როდესაც რომელიმე რეგულაციასთან მიმართებასთან შეუსაბამობას აღმოაჩენს, რეგულატორი შეუძლია დაიწყოს ადრეული ინტერვენციის ზომების განხორციელება, მაგალითად, მოითხოვოს ცვლილებების შეტანა კომერციული ბანკის ბიზნეს სტრატეგიაში, მფლობელების ან ორგანიზაციულ სტრუქტურაში და ასე შემდეგ, რაც არის ძალიან ფართო დისკრეცია და შეიცავს ეკონომიკური თავისუფლების აქამდე უპრეცედენტო შეზღუდვის რისკებს. მიხეილ კუკავას, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში უმასპინძლობთ, სოციალური ქსელითვე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გამოეხმაურა. კობა გონიტაძემ საკმაოდ ვრცლად განმარტა თემასთან დაკავშირებული მიმართულებები. აღნიშნა ისიც, რომ ფორმატი სრულიად კომპლექსური საკითხის განხილვის შესაძლებლობას არ იძლეოდა, მაგრამ დაწერა რამდენიმე პუნქტი. ის, რაც კობა გონიტაძემ სოციალურ ქსელში განმარტა, ცვლილებებით ეროვნულ ბანკს მიეცემა და უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ ბანკებში პრობლემის არსებობის შემთხვევაში დროული რეაგირების ბერკეტი ჰქონდეს. რეაგირების უშუალო დასრულების შემთხვევაში კი რეზოლუციის ჩარჩო გულისხმობს რეგულატორის მიერ ბანკის იმგვარად რესტრუქტურიზაციას, რომ ბანკის კრიტიკული ფუნქციებისა და ფინანსური სტაბილურობის შენარჩუნება სახელმწიფო ბიუჯეტის მინიმალური დანახარჯებით მოხდეს. კობა გონიტაძე წერს, რომ ცვლილება მოთხოვნილია და ითვალისწინებს მათ შორის საბანკო ზედამხედველობის ბაზელის კომიტეტის საბანკო ზედამხედველობის ძირითადი პრინციპების ნაწილსაც, რაც ზედამხედველობის სახელმძღვანელოდ არის აღიარებული და სწორედ მასთან შესაბამისობას აფასებს საერთაშორისო სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკი კონკრეტული ქვეყნის საფინანსო სექტორის შეფასების ერთობლივი პროგრამის ფარგლებში. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ძალაუფლების ბოროტად გამოყენების შესაძლებლობასთან დაკავშირებითაც გააკეთა განმარტება, რომ როგორც საზედამხედველო, ისე ადრეული ინტერვენციის ზომებით წინასწარ მკაფიოდ განსაზღვრული საფუძვლების და წინაპირობების დადგომის შემთხვევაში შეიძლება მხოლოდ გამოყენებული იყოს. სრულ განმარტებას BMG-ზე წაიკითხავთ და დიდი სიამოვნებით მოვისმენთ ეროვნული ბანკის განმარტებასაც სატელევიზიო ვერსიაში. თემაზე ეთერში იქამდე მიხეილ კუკავას PMCG-ის ეკონომისტს უნდა უმასპინძლოთ, რომელიც შემოგვიერთდა საქმე ინტერნეტ ეთერში. მოგესალმებით ბატონო მიხეილ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საკმაოდ ვრცელი წერილი დაწერეთ იმ საკანონმდებლო პაკეტთან დაკავშირებით, რომელიც პარლამენტში უკვე წარდგენილია. თქვენ რა რისკები დაინახეთ და იმ განმარტების შემდეგ, რაც კობა გონიტაძემ ასევე დეტალურად და პუნქტობრივად გააკეთა, რჩებით თუ არა იმ პოზიციაზე, რომ შესაძლოა ეროვნულ ბანკს ცუდი ხელმძღვანელის პირობებში ჰქონდეს ბერკეტი, რომელიც საფინანსო სექტორისათვის შეიძლება კატასტროფული იყოს. დილამშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად არის ამის რისკი, რომ ეროვნული ბანკის სხვა მმართველობის პირობებში ეს ვოროტად იქნას გამოყენებული. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ევროდირექტივის, ასე ვთქვათ, შესაბამისად გაკეთებული და არა მხოლოდ ევროდირექტივის შესაბამისად გაკეთებული, საქართველოს არ არის არც კანდიდატი ქვეყანა, თქვა წევრობის, კი, ჩვენი გრძელვადიანი მიზანი ნამდვილად არის ევროკავშირის წევრობა, თუმცა არსებობს
ამ ევროკავშირის დირექტივების ცალკეული დებულებებიდან გამოსვლის მექანიზმები და რატომ დადგა საერთოდ ეს საკითხი, თქვა გამოსვლის საკითხი ამ შემთხვევაში მთავარი აქ არის ის, რომ ჩვენ საბანკო სექტორში არ დამდგარა ის რისკები, რაც გაამართლებდა ესეთი შემზღუდავი რეგულაციის შემოღებას, ადრეული ინტერვენციის ზომებს გულისხმობ. ეს არ ნიშნავს, რომ კანონში არის შედის უამრავი ცვლილება, რომელსაც ვეთანხმები, რეზოლუციის ეს ჩარჩოდა ის, რომ ჩნდება ლიკვიდაციამდე რეჟიმი, რომელიც უზრუნველყოფს ბანკის გაჯანსაღებას და დაცვას მისი აქციონერების, კრედიტორების და მიანაბრეების, მაგრამ ადრეული ინტერვენციის ზოგიერთი ზომა, მათ შორის ის, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ბანკის ბიზნეს სტრატეგიაში ცვლილების შეტანის მოთხოვნა, ორგანიზაციულ სტრუქტურაში ცვლილების შეტანის მოთხოვნა, ეს არის ის, რაც არ არის გამართლებული ჩემი აზრით, საბანკო სექტორში არსებული რისკები. რა შემთხვევაში ადრეული ინტერვენცია ეფექტური, როდესაც აქ საუბრობთ იმაზე, რომ ევროპის, ამერიკის შეერთებული შტატების ბანკში, მას შემდეგ რაც საფინანსო კრიზისი იყო, დადგა საჭიროება, რომ მსგავსი ეს თქვათ რეგულატორს ეს დისკრეცია ქონოდა. რა შემთხვევაში ევროკავშირის მოთხოვნებისა, იგივე კოპაგმენტაციის იმავე პოსტში აღნიშნული, რომ ეს ბაზელ 3-ის მოთხოვნაც არის და თქვათ თუ იქ შეგვიძლია გამოვიდეთ ეროვნული ბანკი თქვათ იმ ყველა ქებას, რასაც იმსახურებს, რასაც იღებს საერთაშორისო ინსტიტუტებიდან, მათ შორის ამ ბაზელის ეტაპების დანერგვა, რომელსაც საკმაოდ წარმატებით ახორციელებს. თუ კი ამაზე უარი იქნება ნათქვამი, მაშინ თქვენ რა შესაძლებლობებს ხედავთ? მოგახსენებთ, ჩვენ გვაქვს რეგულირება ევროკავშირში და რეგულირება ამერიკაში. ეს დოდ-ფრენკის აქტი, რასაც ახსენებს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ეს ამ აქტში უკვე მე-9 წელია შედის ცვლილებები და ცვლილებები შედის დერეგულირების მიმართულებით, სადავების მოშვების მიმართულებით, იმიტომ რომ ეხლა სარგებელიც ხონდა, რა თქმა უნდა, დოდ-ფრენკის აქტს, მაგრამ და ამაზე არ არის კონსენსუსი, სარგებელი მეტი ხონდა თუ ხარჯი მეტი ხონდა, მაგრამ ხა მასთან შესაბამისობა მოითხოვა 73 მილიონი საათი საქმის წარმოების, 36 მილიარდი დოლარი ხარჯები 2010-2016 წლებში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამერიკული ბანკების მე-13 აი ამ შესაბამისობის უზრუნველყოფით შეიძლება გასულიყო ზარალზე, რომ არ მოშვებულიყო ეს სადავეები, რომელიც პერიოდულად სულ ხდებოდა და ბოლო აღიარა ფედმა, რომ 2018 წლის იანვარში, რომ შეუძლებელია თუნდაც ესეთი ლიბერალური რეგულირების შედარებით 2011 წლებთან პირობებში ეკონომიკის ფუნქციონირება. ხა რაც შეეხება ბაზელს, თქვენი კითხვა რაც იყო, განსხვავებით ევროდირექტივისგან, ესეთი იმპერატიული მოთხოვნა, რომ კომერციული ბანკის ადრეული ინტერვენციის ზომების ფარგლებში თუ რას ნიშნავს ადრეული ინტერვენცია, თუ ეროვნული ბანკი დაინახავს, რომ რომელიმე ნორმატივთან, რეგულაციასთან და ამაში შედის ეროვნული ბანკის წერილებიც, ის არამხოლოდ ვთქვათ ნორმატივები და რეგულაციებით კომუნიკაცია ამით კი არ შემოიფარგლება ეროვნული ბანკის საბანკებთან. არის ასევე წერილები, მითითებები და ასე შემდეგ. ანუ თუ რომელიმესთან დაინახავს შეუსაბამობა, შეუძლია დაიწყოს ჩართოს ეს ადრეული ინტერვენციის რეჟიმი. ხა რაც შეეხება მე არაერთხელ დამიდასტურებია წლების მანძილზე პატივისცემა ეროვნული ბანკის მიმართ. პერსონალებზე არსებობს. თქვენ ამ კანონმდებლობაში ვერ დაინახეთ დაცვა საფინანსო სექტორის ნებისმიერი ხელმძღვანელის პირობებში, რომ ეს ჩართვა შეიძლება ბოროტად არ იყოს გამოყენებული? არა, ნებისმიერი ამაზე ცუდ ვარიანტზე ვსაუბრობთ, ნებისმიერს ამიტომ ვამბობ, ანუ ცუდი პრეზიდენტის, ცუდი მმართველობის პირობებში. დიახ, ამ მმართველობის პირობებში მე ხაზგასმით ვთქვი, მე ვერ ვხედავ ამ რისკებს, რომ ეროვნული ბანკი ესე ჩაერიოს და ბოროტად გამოიყენოს ეს ინსტრუმენტი. თუმცა სხვა მმართველობის პირობებში ნამდვილად შესაძლებელია და უხეში ჩარევის პრეცედენტები არა ამ მმართველობის პირობებში ჩვენ გვქონდა.
ეროვნული ბანკის არაამმართველობის პირობებში და თავისუფლად შეიძლება თქვა წარმოვიდგინოთ სიტუაცია, როდესაც უკვე კანონიერი საფუძველი ექნება ცენტრალურ ბანკს თქვა ადრეული ინტერვენციის კანონში დამატებითი თქვა ჩანაწერების გაკეთებით, მათ შორის უფრო დეტალურად გაწერის ამ შესაძლო ჩარევის თქვა საფუძვლებისა შესაძლებელი იყოს ის რისკები მოიხსნას, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ? თუ ფიქრობთ, რომ საერთო ამოსაღებია ეს ნაწილი? არა, საერთოდ ამოსაღები ნამდვილად არ არის ადრეული ინტერვენციის ზომებირებაში. ის არ არის აუცილებელი სიტყვით მისდევდეს იმას, რასაც ამბობს ვთქვათ ევროდირექტივა და თუ იქნება ეს მოთხოვნა, რომ მისდევდეს, მაშინ შესაძლებელია ვთქვათ გადავადება ან გამოსვლა ცალკეული დებულებებიდან, ეს იწყება ასოცირების კომიტეტიდან ადის კომიტეტზე და მე ასოცირების საბჭოზე, ვთქვათ ადის და ევროკომისია გაგებით ეკიდება განსაკუთრებით იმ ქვეყნებიდან ამ მოთხოვნებს, რომლებიც არ არიან ვთქვათ წევრი ქვეყნები და ასევე არის ვთქვათ ექსპერტებს შორის არის ესეთი ვერ ვიტყვით რომ ფართო კონსენსუსია, მაგრამ არის ძალიან ბევრი ექსპერტი ფიქრობს რომ ევროკავშირში აი ეს რეგულირება არის სწორედ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, ერთ-ერთი და არა ერთადერთი, რის გამოც ევროპული ბანკები პრაქტიკულად კარგავენ იდენტობას, რასაც ადასტურებს ევროკავშირის ზედამხედველის EBA-ს ანგარიშები, ვთქვათ 150 ბანკის, რაც მე მქონდა მოყვანილი ეს მონაცემები, როდესაც უკუგება კაპიტალზე არის, მოდით მარტივად ვთქვათ, ესე იგი კაპიტალზე უკუგება ან ნაკლები, ან ტოლი, ან ბევრად მეტი არ არის, ვთქვათ, კაპიტალის ღირებულება. 190 ბანკის შემთხვევაში პრაქტიკულად ტოლია კაპიტალის. თქვენ ამ კანონის ასეთი ფორმით მიღების შემთხვევაში ქართულ რეალობაშიც? ეცეთ რა პირდაპირ ამას არ გამოიწვევს, თუმცა მაგალითებზე დაფუძნებით გაქვთ? ეხლა ადრეული ინტერვენციის ზომები ნიშნავს იმას, რომ ბანკები აღარ გაწევენ იმ რისკებს, რასაც სხვა შემთხვევაში გაწევდნენ და ყველაზე ცუდი რა არის, იცით, რომ ადრეული ინტერვენციის ფარგლებში შესაძლებელია გონივრული რისკებიც აღარ გაწევენ. ეხლა ევროპული ბანკები, აი ეს 190 ბანკი, რაზეც გესაუბრეთ, გონივრულ რისკებსაც აღარ ეწევა. ეს არის რისკების ავერსია, რომელიც არ უნდა დამართო ბანკებს. კომერციულ ბანკებს არ უნდა დამართო, იმიტომ რომ იმათ აქვს თავისი, ვთქვათ, მიზანი, ის უნდა იყოს მომგებიანი, ის ვერ იქნება, ვთქვათ, სამგებიანი ან ნულოვან მოგებას განვითარებადი საქართველოსთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. და ქართული ბანკების, ვთქვათ, მონაცემები ამას ადასტურებს სვიჩის ბოლო შეფასებაც ივნისის, ნამდვილად აი ეს მესამე ეტაპის სესხები ქართულად ალბათ ესე უნდა ვთქვათ, ვთქვათ არის მინიმალური, ანუ ყველაზე პრობლემური სესხები და ასევე ეხლა ფიჩი არ ეხებოდა ამას, მაგრამ ქართული ბანკები გაცილებით უკეთეს შედეგებს აჩვენებენ ვიდრე ევროკავშირის ვთქვათ ბანკების უმეტესობა. გასაგები. მადლობა, როგორც ვახსენე წარდგენაში ამ თემაზე ეროვნული ბანკისგან უფრო ვრცელ განმარტებას დიდი სიამოვნებით მოვისმენთ, მათ შორის თვლიანი საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელიც პარლამენტში არის წარდგენილი. ახლა კი მასპინძლობთ მიხაილ კუკავას PMCG-ის ეკონომის საქმიანობის ეთერში. მოდით გადავხედოთ გრძელვადიან ამითის პროგნოზს და სარეკლამო პაუზის შემდეგ უკვე რიკა ქარდავას და ევა ბოჭორიშვილს უმასპინძლებთ.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. This way, kids. Keep in line. Be careful. Don't touch the exhibits. Pirosmani's paintings were influenced. Pirosmanis ნახატებში მკაფიოდ იგრძნობა მისი თანამედროვე სოციალური მდგომარეობის გავლენა. There are many works about მაღაზიის მეპატრონეებს. Pirosmans უყვარდა ბუნება და სოფლის. That's why he rarely employed city landscapes. Usually, Pirosmani painted. უახლესი ტექნოლოგია სილქნეტისგან, ჯეოსელის ყველაზე სწრაფი 4.9G მობილური ინტერნეტი. უწყვეტი კავშირი იმისთვის, რომ გაიგო მეტი ყველგან სადაც ხარ. Unlike other artists, Nico didn't aim at a pure imitation of the nature. თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, იქნებ მოგინდეთ წინ რომ სახლი დგას. ფიქრობთ, ვინმე რომ ძეგლი დამიდგას. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ. იქნებ ის გინდათ სხვას რაც არ აქვს. სურვილებსაც ხომ ბოლო არ აქვს. 1000 ლარსაც თუ სურვილებში თვლით ყოველ თვის ბოლოს, 25 წლით მიდით ინატრეთ რაც გულსადია, ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდათ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის ფრედი ბარათის გათამაშებაში, რომელშიც თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 5ჯერ 10000, 25000, 50,000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე, ანუ 300,000 ლარი. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. სიახლე გალფში განახლებული ეკომეგობრული საწვავი G4C Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G4C ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად ამცირებს ხარჯს საწვავზე, ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს ცვეთას. გადადი G4-ზე, მხოლოდ გალფის ქსელში. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. Inkco შექმენი სამყარო შენივე ხელით. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორტს გარეთაა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები. მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. როგორ გაიჟღერებ სწოულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. ახლა ფაღარათი ძალიან უბრალოა. მიიღეთ იმოდიუმი. იმოდიუმის სულ 2 კაფსულა ხელს უწყობს ფაღარათის შეწყვეტას. იმოდიუმი სულ 2 კაფსულა ფაღარათის დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდით იმოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სოფელში მე ტრადიციული რეცეპტით საყვარელი ადამიანებისათვის ნატურალურ და ნაზ დასალევ მაწონს ვამზადებ. სოფლის ნობათის ახალი დასალევი მაწონი, ტრადიციული პროდუქტი მოსახერხებელ შეფუთვაში. ახლა კი 2 ახალი გემო, გამაგრილებელი პიტნა და ბაზილიკი. თან წაიღე და მიირთვი ყველგან. აღმოაჩინე ნამცხვარი მილკას ჯადოსნური სამყარო. დახვდი სიახლეს მილკას sensations. ნამცხვარი, რომელიც გაგაოცებს ჯადოსნურად. გააცხელე მიკროტალღურ ღუმელში და მოიხიბლები ნამცხვრის მილკა sensations ნაზი მდნარი შოკოლადის შიგთავსით. სადაც მუსიკა, იქ ლეისია. და სადაც ლეისია, იქ მუსიკალური პრიზები. ლეისი და რეგისტრირე კოდები და აგროვე ქულები და მიიღე მუსიკალური პრიზები. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. თუ გსურს მაყურებლის პოზიციიდან ყურადღების ცენტრში გადაინაცვლო, მაშინ დროა მიირთვა Coca-Cola Plus ხავა. Coca-Cola Plus ხავა, ცივი Coca-Cola-ს და ბრაზილიური ყავის ჰარმონიული ნაზავი შენი მხნეობისთვის. Coca-Cola Plus ხავა, ბატონიზირებელი გამამხნევებელი გემო. ლიტვური საცხობის პური ბიულიუსი, პიკანტური პური ძირას მარცვლებით. ლიტვური საცხობი, ევროპული ხარისხის გარანტი. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ
გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. რუბრიკის სპონსორია Dreamland Oasis ჩაქვი. სიბონცმა გალტენ ტაგარტი 2019 წლის საუკეთესო საინვესტიციო ბანკად დაასახელა. კიდევ ერთი აღიარება ჩვენმა კარგმა და პროფესიონალმა პარტნიორებმა ბათუმში სიბონცის კორპორატიული ობლიგაციების კონგრესზე მიიღეს. კონგრესი ყოველწლიური ღონისძიება, რომელშიც მონაწილეობენ დსთ-ის, უკრაინის, ბალტიისპირეთის და კავკასიის ქვეყნების კაპიტალის ბაზრების მონაწილეები და სხვა განვითარებადი ქვეყნების ფინანსური ინდუსტრიის წარმომადგენლები. ამ კონგრესის ფარგლებში გამოვლინდა საუკეთესო საინვესტიციო ბანკი და ეს გალტენ ტაგარტია. გალტენ ტაგარტს და ევა ბოჭერიშვილს რამდენიმე წუთში სტუდიაში ლიკა ქარტავასთან ერთად უმასპინძლებთ. ვლოცავ კიდევ ერთხელ გალტენ ტაგარტს წარმატებას, თუმცა ვიდრე ევასთან საუბარს დავიწყებდით, ტრადიციულად Property Georgia-საგან უძრავი ქონების ბაზრის მორიგი მიმოხილვა გელოდებათ, რომელსაც ლიკა წარმოგიდგენთ. ლიკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, ვლოცავ გალტენ ტაგარტს ამ შესანიშნავ წარმატებას. დღეს Property Georgia შემოგთავაზებთ ახლად აშენებული საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასების რეიტინგს ივნისისთვის მდგომარეობით. მოკლევის შედეგად ახლად აშენებული საცხოვრებელი ბინების ფასები ივნისში პრაქტიკულად უცვლელია და 1 კვადრატული მეტრის ფასი მერყეობს 1428 ლარიდან 5484 ლარამდე. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ თუ როგორ ნაწილდება გასაყიდი ფასები უბნების მიხედვით. ამჯერადაც ჩვენ 1 კვადრატულზე ცალკეული კომპანიების შემოთავაზებებიდან საწყისი ფასები ამოვარჩიეთ. მაგალითად, ვაკეში ყველაზე ძვირადღირებული ელიტური პროექტების სამეულს კვლავაც იკავებს Axis Towers-ი, 1 კვადრატული მეტრის ფასით 5484 ლარი, Allianz Highline 4661 ლარით და კვლავაც Axis-ის პროექტი ჭავჭავაძეზე 4327 ლარით. ამავე გრაფიკზე ხედავთ როგორია ფასები კრწანიში. ამ რაიონში მაქსიმალური ფასი კრწანისი რეზიდენში ფიქსირდება და შეადგენს 5210 ლარს. გამოკლეული პროექტების საშუალო ფასი კრწანიში 1 კვადრატულ მეტრზე 3545 ლარს შეადგენს. აღნიშნული მაჩვენებელი მხოლოდ მცირედად არის შეცვლილი წინა თვესთან შედარებით. ამავე უბანში კრწანისი ვილა რეზიდენსის შემთხვევაში ფასი კვლავაც არის მომატებული, ამჯერად 7%-იანი ზრდა ფიქსირდება გასულ თვესთან შედარებით და კვადრატულის ფასი იწყება 3527 ლარიდან. რაც შეეხება საბურთალოს, ამ რაიონიდან სულ 7 სამშენებლო კომპანიის ფასები შევარჩიეთ, აქაც გრაფიკულად საწყისი ღირებულების შეთავაზებებს ხედავთ, რომელთა შორისაც ყველაზე მაქსიმალური ფასი King David-ის შემთხვევაში ფიქსირდება კვლავაც და შეადგენს კვადრატულზე 4926 ლარს. საბურთალოზე ყველაზე ძვირადღირებული ბინების რეიტინგში მეორე ადგილს Lisi Development-ის მწვანე ქალაქი ლისტზე იკავებს 3892 ლარით, სადაც გასულ თვესთან შედარებით ფასის 5%-იანი ზრდა ფიქსირდება რეიტინგში. ყველაზე დაბალი ფასი საბურთალოზე მონოლითს აქვს შეთავაზებაში, ასევე აღსანიშნავია, რომ ვაკე, მთაწმინდა და საბურთალო კვლავაც რჩება დედაქალაქის ყველაზე ძვირ რაიონებად. საცხოვრებელი უძრავი ქონების გაყიდვის ფასი კვლავაც ყველაზე დაბალია დიდიღუმში და მუხიანში. საერთო სურათის შესაქმნელად ეკრანზე წარმოგიდგენთ დეველოპერული კომპანიების მიერ გამოცხადებული საწყისი ფასების ჩამონათვალს და ფასების ცვლილებებს პროექტების უბნების მიხედვით. აქვე გეტყვით, რომ ამ მასალაზე წვდომის შესაძლებლობა BMG-სა და Property Georgia-ს მკითხველებს სულ რამდენიმე წუთში მიეცემათ. ჩვენ კი ყოველკვირეულად რამდენიმე საინტერესო მიმართულებით მუდმივად მოგაწვდით განახლებულ მონაცემებს და ანალიტიკას საქმიანი დილის უძრავი ქონების რუბრიკის ეთერში. ახლა კი უძრავი ქონების რუბრიკის სტუმარს სულ რამდენიმე წამში უბრალოდ ევა ბოჭორიშვილს წარმოგიდგენთ, რომელიც გაგვიზიარებს გალტენ ტაგარტის მიერ მომზადებულ სამშენებლო სექტორის უახლეს მიმოხილვას და პროგნოზებს. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში.
ევა, ძალიან დიდი მადლობა, რომ სტუმრობთ უძრავი ქონების რუბრიკას და ისაუბრებთ უახლეს კვლევაზე, რომელიც სამშენებლო სექტორს ეხება. როგორც კვლევაშია მოცემული 2018 წლის მდგომარეობით სამშენებლო სექტორის წილი მთლიან შიდა პროდუქტში 9.3%-ია, გასული წლის მაჩვენებელთან შედარებით მცირედად შემცირებულია. აქვე დავძენ, რომ თქვენივე პროგნოზია უახლოესი, თქვათ, საშუალო ვადის პერიოდში 6-8%-იანი ზრდა ამავე სექტორის და დაახლოებით 20 მილიარდი ლარის მოცულობის ინვესტიცია სამშენებლო სექტორში. საინტერესოა, რას ეფუძნება თქვენი ეს პროგნოზი და რომელი ქვესექტორების, ასე ვთქვათ, უძრავი ქონების და მშენებლობის ქვესექტორების მიმართულებით უნდა ველოდოთ ამ ინვესტიციებს. მოგესალმებით ლინკა, მადლობა მოწვევისთვის. ანუ შესავალი მინდა გავაკეთო, რომ ჩვენ ეს 18 ივნისს ამ ჩვენი კვლევის შედეგები წარვადგინეთ საქართველოს ბანკის და ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ეგიდით გამართულ კონფერენციაზე, სადაც ესწრებოდნენ დარგის წარმომადგენლები და აგრეთვე ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლები. ანუ ზოგადად სამშენებლო სექტორს რო შევხედოთ, საკმაოდ მსხვილი სექტორია ჩვენი ეკონომიკის, ანუ როგორც ახსენეთ 9.3%-ია და ზოგადად აი სხვა ქვეყნებსაც რო შევედაროთ ამ კუთხით, ეს რეგიონის ქვეყნები, აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი, აღმოსავლეთ ევროპა, მხოლოდ აზერბაიჯანი გვიიცრებს, სადაც მშენებლობის სექტორი 10% უკავია, დანარჩენ ქვეყნებში ეს წილი 2-დან 6%-მდე მერყეობს. ანუ მშენებლობა ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი მსხვილი დამსაქმებელია, მთელი ბიზნეს სექტორის დასაქმების 11% მოდის ამ დარგზე და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი დარგია და ბოლო პერიოდში, ანუ შარშან მეორე კვარტალიდან ხდება მშენებლობის დარგის კლება, ჯამურად 3%-ით დაეცა შარშან დარგი და წელსაც, ანუ პირველი კვარტალის მონაცემები რაც გვაქვს, დაახლოებით 10%-მდეა ვარდნა. შეგვიძლია მიზეზებზეც ვისაუბროთ, ანუ ეს კლება რამ განაპირობა? კი ბატონო, ანუ ჩვენი შეფასებით, ანუ რო შევხედოთ თვითონ ბიზნეს სექტორს, მშენებლობის ბიზნეს სექტორს, ჯამურად შარშან ბრუნვა იყო 7.2 მილიარდი ლარი, ანუ რეალური კლებისგან განსხვავებით აქს დაგვაქვს 3%-იანი და ანუ ქვესექტორებს რო შევხედოთ, ყველაზე დიდი ნაწილი ნახევარი მოდის საცხოვრებელი და კომერციული უძრავი ქონების მშენებლობაზე და შემდეგ არის მშენებლობის სხვა სახეობები, როგორც არის გზების, საინჟინრო ნაგებობის მშენებლობა და ასე შემდეგ. დიახ. შარშანდელ წელთან მიმართებაში უნდა გამოვყო, რომ შარშან ის ყველაზე მსხვილი ნაწილი ნახევარი, რაც არის საცხოვრებელი და კომერციული ფართობის მშენებლობა არ შემცირებულა და 19%-იანიც დაიყო. ძირითადი ანუ 57%-იანი კლება იყო საინჟინრო ნაგებობების მშენებლობაზე, რომელსაც ქონდა ყველაზე დიდი გავლენა ჩვენი შეფასებით დარგის კლებაზე და აქ შედის პიპის გასცადენით მშენებლობას და რაზეც ანუ მუდმივად ხდება ხოლმე საუბარი, რომ აი ეს ამას აქვს გავლენა ზოგადად მშენებლობის სექტორზე, ჩვენც ეს ნაწილი გამოვყავით. ხა თვითონ ანუ შენ რაც ახსენე, ანუ რა მოლოდინები გვაქვს მშენებლობის სექტორთან დაკავშირებით, აქ ჩვენ მხედველობაში ვიღებთ ყველა იმ პროექტებს, რაც დაგეგმილია ამ ეტაპზე და ვიცით, რომ განხორციელდება მომავალი 2-3 წლის განმავლობაში. ყველაზე დიდი წილი რომელ პროექტებზე მოდის და რა ტიპის პროექტებზე? აქ უნდა გამოვყოთ როგორც სახელმწიფო სექტორი, რომელიც ან მშენებლობის სექტორში ან მსხვილი მოთამაშეა და მსხვილი დამკვეთია. ეს არის სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ანუ რო შევხედოთ, ეხლა რაც პარლამენტში არის წარდგენილი, მომავალ 2019-23 წლებში 20 მილიარდი ლარია ამ კუთხით სახელმწიფოს მიერ გეგმა. და მეორე მხრივ არის, რა თქმა უნდა, კერძო სექტორი, ეს არის როგორც ხესების მშენებლობა, ანუ რო შევაფასოთ აქტიურ ფაზაში, რაც არის, ეს არის 4 მილიარდი დოლარის პროექტები, ეს არის სასტუმროების მშენებლობა, მხოლოდ ბრენდული სასტუმრო რომ ავიღოთ ნომრები, ანუ ეს გაორმაგება იგეგმება 2019-21 წლებში. ასევე არის საცხოვრებელი სახლების მშენებლობა, რა თქმა უნდა, არის გამკაცრებული ნებართვები და სხვადასხვა რეგულაციებს უნდა მოერგონ, თუმცა ამ ეტაპზე რაც არის გაცემული ნებართვები, ჩვენ ამ ნაწილს უყურებთ და ყოველივე აქედან გამომდინარე, ანუ ჩვენ ის გამოწვევებიც გვაქვს ამ იდენტიფიცირებული, რაც დარგს გააჩნია, ეს არის ნებართვების გამკაცრება, ახალ სამშენებლო კოდექსზე მორგება, უსაფრთხოების ხარისხის კონტროლის ღონისძიებები, აგრეთვე უყურებთ, თქვათ, როგორია დარგის პროდუქტიულობა, რა არის ძირითადი გამოწვევა ამ მხრივ, ანუ კვალიფიციური სამუშაო ძალა იქნება თუ ეს თუ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება. ეს არის ძირითადი გამოწვევები, რამაც შეიძლება ასევე ვითვალისწინოთ იმ ხარჯების კონტროლს, რომელიც დარგს უწევს, იმიტომ რომ ძირითადად ანუ სამშენებლო მასალების იმპორტიორი ვართ და ადგილობრივი წარმოება მხოლოდ 26%-ს აკმაყოფილებს და ამ კუთხით ნიშნავს იმას, რომ არსებობს პოტენციალი ადგილობრივი წარმოების გაზრდის, ანუ რეალური მოთხოვნა არსებობს, რომელიც არ არის დაკმაყოფილებული. ბოლო 6 წელიწადში არის გვაქვს ჩვენს და გაორმაგებული ადგილობრივი წარმოება, თუმცა იმ მშენებლობის მასშტაბებს, რაც გვაქვს ქვეყანაში, ეს არ ყოფნის. ეხლა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც თქვენ ახსენეთ, ეს არის რეგულაციების მშენებლობის, ასე ვთქვათ, კონტროლის გამკაცრება, ხარისხზე კონტროლის გამკაცრება.
ამ ყველაფრის გავლენა თქვენი შეფასებით როგორია, დღევანდელი სტატუს-კვო როგორია და უახლოესი ვთქვათ, მოკლევადიან საშუალოვადიან პერიოდში როგორ ხედავთ თქვენ რა გავლენას მოახდენს ეს მშენებლობის სექტორის ზრდაზე, ბრუნვაზე, იგივე დაკრედიტების კუთხითაც ძალიან საინტერესო იქნება თქვენი ანალიზი იპოთეკურ დაკრედიტებაზე და ბიზნეს დაკრედიტებაზე როგორ აისახება და სად იქნება მშენებლობის თვითონ ჩვენი მოლოდინი არის, რომ ეს მშენებლობის ნებართვების გამკაცრება თუ სხვა საკითხები უკვე ასახულია 2018 წლის და პირველი კვარტლის მშენებლობის ნებართვებში, ანუ არის შემცირებული. თუმცა ახლა ჩვენი მოლოდინი არის, რომ დარგი მოერგება მოთხოვნებს, ანუ არის რა თქმა უნდა გარდამავალი პერიოდი, როდესაც არის სიძნელეები და ამაზე ყველას საუბრობთ და თვითონ ამის სიმპტომატიკას ხედავთ, დარგის წარმომადგენლებს. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ამ რეგულირებიდან გამომდინარე, ანუ ვფიქრობთ, რომ გადაინაცვლებს ეს მშენებლობა უფრო პერიფერიებში, ქალაქის გარეუბნებში და ვფიქრობთ, რომ ამას გარკვეული დრო ჭირდება, თუმცა და ვფიქრობთ, რომ ამის შემდეგ აი ამ მიმართულებით, ნებართვების გაცემების მიმართულებით დასაც დავინახავთ. ანუ თვითონ აგრეთვე მნიშვნელოვანია საბანკო სესხები, როგორც ვიცით, წელს არის გამკაცრებული იპოთეკური სესხების გაცემის პროცედურები, რაც პირველ 3 თვეში იყო შეინიშნება თითოეულ კონკრეტულ თვეების მიხედვით, თუმცა აპრილიდან ტრენდი არის შეცვლილი. აპრილში იპოთეკური სესხების კუთხით, ანუ მხოლოდ აპრილში გაცემული შესხები რო შევადაროთ, წინა წლის აპრილს 24% არის გაზრდილი და რაც ანუ გამოსაყოფი აქ არის ის, რომ ძირთადად ლარის სესხები იზრდება, ლარიზაციის პროექტის გავლენით და ეს ამ შემთხვევაში ჯანსაღია. ანუ ჩვენ რასაც ვხედავთ, ახლა აუცილებელია რომ დავაკვირდეთ დინამიკას. ანუ ეს ტრენდი შეიძლება თქვენი პროგნოზი ამ მიმართებაში, ანუ დაახლოებით რამდენ პროცენტიან ზრდას ელოდებით იპოთეკური პორტფელის, რადგანაც იგივე ჩვენ ქვეყანას აღმოსავლეთ ევროპის, დასავლეთ ევროპის სხვა ქვეყნებთან შედარებით ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, მცირე მაჩვენებელს აჩვენებს MŠP-ში, ანუ იპოთეკური სესხების წილი და დიდი პოტენციალი აქვს მას ზრდის და აი ამ კუთხით თქვენი პროგნოზი როგორია? შარშან იპოთეკური სესხების პორტფელი 40%-ით გაიზარდა გაცვლითი კურსის ეფექტის გამოკლებით და წელს ვფიქრობთ, რომ მშენელდება ეს ზრდა და დაახლოებით, მაგრამ თუმცა მაინც დასველოდებით 20%-ის ფარგლებში გაცვლითი კურსის ეფექტის გამოიწვევს 20%-ის ფარგლებში. და კიდევ ერთი ძალიან მოკლე შეკითხვა, თქვენს კვლევაში ერთ-ერთი გამოწვევა სამშენებლო მასალების არაკონტროლირებადი ზრდა და ეს არ არის ჩვენი ქვეყნის გამოწვევა, გლობალურად ინვესტორები, დეველოპერები ამ საფრთხეს ხედავენ ბიზნესში, მშენებლობის ბიზნესში. აი ამ კუთხით თქვენ როგორ ხედავთ? ანუ ეს არის ძალიან დიდი საფრთხე მშენებლობის ბიზნესისთვის, არაკონტროლირებადი სამშენებლო ხარჯები და რა გავლენა შეიძლება ამას ჰქონდეს ბიზნესის წარმოებაზე? ანუ ჩვენ ამას უყურებთ, ანუ აი როდესაც უყურებთ სამშენებლო მასალების იმპორტს და ექსპორტს და ზოგადად ამ დინამიკას. ამ კონტროლი ეხება იმას, რომ ძალიან დიდი სავაჭრო დეფიციტი გვაქვს, შაშან იყო $1.7 მილიარდი დოლარის დეფიციტი გქონდა და ამიტომ მშენებლები ან მნიშვნელოვნად არიან დამოკიდებულები სოფლიო ბაზრის ტენდენციებზე, სამშენებლო მასალებზე და შესაბამისად აქედან გამომდინარე ლარი დოლარის გაცვლითი კურსიც არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი და ჩვენ სამშენებლო ხარჯების კონტროლს სწორედ ამას უკავშირდებით, ანუ იმპორტებადია ეს დარგი, ანუ და სოფლიო ბაზრის ფასები მნიშვნელოვნად მოქმედებს და რა თქმა უნდა როგორი იქნება გაცვლითი კურსი და ამას დიდი ყურადღება უნდა მიექცეს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ესეთი ინფორმატიული სტუმრობისთვის და საინტერესო მიმოხილვისთვის. მაყურებელს კი ვემშვიდობები და ტრადიციულად ვუსურვებ გონივრულ ინვესტიციას უძრავ ქონებაში და მშენებლობის სექტორში. მადლობა ლიკას და ევას ძალიან საინტერესო საუბრისათვის. ლიკა ქარდავა Property Georgia's მართული პარტნიორი ევა ბოჭორიშვილს გალდა ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროს მასპინძლობდა. ჩვენ კი მათთან ერთად უნდა დაგემშვიდობოთ. ეს იყო დღევანდელი საქმე ინტერესეთერი წინ საქმის კურსი გელოდებთ ბექაბაციკაძესთან და თვალდილის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს და პიროზე და ბედნიერ დღეს გისურვებთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova